ეს ამბავი დაიწყო უბრალო ბიოლოგიური ექსპერიმენტით. მაგრამ დასრულდა საზარელი შედეგით. გაჩნდა ვირუსი, დაიწყო ეპიდემია და ყველანაირი წესრიგი დაინგრა. ეს არის ისტორია იმ ბრძოლისა, რომელიც ხდება სიკვდილსა და სიცოცხლეს, სადაც ადამიანები დაიცნენ და გმირები წამოდგნენ. ეს არხი ვიდეო გეიმს ლაბია და წარმოგიდგენთ Resident Evil-ის სრულ ქრონოლოგიურ ისტორიას. ეს ფრენჩაიზი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანია მთელ მსოფლიოში. იმდენად დალაგებული, მდიდარი და თანმიმდევრულია, რომ თავისუფლად შეიძლება სერიალად ჩავთვალოთ. ვიდეო დაფუძნებულია მხოლოდ ვიდეო თამაშების ქრონოლოგიაზე. თუმცა სადაც საჭირო იყო მოვიხმე CGI ფილმები, ანიმაციები, კომიქსები და სხვა დამატებითი წყაროები, რომელიც კენონურად უკავშირდება სიუჟეტს, რათა გამართულად გადამული იყოს და გასაგები. ისტორია ზოგ ნაწილში შემცირებული მაქვს, ზოგან გრძლადაა, არ განვიხილავ კონკრეტულ მისიებს და ბოსებთან ბრძოლებს. მაქსიმალურად გადმოგცემთ მომხდარს და პერსონაჟების განვითარებას. კონკრეტული ნაწილები, სადაც უბრალოდ ბოსებთან ბრძოლებია, მაქსიმალურად შევამცირე. ვიდეო იქნება სექციებად დაყოფილი და ნახავთ თუ საიდან მიდის თხრობა. მერე რომ არ გაგაწყვეტინოთ, ჩვენი სპონსორია ონლაინ gift card-ების მაღაზია Game Shop Georgia. შეავსეთ პერსონალური ბალანსი კონსოლებზე ან Steam-ზე ყოველგვარი დანახარჯებისა და დროის კარგვის გარეშე. ახლა გამოიწერეთ არხი და დავიწყოთ. დღეს მილა იოვოვიჩის Winchester-ს არ გადავდენით. ჩააქრეთ შუქი, მოიტანეთ პოპკორნით და ვიწყებთ Resident Evil-ის სრულ ისტორიას. ვირუსის ისტორია იწყება პრეისტორიული ეპოქიდან. ენდიპაიას სამეფო იყო უძველესი დასავლეთ აფრიკული ცივილიზაციის ნაწილი, რომელიც მდებარეობდა თანამედროვე კიჯუჯუს მახლობლად. სამეფო და მისი ქალაქი 1000 წლეულებს ითვლის და განლაგებული იყო უზარმაზარ მღვიმეებში, სადაც იზრდებოდა ყვავილი, რომელიც შეიცავდა რეტროვირუსს, სახელად პროგენიტორ ვირუსს. ზოგი ადამიანი, ვინც ამ ყვავილს მოიხმარდა, ცოცხლდებოდა და იძენდა ზეს შესაძლებლობებს. ზუსტად ასეთი პიროვნება მემკვიდრეობით იღებდა მეფის ტახტს. იმ ზებუნებრივი უნარების გამო, რომელსაც ეს ყვავილი და მუტაცია მეფეებს აძლევდა, ენდიპაიას ხალხი დიდოსტატ ინჟინერებად ჩამოყალიბდნენ. ისინი ქმნიდნენ კომპლექსურ ქვის მახეებსა და მექანიზმებს, რაც ქვისა და ბრინჯაოს ხანის ხალხისთვის შეუძლებელი იყო. მათ მიღწევებს შორის იყო მზის სხივების მღვიმეში არეკვლა ისეთი ფორმით, თითქოს დღე ყოფილიყო. ასევე ამ სინათლის ფოკუსირება ლაზერის მაგვარ სხივებად, რაც უნებართო მნახველებს კლავდა. ქალაქი დანგრევას დაექვემდებარა მას შემდეგ, რაც ბიომუტირებული ცხოველები გაიქცნენ და ბრძოლა დაიწყო. ენდიპაიას ხალხი გადარჩა, მაგრამ მეფის გარეშე დარჩნენ და აღარ შესწევდათ ძალა ქალაქის აღსადგენად. მომდევნო საუკუნეში მათ მღვიმის მიმდებარედ სამხედრო განლაგება შეინარჩუნეს, ხოლო დევნილები მახლობლად მდებარე ჭაობებში დასახლდნენ. ევროპელებმა ეს ნანგრევები პირველად მე-19 საუკუნის ბოლოს აღმოაჩინეს ჰენრი ტრევორის მეთაურობით და სპენსერის დაფინანსებით. ამერიკის შეერთებული შტატების ბიოლოგიური იარაღის პროგრამა იყო სამხედრო პროექტი, რომელიც ბიოლოგიური იარაღის კვლევასა და განვითარებას ემსახურებოდა. ის 1943 წელს დაიწყო მეორე მსოფლიო ომის დასრულებამდე 2 წლით ადრე და ანტრაქსის მსგავსი ბიოლოგიური აგენტების კვლევა გრძელდებოდა 72 წლამდე, სანამ ბიოლოგიური იარაღის აკრძალვის კონვენცია ამოქმედდა. 1960-იან წლებში დოქტორმა ჯეიმს მარკუსმა აღმოაჩინა პროგენიტორის ვირუსი, როცა შვეიცარიული უნივერსიტეტისთვის პალეოზოური მიკრობული ნამარხის კვლევას აწარმოებდა. სკანდალში გახვევის შემდეგ, რომელიც გაყალბებული ტესტის შედეგებს უკავშირდებოდა, ის იძულებული გახდა ვირუსზე მუშაობა უნივერსიტეტის ფინანსური მხარდაჭერის გარეშე გაეგრძელებინა. მისი მეგობარი ოსვალ სპენსერი დაეხმარა მას. ფონდმა დააფინანსა მარკუსის კვლევა მისივე სასახლეში. მრავალი წლის განმავლობაში ედვარდ ეშფორდთან ერთად მუშაობით მარკუსმა შეძლო ახალი სიცოცხლის შექმნა, როდესაც პროგენიტორის ვირუსი უძველეს არქეულ ატმოსფეროს შეიახო. ამ აღმოჩენის სპენსერისთვის ჩვენების შემდეგ სამმა მეგობარმა ერთად დააარსა ამბრელა კორპორაცია. პროექტის საწყისი იდეა 1960-იან წლებში გაჩნდა. ოსვალ სპენსერი მიიჩნევდა, რომ კაცობრიობა იყო გარყვნილებისა და დეგრადაციის გზისკენ წასული და ისწრაფოდნენ უტოპიური სამყაროსკენ. მისი ოცნება იყო სამყარო, სადაც მხოლოდ ნიჭიერი ინტელექტუალები იარსებებდნენ. პროგენიტორის ვირუსის მეშვეობით სპენსერმა შეძლო ეს ოცნება განეხორციელებინა სწორედ იმ ვირუსის, რომელიც მას და მისი წრის წევრებს ზებუნებრივ ინტელექტს მიანიჭებდა, თუმცა პროექტი არაერთ დაბრკოლებას წააწყდა. ერთი იყო ის, რომ პროგენიტორის ვირუსი ძალიან სარისკო იყო. ტესტირებისას დადგინდა, რომ იგი იწვევდა უსწრაფეს სიკვდილს, ამიტომ საჭირო იყო ვირუსის ისეთი ფორმის გამოგონება, რომელიც ენდიპაიას ლეგენდებში აღწერილ შედეგებს მიაღწევდა. მეორე იყო სპენსერის ფონდის ფინანსური პრობლემები პროექტის განსახორციელებლად. ამან განაპირობა ამბრელა ფარმაცევტიკის დაფუძნება, როგორც ფინანსების მოზიდვისა და ბიოიარაღის განვითარების საშუალება, რაც თავის მხრივ ასევე წარმოადგენდა ვირუსის ტესტირების გზას პროექტისთვის. მესამე პრობლემა იყო უტოპიური ხედვა, რადგან კანდიდატები არ იზიარებდნენ
აღიარებდნენ სპენსერის იდეოლოგიას. პროექტ V მესაკითხი გადაჭრა იმით, რომ ბავშვები შეარჩიეს, რომლებშიც სპენსერი განახორციელებდა თავის იდეოლოგიას. ამ პროექტის პირველ ფაზაში ასობით ბავშვი მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან იქნა აყვანილი ლეგალურად თუ არალეგალურად მათი მშობლების წვლილის მიუხედავად კაცობრიობის წინსვლაში. ყველა მათგანს მიენიჭა გვარი ვესკერი და მიეცათ უმაღლესი განათლება, რაც შეიძლებოდა. ისინი მუდმივად კონტროლდებოდნენ პროექტი V ჯგუფის მიერ. როდესაც ისინი გაიზარდნენ, უფლება მიეცათ, რომ სხვადასხვა სფეროში დასაქმებულიყვნენ, თუმცა მაინც კონტროლის ქვეშ რჩებოდნენ. ბევრი მათგანი ამბრელაში დასაქმდა, მათ შორის იყვნენ დოქტორი ალბერტ ვესკერი და ალექს ვესკერი. ალექს სპენსერთან მჭიდრო ურთიერთობა ჩამოუყალიბდა და მას პროექტის შესახებ ინფორმაციის მიღების უფლება მისცეს. ალბერტი კი გაუთვით ცნობიერებელი დარჩა. პროექტმა V-მ საუკეთესო კანდიდატები გამოარჩია, მხოლოდ 13 ვესკერი მივიდა ფინალურ ეტაპამდე, რომელიც ვირუსით ინფიცირებას მოიცავდა. ეს ინფიცირება ხდებოდა სხვადასხვა გზით, მეგობრობის მეშვეობით, манипуляციით ან სამედიცინო შემოწმების გამოყენებით. ამ ფაზაში 13-დან 11 კანდიდატი დაიღუპა, გადარჩნენ მხოლოდ ალბერტი და ალექსი. ალბერტმა ზე შესაძლებლობები მოიპოვა. ალექს კი არანაირი ძალა არ განუვითარდა, რადგან იმ დროს მას სერიოზული დეგენერაციული დაავადება აწუხებდა. ალექსი დარწმუნებული იყო, რომ ინფიცირებული წარუმატებლის იარლიხს მიიღებდა. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი სპენსერის სიკვდილთან ერთად უნდა დასრულებულიყო, მის მიერ დანერგილმა ევგენიკურმა იდეებმა ალბერტსა და ალექსს ცალკე გზები გაუხსნა. ალბერტმა შექმნა პროექტი ურობოროსი, რომელიც მიზნად ისახავდა ყველა ადამიანის სიკვდილს, რომელიც ვირუსს ვერ შეითავსებდა. ხოლო ალექსმა წამოიწყო პროექტი T-Phobos-ი, მექანიზმი, რომლითაც ცდილობდა თავი დაეღწია დაავადებული სხეულისგან და პროექტი თავიდან დაიწყო. ეს იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ვირუსული პროექტი, რომელიც პროგენიტორის ვირუსზე დაფუძნებით მიმდინარეობდა. პროექტი იყო გასაიდუმლოებული და იმ დონის საიდუმლოდ ითვლებოდა, რომ არც ამბრელას არქივებში და არც UNF-13-ის კომპიუტერულ ბირთვში არ არსებობდა მასზე რაიმე ჩანაწერი. პროექტს საფუძველი რამდენიმე წლით ადრე ჩაეყარა, როდესაც ოსვალდ სპენსერმა, ჯეიმს მარკუსმა და ედვარდ ეშფორდმა აღმოაჩინეს პროგენიტორის ვირუსი. როგორც აქტიური ევგენიკოსები, ისინი აპირებდნენ ამ ვირუსის გამოყენებას გენეტიკურად მოდიფიცირებული ადამიანების ჯგუფის შესაქმნელად, რათა მომავალში ცივილიზაციის ლიდერები გამხდარიყვნენ. თუმცა ამის განსახორციელებლად მათ სჭირდებოდათ ფული, რის გამოც ამბრელა ფარმაცევტიკა იყო კომპანიის ფასადი. მათ დაიწყეს პროგენიტორის ვირუსის მოდიფიცირებული ვარიანტების გაყიდვა, როგორც ბიოიარაღი, რაც ისტორიაში შევიდა როგორც T-ვირუსის პროექტი. ვირუსოლოგიის დიპლომის არქონის გამო ალექსანდრს ესმოდა, რომ მამის სიკვდილის შემდეგ მის გავლენას კომპანიაში საფრთხე დაემუქრებოდა. ამიტომ ეშფორდების ოჯახის გავლენის შესანარჩუნებლად 1968 წელს ალექსანდრმა დაიწყო საკუთარი გეგმის შემუშავება მამის თანხმობით. გეგმის პირველი ფაზა იყო გენის აღმოჩენა, რომელიც ინტელექტის რეგულირებას უზრუნველყოფდა. მეორე ფაზა კი იყო ქალბატონი ვერონიკა ეშფორდის გენეტიკური მასალის გამოყენებით გაძლიერებული კლონის შექმნა. ამ მიზნით გამოყენებული იქნა ეშფორდების საგვარეულო სასახლეში დაცული დნმ. ალექსანდრმა ორივე ფაზა წარმატებით და ძალიან სწრაფად განახორციელა, რასაც მოყვა ალექსია ეშფორდის დაბადება 1971 წელს. ალექსია მალევე დადასტურდა როგორც გენიოსი, ზუსტად ისე როგორც იგეგმებოდა. მან 10 წლის ასაკში დაამთავრა უნივერსიტეტი და დაიწყო მუშაობა ამბრელაში როგორც გავლენიანმა ვიროლოგმა. თუმცა პროექტს მოყვა გაუთვალისწინებელი შედეგები. გენეტიკურმა ანომალიამ გამოიწვია მეორე ემბრიონის განვითარება, ბიჭის სახელად ალფრედი, რომელიც მიუხედავად ინტელექტის მაღალი დონისა, ალექსიას მსგავსი უნარებით არ გამოირჩეოდა. ალექსიას მოძულება კაცობრიობის მიერ, რაც გამოწვეული იყო მისი შეუდარებელი ინტელექტითა და განცდით, რომ ის ადამიანებზე მაღლა იდგა. შესაბამისად, ალექსანდრი თავად გახდა ექსპერიმენტის ობიექტი, როდესაც ალექსიამ დაიწყო ექსპერიმენტები საკუთარ T-ვერონიკა ვირუსზე. შემდგომ თავადაც დაიინფიცირა, თავი იმ იმედით, რომ განვითარდებოდა უფრო ძლიერ არსებად. 1972 წლის ხელშეკრულების პირდაპირი დარღვევით შტატების სამხედრო ძალებმა დაიწყეს ბიოიარაღის შეძენა ამბრელა ფარმაცევტიკისგან. იმის გამო, რომ ამბრელა სხვა ქვეყნებთანაც თანამშრომლობდა, შტატები შეშფოთა და კონკრეტული პროგრამის შესაქმნელად დაიქირავა დოქტორი ალბერტ ვესკერი, ამბრელას ყოფილი ვიროლოგი. 1978 წლის 31 ივლისი. პირველად როცა იმ ადგილს ვეწვიე, ჩემი მე-19 წლის ზაფხული იყო. მაღლიდან ძველი მამული თითქოს ჩვეულებრივ შენობას ჰგავდა, მაგრამ მიწიდან დანახვისას მას რაღაც მძიმე და აუხსნელი მუქარით მოცული აურა ჰქონდა. ბირკინი, რომელიც ჩემზე 2 წლით უმცროსი იყო, როგორც ყოველთვის, მხოლოდ ხელში დაჭერილ დოკუმენტებს აკვირდებოდა. მამულში გაგზავნამდე 2-3 დღით ადრე აღმასრულებელი გადამზადების ცენტრი ოფიციალურად დაიხურა. ყველაფერი თითქოს ზედმეტად დამთხოვებით გამოიყურებოდა, თუმცა
თუმცა ნამდვილი მიზეზი ალბათ მხოლოდ ერთმა ადამიანმა სპენსერმა იცის. სპენსერი იყო ამერიკაში T-ვირუსის კვლევის ერთ-ერთი მთავარი ხელმძღვანელი არკლეის კვლევით ცენტრში. ვერტფრეინიდან ჩამოსვლისთანავე ხელმძღვანელი ლიფტთან გველოდებოდა. მისი სახელი ვერ დავიმახსოვრე. გულწრფელად რომ ვთქვათ, ფორმალური ფიგურები ჩემთვის არასდროს წარმოადგენდნენ ღირებულებას. იმ დღიდან არკლეის კვლევითი ცენტრი ჩვენი გახდა. როგორც მთავარი მკვლევარები, ჩვენ სრული კონტროლი მოგვეცა ობიექტის ყველა ასპექტზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სპენსერის ზუსტი გეგმის ნაწილი იყო, სწორედ ჩვენ აგვირჩია. ობიექტის უფროსი უყურადღებოდ დავტოვეთ და ლიფტში შევედით. შენობის გეგმა წინასწარ ზეპირად ვისწავლე. ბირკინს მიუხედავად იმისა, რომ არანაირი ბოროტი განზრახვა არ ქონია, იშვიათად იქცევდა ვინმეს ყურადღებას. ძირითადად ყველა, ვინც პირველად გვხვდებოდა, პირველი 5 წამით საკმარისი იყო ჩვენი გაღიზიანებისთვის. მაგრამ ობიექტის ხელმძღვანელს არანაირი რეაქცია არ ჰქონია. იმ პერიოდში ზედმეტად თავდაჯერებული ვიყავი და ვერ ვაცნობიერებდი, რომ სინამდვილეში უბრალოდ სპენსერის მარიონეტი ვიყავი. იმ ხელმძღვანელმა კი მიუხედავად თავისი ფორმალური სტატუსისა მინიმუმ იცოდა სპენსერის ნამდვილი მიზნები. ლიფტში მგზავრობისას ბირკინის მზერა ერთხელაც არ მოუშორებია მის დოკუმენტებზე. ის, რაც მის ხელში იყო, აფრიკაში ახლახან აღმოჩენილი ვირუსის შესახებ მოხსენება იყო, რომელსაც ებოლა ჰქვია. იმ პერიოდში მთელს მსოფლიოში მრავალი მეცნიერი სწავლობდა ებოლას, მაგრამ მხოლოდ ორი იყო მათი мотиваცია: დახმარება ან განადგურება. როგორც ცნობილია, ებოლას სიკვდილიანობა 90%-ზე მეტია. ვირუსი 10 დღეში ანადგურებს ყველა შინაგან ორგანოს. დღემდე არ არსებობს არც მკურნალობა, არც ვაქცინა. თეორიულად მას მთელი კაცობრიობის განადგურება შეეძლო. რა თქმა უნდა, ბიოლოგიური იარაღების აკრძალვის ხელშეკრულების მიხედვით ამ ვირუსზე როგორც იარაღზე მუშაობა კანონს ეწინააღმდეგებოდა, თუმცა არ არსებობდა მტკიცებულება, რომ სხვები ამას არ აკეთებდნენ. შესაბამისად, ჩვენთვისაც კანონიერად ითვლებოდა ვირუსის შესწავლა, თითქოს პრევენციის მიზნით. საერთაშორისო სამართალსა და რეალურ მოტივებს შორის ზღვარი მეტად ბზინვარეა. ასე რომ ფორმალურად საჭიროდ ითვლებოდა ვირუსის შესწავლა თითქოს დაცვითი მიზნებით, მაგრამ სინამდვილეში ვირუსზე მუშაობის პროცესი იგივეა, როგორც მკურნალობისთვის, ისე საბრძოლო მიზნებისთვის. მეცნიერებს შეუძლია თქვა, რომ წამალს ქმნიან, მაგრამ სინამდვილეში იარაღს ამზადებენ. თუმცა იმ დროს რაც არ უნდა იყოს ბირკინის მოტივები, ის ებოლას პირდაპირ არ იკვლევდა. ამ ვირუსს სერიოზული სისუსტეები ჰქონდა. პირველ რიგში ებოლას სხეულს გარეთ რამდენიმე დღეზე მეც ვერ ცოცხლობდა. მზის სხივების ზემოქმედებით სწრაფად კვდებოდა. მეორეც ის ძალიან სწრაფად კლავდა მასპინძელს, რის გამოც ვირუსს არ ეძლეოდა დრო გავრცელებისთვის და ბოლოს ის მხოლოდ პირდაპირი შეხებით გადაეცემოდა, რის მის გავრცელებასაც ადვილს ხდიდა. მაგრამ წარმოიდგინე, რა მოხდებოდა თუ ინფიცირებული ადამიანი, რომელსაც ვირუსი მთელ სხეულში ჰქონდა გავრცელებული, არ კვდება და თავისუფლად გადაადგილდება, თან სხვა ადამიანებთან ყოველდღიურ ურთიერთობაში რომ ყოფილიყო. რა მოხდებოდა თუ ებოლას RNA კოდი ადამიანების გენეტიკას შეცვლიდა და მისი მატარებელი არ მოკვდებოდა, არამედ ძლიერი მუტანტი გახდებოდა. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებდით ცოცხალ მკვდარს, რომელიც თავად იყო ვირუსის მატარებელი და ამავდროულად სხვა ადამიანებს დააინფიცირებდა. ის იქნებოდა სრულყოფილი ცოცხალი ბიოლოგიური იარაღი. ალბათ გაგვიმართლა, რომ ებოლა ამას ვერ აკეთებს, მაგრამ რას იზავს სამყარო, როცა ვირუსს, რომელსაც ასეთი პოტენციალი ექნება, არასწორ ხელში აღმოჩნდება? სწორედ ამისთვის არსებობდა არკლეის ლაბორატორია სპენსერის ხელმძღვანელობით აშენებული. თითქოს იგი აშკარად იმ მიზნით შეიქმნა, რომ შეემუშავებინათ ასეთი ტიპის ვირუსი. ოფიციალურად ეს იყო ფარმაცევტული კვლევითი ცენტრი, სინამდვილეში ბიოიარაღების ქარხანა. კომპანიის მიზანი იყო ეგრეთ წოდებული საწყისი ვირუსების გენური რეკომბინაციით შექმნა. შემდგომ ამ ვირუსების მუტაციებით შესაძლებელი ხდებოდა მათგან ბიოლოგიური იარაღის წარმოება. ეს იყო ცნობილი როგორც T-ვირუსის ექსპერიმენტი. RNA-ის ტიპის საწყისი ვირუსები მარტივად განიცდიან მუტაციას. ამ მუტაციებით მათი თვისებები შეიძლება გაძლიერდეს. ბირკინი დაინტერესებული იყო ებოლათი, რადგან აპირებდა მისი გენეტიკური კოდის შეზავება სხვა საწყის ვირუსებთან, რათა უფრო ძლიერი ვარიაციები შეექმნა. როცა კვლევით ცენტრში მივედით, ებოლას ნიმუშები უკვე დაგხვდა. რამდენიმე ლიფტის შეცვლის შემდეგ მივახციეთ კომპლექსის ზედა დონეს. სწორედ მაშინ ბირკინმაც კი ამოიხედა. ეს იყო ჩვენი პირველი შეხვედრა მასთან. მანამდე მის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ არსებობდა. ცენტრში კი კონფიდენციალური იყო. ჩანაწერების მიხედვით ის აქ გამოჩენის დღიდანვე იმყოფებოდა. 25 წლის იყო. მაგრამ არ ვიცოდით არც მისი სახელი და არც ის რატომ იყო აქ. ის უნდა გამხდარიყო T-ვირუსის ექსპერიმენტის საცდელი ობიექტი. ექსპერიმენტი დაიწყო 1967 წლის 10 ნოემბერს. ექსპერიმენტები მიმდინარეობდა 11 წლის განმავლობაში. ბირკინმა რაღაც ჩაიბურტყუნა. ალბათ ჩვენი მდგომარეობა დაწყევლა. ამას არ ჰქონდა მნიშვნელობა. ჩვენ უკვე იმ წერტილამდე მივედით, საიდანაც უკან დასაბრუნებელი გზა არ არსებობდა. გვქონდა მხოლოდ ორი არჩევანი: ან დაგვემტკიცებინა კვლევა, ან გაგვენადგურებინა სხეული როგორც უიმედო არსება. რა თქმა უნდა, ეს იმას ნიშნავდა, რომ რეალურად მხოლოდ ერთი არჩევანი გვქონდა. ის მიბმული იყო საწოლზე. მისი მდგომარეობის დანახვისას ერთმა აზრმა გამიელვა: ნუ თუ ეს ყველაფერი თავიდანვე სპენსერის
სპენსერის გეგმის ნაწილი იყო? 1981 წლის 27 ივლისი. დღეს აქ მოიყვანეს 10 წლის გოგონა ამბრელას ანტარქტიდის კვლევითი ცენტრიდან, როგორც მთავარი მკვლევარი. მისი სახელია ალექსია ეშფორდი. მაშინ მე 21 წლის ვიყავი, ბირკინი კი 19-ის. როგორც არ უნდა მღელვარე ყოფილიყავი, მთელი არკლეის კომპლექსი მხოლოდ ერთ თემაზე ლაპარაკობდა, ანტარქტიდის ალექსიაზე. სხვა არაფერი იყო განხილვის საგანი. ალექსია დიდი ხანია რაც ამბრელაში მუშაობდა. უფროს თაობას ეშფორდების სახელი ლეგენდად მიაჩნდა. ადრე როცა კვლევაში ჩიხს მიადგებოდნენ, უფროსი თანამშრომლები ამბობდნენ ნეტავ პროფესორი ედუარდი ცოცხალი იყოს. თუ სწორად მახსოვს, ედუარდ ეშფორდი იყო ერთ-ერთი ადამიანი, ვინც პირველად აღმოაჩინა ეგრეთ წოდებული საწყისი ვირუსი და დაგეგმა T ვირუსის შექმნა. თუმცა ამბრელას დაარსებიდან მალევე გარდაიცვალა. მისი სიკვდილიდან 13 წელი იყო გასული და მაინც მართლა ღირდა ასეთი მოლოდინი ეშფორდების გენზე დაყრდნობით? სინამდვილეში მისი შვილის დაარსებულ ანტარქტიდის კვლევით ცენტრს ჯერ კიდევ არ ჰქონდა შედეგი. არ ესმით ხალხს ალექსიას ჭკუის ზღვარი, ბოლოს და ბოლოს ის მხოლოდ ედუარდიშვილის შვილია. იმ დღიდანვე რაც გამოჩნდა, ჩვენი უვარგისი და უსუსური ქვემდგომები ამბობდნენ, რომ ალექსიას აქ ყოფნა ნამდვილი იღბალია. ხო, შეიძლება ცნობილი ოჯახის წევრია, შესაძლოა მართლაც ატარებს დიდებულ გენებს, მაგრამ მაინც ვიცოდი, რომ არაჯანსაღი შეფასებების მქონე გუნდი პრობლემას წარმოქმნიდა. ეს ის იდიოტი ხალხია, ვინც ნეხში თუ ჩადგამდა ფეხს, ვერც გაინძრეოდა, ვერც მიხვდებოდა რა გაეკეთებინა, სანამ ვინმე არ ეტყოდა. საბედნიეროდ მაშინაც კი შემეძლო სხვაობის გარჩევა, მაგრამ იმ დროს, რომ ემოციურად დამეტვირთა საკუთარი თავი, ეს აუცილებლად შეაჩერებდა T ვირუსის კვლევას. თუ ვერ ინარჩუნებს სიმშვიდეს და გადაწყვეტილებას, წარმატება მუდამ დაგემალება. იმ დროს ვფიქრობდი ასე: თუ წარსულის სწორად გამოყენება შევძლებდით, შედეგიც მოვიდოდა. და თუ ის ძველი კადრები, რომლებიც სიკვდილის ზღვარზე იყო და საცდელ ობიექტებად გამოვიყენებდით, მაშინ ნამდვილად რაღაცას მივაღწევდით. სხვა გზა არაა, თუ ვერ ისწავლი ადამიანური რესურსების რაციონალურად გამოყენება, ვერასდროს დადგები სწორედ. მაგრამ ბირკინი იყო პრობლემა. მისი რეაქცია ალექსიაზე კატასტროფული იყო. არასდროს უთქვამს, მაგრამ მე ვიცოდი მთავარ მკვლევარზე ყველაზე ახალგაზრდა ასაკში დანიშნვა მისთვის სიამაყის წყარო იყო. და როცა ჩვეულებრივი 10 წლის გოგონა ასეთი სტატუსით გამოჩნდა, იმ სიამაყეს მიწასთან ასწორებდა. ალექსიას არც მიღწევა ჰქონდა, არც რეალური გამოცდილება. შორეულ ლაბორატორიაში მუშაობდა და მაინც ბირკინისთვის ეს იყო პირველი დამარცხება ცხოვრებაში. მისი ბავშვური გონება ამას ვერ ეგუებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა უნდა მომეხერხებინა და შემომეტრიალებინა. სწორედ ამ 3 წელიწადში გადავედით კვლევის მეორე ფაზაში. მიღწეული მიზანი გახდა ცოცხალი ბიოლოგიური იარაღის შექმნა. ამ პერიოდიდან T ვირუსს ახალი სახელით მოიხსენიებდით როგორც ზომბი ვირუსი, მაგრამ პრობლემა იმაში იყო, რომ 100%-იანი დაინფიცირების მაჩვენებელს ვერ ვაღწევდით. ადამიანებში მცირე, მაგრამ საკმარისად მნიშვნელოვანი განსხვავებები იყო, რაც ვირუსს სრულად ვერ ჯობნიდა. დაახლოებით 10% ადამიანებს, ვისაც ვირუსი შეუყვანეთ, საერთოდ არ დაინფიცირდა. რამდენიც არ უნდა გვემუშავა, ამ ბარიერს ვერ ვანგრევდით. ჩემთვის დაავადება, რომელიც კაცობრიობის 90%-ზე მოქმედებს, უკვე სრულყოფილი იყო, მაგრამ სპენსერს ასე არ ეგონა. ის ამბობდა, რომ სურდა ისეთი ვირუსი, რომელიც მარტივად გაანადგურებდა ყველას, მაგრამ რატომ? ერთი მთავარი უპირატესობა ბიოიარაღის ის იყო, რომ მას იაფად ვქმნიდით, მაგრამ რასაც ვაკეთებდით, ყოველდღიურად ზვირჯდებოდა. თუ სპენსერი მხოლოდ ფულისთვის იბრძოდა, ასეთ პროექტზე დრო და რესურსი არ უნდა დაეხარჯა. ეს არ იყო ეკონომიკურად გამართლებული. მაშინ რატომ აგრძელებდა ამ გზას? თუ მისი მიზანი ომის გარდაქმნა იყო და სურდა ამ გზით სამხედრო ინდუსტრიის მონოპოლიზაცია, ამას გავუგებდით, მაგრამ მაშინაც და ახლაც მისი ნამდვილი განზრახვა ჩემთვის გაუგებარია. რაც არ უნდა ყოფილიყო, მისი მოტივაცია ბირკინი თავის გზაზე მიდიოდა. ის გეგმავდა ბიოიარაღის შექმნას, რომელიც გააძლიერებდა ნებისმიერი ქვეყნის სამხედრო ძალას. უბრალოდ T ვირუსის გენური მოდიფიკაცია საკმარისი არ იყო, ის სხვა გენეტიკური კოდის დამატებას გეგმავდა. ქმნიდა იარაღს, რომელსაც შეეძლო მოესპო ის ადამიანები, რომლებიც ვირუსით არ დაინფიცირდებოდნენ, ან რომლითაც ანტივირუსული აღჭურვილობა ექნებოდათ. ამ ქმნილებას მოგვიანებით ეწოდა ჰანთერი, მაგრამ პროექტი დროებით შეჩერდა. უნდა დაგვეცვა საცდელი ობიექტები ბირკინისგან. ალექსიას არსებობამ დააჩქარა ბირკინის ტემპი. ის უკვე არასდროს ტოვებდა ლაბორატორიას, მუშაობდა დღე-დაღამს, ამოიწყებდა ხოლმე ექსპერიმენტებს ყოველგვარი გააზრების გარეშე. ვეცადე სხვა მკვლევარებით მაინც მომეპოვებინა გარდაცვლილთა სხეულებიდან, რაც შეიძლებოდა მეტი ნიმუში, მაგრამ მის ტემპს ვერ ვეწეოდი. ფასილიტატორმა ახალი ობიექტი შემოიყვანა. თითქოს არაფერი მომხდარა, მაგრამ ისიც მალევე გარდაიცვალა. ეს იყო ჯოჯოხეთი. და ამ ჯოჯოხეთში მხოლოდ ერთი ადამიანი არსებობდა, ქალი, რომლის სხეული მაინც აგრძელებდა სიცოცხლეს. 28 წლის იყო უკვე, 14 წელი ჰქონდა გატარებული ამ ცენტრში. შეიყვანეს საწყისი ვირუსის ინფექციით და მას შემდეგ ცნობიერება დაკარგული ჰქონდა. თუ მისი გული ოდესმე კვლავ გაიღვიძებდა, სიკვდილი იქნებოდა ერთადერთი, რაზეც ის ილოცებდა, მაგრამ ის მაინც ცოცხლობდა. რატომ შეძლო ასე დიდხანს სიცოცხლე? მისი მონაცემები სხვებთან თითქოს იდენტური იყო. ამ საიდუმლოს
სამოსახლიდან ჯერ კიდევ დიდი დრო იყო საჭირო. 1983 წლის 31 დეკემბერი, ჩემი მეექვსე ზამთარი არკლეის კვლევით ცენტრში. უკანასკნელი 2 წელი არაფრით არ იყო გამორჩეული, არც ერთი მნიშვნელოვანი შედეგი. დრო თითქოს გაყინული მიედინებოდა, მაგრამ ერთმა მოვლენამ ყველაფერი შეცვალა. იმ დილით ჩვენ მივიღეთ მოხსენება, რომელმაც ყველაფერი გადაატრიალა. ანტარქტიდის ალექსია გარდაიცვალა. მისი სიკვდილის მიზეზად მითითებული იყო ვირუსით თვითდაინფიცირება, იმავე ვირუსით, რომელსაც თავად იკვლევდა. მას ეწოდებოდა T ვერონიკა. ალექსია მხოლოდ 12 წლის იყო. აშკარაა, ასეთი სახიფათო ექსპერიმენტისთვის მეტისმეტად ახალგაზრდა აღმოჩნდა. გავრცელდა მრავალი ჭორი. ერთ-ერთი ვარაუდობდა, რომ მან განზრახ შეუშვა T ვერონიკა საკუთარ სხეულში. მაგრამ რაც არ უნდა თქვან, ჩემთვის ეს აბსურდული თეორია. ალბათ მისი ფსიქიკა შერყეული იყო მამამისის გაუჩინარების გამო, რაც ერთი წლით ადრე მოხდა და უბრალოდ ექსპერიმენტისას შეცდომა დაუშვა. ალექსიას ერთადერთი დარჩენილი ნათესავი მისი ტყუპისცალი ძმა, რომელიც იმავე ცენტრში მუშაობდა, მოვიდა და მისი კვლევის გაგრძელება ითავა, მაგრამ მასზე არავის ჰქონდა მოლოდინი. საბოლოოდ ეშფორდების ოჯახი პრაქტიკულად მკვდარი იყო. მათ ერთი მნიშვნელოვანიც კი არ დარჩათ მეცნიერებისთვის. ზუსტად ისე მოხდა, როგორც ვარაუდობდი. ლეგენდა ბოლოს და ბოლოს მხოლოდ ლეგენდაა. ალექსიას სიკვდილის შემდეგ ბირკინი შეიცვალა, ან უფრო სწორად რომ ვთქვა, თავის პირვანდელ მდგომარეობას დაუბრუნდა. მაგრამ მთავარი ის იყო, რომ მის ქვეშ მყოფებს უკვე აღარ ჰქონდათ სხვა გზა. ბირკინი დარჩა ერთადერთად, ვინც ტალანტით ყველას აჯობებდა. ის გახდა კვლევის ნომერ პირველი ფიგურა. ამასთან ერთად ალექსიას ხსენება ფაქტობრივად ტაბუდადებული გახდა. ბირკინი ამას მძაფრად ეწინააღმდეგებოდა. კონფლიქტიც კი მოგვივიდა, როცა T ვერონიკას ნიმუშის მოპოვება დავგეგმე. სხვა გზა არ მქონდა ალექსიას კვლევაზე სიმართლის დადგენა დროებით გვერდზე გადავდე. საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ ვითარება შესანიშნავად გამოიყურებოდა, ბირკინმა როგორც ადამიანი ვერ მოახერხა განვითარება და კვლევის ახალ დონეზე გადაყვანა. მაგრამ იმ დროს უფრო სხვა საკითხი წამოიჭრა ჩემს თავში. კვლევითი ცენტრი მთლიანად სქელტყეში იყო მოქცეული, ხშირად გავდიოდი იქ სასეირნოდ. მაგრამ ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ახლომახლო არც ერთი ადამიანი არ ბინადრობდა. ტრანსპორტი მხოლოდ ვერტმფრენით იყო შესაძლებელი. ეს არ იყო ადგილი, სადაც ვინმე სტუმრობას მოისურვებდა. მთავარი მიზეზი ასეთი იზოლაციის იყო იმ შემთხვევის რისკი, როცა ვირუსის გასვლა ცენტრიდან არ უნდა მომხდარიყო. მაგრამ ბიოიერაღი ასეთი მარტივი არ არის. ვირუსი არა მხოლოდ ადამიანებს, არამედ ცხოველებს, მწერებს, თევზებს და მეცნიერებსაც აინფიცირებს. რადგან თითქმის ყველა ვირუსს შეუძლია მრავალ მასპინძელზე იმოქმედოს. მაგალითად, ჩვეულებრივი გრიპის ვირუსი აინფიცირებს ფრინველებს, ღორებს, ცხენებს, სელაპებს და ადამიანებს, მაგრამ ამავე დროს ერთი სახეობის ყველა წევრზე არ ვრცელდება. მაგალითად, ფრინველებიდან იხვისა და ქათმის ინფიცირება ხდება, მაგრამ სხვა სახეობები უვნებელია. მუტაციისას კი ვირუსის სამიზნე ტიპიც იცვლება. ამიტომ შეუძლებელია შეიქმნას ვირუსი, რომელიც აბსოლუტურად ყველას და ყველაფერს დააინფიცირებს. ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა. T ვირუსის ისეთი ვერსიის შექმნა, რომელიც ყველას ანადგურებს. როცა ბირკინი უვარგისად იქცა, დავიწყე T ვირუსის გავრცელების სიხშირის კვლევა. აღმოვაჩინე შემაძწუნებელი ფაქტი. ვირუსი შეეძლო თითქმის ყველა ცოცხალი არსების ინფიცირება, ცხოველები, მცენარეები, მწერები, თევზები, ასევე შეეძლო დედამიწის მთელ ზედაპირზე გავრცელება. ყოველთვის როცა ტყეში გავდიოდი, ვფიქრობდი, რატომ აირჩია სპენსერმა ეს ადგილი. ეს ტყე ბიოლოგიური მრავალფეროვნებით გაჯერებული იყო. თუ ვირუსი ოდესმე აქ გაჟონავდა, რა მოხდებოდა იმ გარემოში, სადაც ამდენი ცოცხალი სახეობაა თავმოყრილი. ეს ადგილი უკიდურესად სახიფათოა ვირუსული კვლევისთვის. სამაგიეროდ თუ დაფიქრდები, ანტარქტიდის კვლევითი ცენტრი ბევრად უსაფრთხო და ლოგიკური არჩევანია. ყველაფერი ისე გამოიყურება, თითქოს სპენსერმა ეს ადგილი სპეციალურად შეარჩია ვირუსის გასავრცელებლად, მაგრამ ვერ ვიჯერებ. რა სურს სპენსერს ჩვენგან სინამდვილეში? ეს იმდენად დიდი საკითხი იყო, რომ ვერავის ვენდობოდი მის გამჟღავნებას. ერთადერთი, ვისთანაც შეიძლებოდა საუბარი, ბირკინი იყო, მაგრამ მანამდეც ნათელი იყო, რომ მას ეს ყველაფერი არ აინტერესებდა, ინფორმაცია მჭირდებოდა. მაშინ პირველად ვიგრძენი, რამდენად შეზღუდული იყო ჩემი როგორც მკვლევარის სტატუსი. უნდა დამეკავებინა პოზიცია, რომელიც გამიხსნიდა სპენსერის ნამდვილი მიზნების გზას. არ მინანია მკვლევარის როლის დათმობა სიმართლის გასარკვევად. მაგრამ სიჩქარით ვერ ვიმუშავებდი. თუ სპენსერი ოდესმე გაიგებდა, რასაც ვაკეთებდი, ყველაფერი დასრულდებოდა. კვლევას დაუბრუნდი და თავი ისე ვაჩვენე, თითქოს საქმე ჩვეულებრივად გრძელდებოდა, რათა არავისთვის გამეჩინა ეჭვი. ამ პერიოდში ქალი საცდელი ობიექტი, რომელიც ისევ ცოცხალი იყო, უკიდურესად მიივიწყეს. ცოცხალი რომ შეიძლებოდა ყოფილიყო ასე შევარქვი, ის აღარ გვაწვდიდა სასარგებლო მონაცემებს. 1988 წლის 1 ივლისი. დაიწყო ჩვენი მე-11 ზაფხული არკლეის კვლევით ცენტრში. მე უკვე 28 წლის ვიყავი. ბირკინი უკვე მამა იყო და ჰყავდა 2 წლის ქალიშვილი. მისი ცოლი არკლეიში ერთ-ერთი მკვლევარი იყო. შეიძლება ზოგისთვის რთული იყოს იმის წარმოდგენა, როგორ უნდა გქონდეს ოჯახი და ბავშვის გაზრდის პასუხისმგებლობა, როცა ასეთ კვლევას ეწევი. მაგრამ ამბობენ, რომ არანორმალური ადამიანები აგრძელებენ მუშაობას არკლეიში და შესაბამისად მხოლოდ შეშლილებს შეუძლიათ აქ წარმატების მიღწევა. 10 წლიანი შრომის შემდეგ ჩვენ მივაღწიეთ მესამე საფეხურს. ჩვენი
მიზანი იყო ცოცხალი ბიოლოგიური იარაღის შექმნა მონსტრის, რომელიც ბრძანებებს დაემორჩილებოდა, პროგრამირებულად იმოქმედებდა და ინტელექტი ექნებოდა. ეს იყო პროექტი ტირანტი არსება, რომელიც ცივ გონებას და დამანგრეველ ძალას აერთიანებდა. მაგრამ არსებობდა ერთი დიდი დაბრკოლება. ტირანტისთვის შესაფერისი სხეულის პოვნა საბაზისო პრობლემა T-ვირუსის ბუნებაში იყო. T-ვირუსის ვარიანტები, რომლებიც ზომბებსა და ჰანტერებს ქმნიდა, შეეძლო პრაქტიკულად ნებისმიერ ადამიანში მოქმედება, მაგრამ ერთი პირობით გონებრივ ფუნქციებს ანადგურებდა. თუ სუბიექტს არ გააჩნდა საკმარისი ინტელექტი, ის ვერასდროს იქნებოდა ტირანტი. ბირკინმა სცადა იმ მუტაგენების მოძიება, რომლებიც შეამცირებდნენ გონების დეგრადაციას იმ შემთხვევაში, თუ სუბიექტი აკმაყოფილებდა ტირანტის გენეტიკურ პროფილს. მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ მსგავსი გენეტიკის მქონე ადამიანები უკიდურესად ცოტანი იყვნენ. გენეტიკური სიმულაციით დადგინდა, რომ ტირანტად გარდაქმნის პოტენციალს მხოლოდ მილიონიდან ერთი ადამიანი ფლობდა, დანარჩენი უბრალოდ ჩვეულებრივ ზომბებად იქცეოდნენ. შესაძლოა, რომ კვლევის გაგრძელებით მოგვიანებით შეგვეძლო ისეთი ვერსიის შემუშავება, რომელიც მეტ ადამიანს გადააქცევდა ტირანტად. მაგრამ ამისთვის ჯერ საჭირო იყო იმ იშვიათი ადამიანის პოვნა, რომელთა ორგანიზმით შეეგუებოდა ახალ მუტაციას. ამერიკაში მათი პოვნის შანსი თითქმის არ არსებობდა. დარჩენილი იყო ერთადერთი გზა ძალადობით გადმოგვეყვანა სხვა ლაბორატორიიდან კანდიდატები. კვლევის დაწყებამდე უკვე კედელთან ვიყავით მიმწყვლეულები. ამ დროს გავიგე ამბები ევროპიდან, სადაც მიაღწიეს მესამე საფეხურს დაუჯერებელი მეთოდებით. ნემეზისის პროექტი, ესე ეწოდებოდა მას. ამ ჩაკეტილი გაჩერებული სისტემის შესაცვლად გადავწყვიტე ნემეზისის ერთ-ერთი სუბიექტის ნიმუში მომეპოვებინა. ბირკინს რა თქმა უნდა არ მოეწონა იდეა, მაგრამ საბოლოოდ დავაჯერე. ყველა იძულებული გახდა ეღიარებინა, რომ სანამ შესაფერის ტირანტს არ ვიპოვიდით, კვლევა ჩიხში იქნებოდა. რამდენიმე დღის შემდეგ შუაღამეს ევროპის პაკეტი ვერტფრენის ბილიქზე ჩასვეს. ყუთზე ეწერა ნემეზისის პროტოტიპი. მის მოსაპოვებლად საფრანგეთიდან მძიმე გზა გავიარე, არაერთი ზეწოლა, დიალოგი და შეთანხმება იყო საჭირო. მაგრამ მთელი ამ დროის განმავლობაში სპენსერი იყენებდა გავლენას, რომ დახმარებოდა პროცესს. ბირკინი არანაირ ინტერესს არ იჩენდა, მაგრამ მაინც აღიარა, რომ ნიმუში ექსპერიმენტისთვის მნიშვნელოვანი იყო. ნიმუში რაღაც სრულიად ახალი ფორმის შესაქმნელად შეიქმნა. გენეტიკური манипуляციებით მათ შექმნეს ცოცხალი პარაზიტი, ეს იყო ნამდვილი ნემეზისი. მას შეეძლო შეერთებოდა მასპინძელის ტვინს, დაეპყრო გონება და უზარმაზარი დამანგრეველი ძალა მიენიჭებინა. დამანგრეველი სხეული პლუს გონება უდრის სრულყოფილ ბიოიარაღს. პროექტის დასრულების შემთხვევაში ისინი შეძლებდნენ მებრძოლის სხეულების შექმნას ინტელექტზე ფიქრის გარეშე. მაგრამ პრობლემა იმაში იყო, რომ პარაზიტი სტაბილური არ იყო. ნიმუშზე დართული დოკუმენტის ფურცლებზე მხოლოდ ერთი ფრაზა მეორდებოდა: მარცხი ნიმუში გარდაიცვალა. ნებისმიერი ორგანიზმი, რომელიც პარაზიტს ემორჩილებოდა, 5 წუთში იღუპებოდა. ყველამ ვიცოდით, რომ არასტაბილურ პროტოტიპზე მუშაობა სახიფათო იყო. მაგრამ როგორღაც მოვახერხებდით მასპინძელის სიცოცხლის გახანგრძლივებას. პროექტის ხელში ჩაგდებასაც შევძლებდით, სწორედ ამას ვცდილობდი და ბუნებრივია ის უნდა გამოგვეყენებინა საცდილ სუბიექტად. მისი უკიდურესად მაღალი გამძლეობა იდეალურია ნემეზისის პარაზიტის ხანგრძლივად შენარჩუნებისთვის. და თუ ვერ გადარჩებოდა, ჩვენ არაფერი დაგვეკარგებოდა. მაგრამ შედეგი სრულიად საპირისპირო აღმოჩნდა. ნემეზისის პარაზიტი, რომელიც მის ტვინში შეღწევას ცდილობდა, უბრალოდ გაქრა. პირველად ვერ გავიგე რა მოხდა. არ მჯეროდა, რომ ის იყო ერთადერთი, ვინც პარაზიტთან შერწყმა მოახერხა, ისე რომ არ მომკვდარა. სწორედ აქედან დაიწყო ყველაფერი. მის უკვდავ სხეულში რაღაც შეიცვალა. მომიწია თავიდან ბოლომდე მისი ხელახალი გამოკვლევა. ბოლო 10 წლის განმავლობაში სრულიად იყო შესწავლილი, მაგრამ ამჯერად ძველი მონაცემები გვერდზე გადავდეთ. ამ ცენტრში ყოფნის 21 წლის თავზე ბოლოს და ბოლოს რაღაც იწყებოდა. მას შემდეგ, რაც მან ნემეზისის ვირუსის გადატანა სხვებზე უკეთ შეძლო, მხოლოდ ბირკინმა დაიწყო გააზრება, რაც ხდებოდა. ბირკინი რაღაცას მალავდა. ეს იყო გადახვევა T-ვირუსის გეგმიდან, რაც ჩვენს ბედისწერას შეცვლიდა. ეს იყო G-ვირუსის პროექტის დასაწყისი. Raccoon City-ს პროექტი მიმდინარეობდა 1990-იან წლებში და მიზნად ისახავდა სწრაფ მოდერნიზაციას. ეს პროექტი ფინანსდებოდა როგორც ადგილობრივი კომპანიების მიერ, ასევე საერთაშორისო ამბრელა კორპორაციისგან, რომელიც ქალაქის ეკონომიკისა და დასაქმების მთავარი წყარო იყო. გეგმის მიზანი იყო Raccoon City-ს ეკონომიკის გაგრძელება და ისეთი ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელიც ქალაქის სწრაფ ზრდას გაართმევდა თავს. ამავდროულად პროექტი გააღრმავებდა ამბრელას გავლენას ქალაქში და მოქალაქეებში ერთგულებასა და მადლიერებას გააღვივებდა. ეს ინიციატივა მალე გარდაიქმნა ძველ ეკონომიკურად დაღმავალ ტურისტულ ქალაქის თანამედროვე ცნობილ და ტექნოლოგიურ განვითარებულ მეტროპოლისად, რომელიც სულ რამდენიმე წელიწადში ფუტურისტულ დონემდე მივიდა. თუმცა ქალაქის ურბანული დაგეგმარება და ინფრასტრუქტურა ხშირად არაკომპეტენტურად ჩანდა. მრავალსართულიანი კორპუსები გადაფარებული იყო ძველ შენობებზე, ქუჩები გაუმართავი და ვიწრო იყო. ტროტუარები ხშირად გადატვირთული და შეზღუდული. მიუხედავად ამისა, Raccoon City-ს ზრდა ამ გეგმის ფარგლებში მოსახლეობის მიერ სიხარულით და ენთუზიაზმით იქნა მიღებული. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ამბრელა კორპორაციამ დაიწყო თავისი შვილობილი ფირმების დაფუძნება პოსტსაბჭოთა რეგიონებში,
მათ შორის ჩრდილოეთ კავკასიაში. რუსეთის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის ქვეშ აშენდა საიდუმლო ლაბორატორია. ამბრელამ აგრეთვე აიყვანა ყოფილი საბჭოთა სამხედროები, რომლებსაც არ უნდათ გაეგრძელებინათ სამსახური რუსეთის ფედერაციაში. მათ შორის იყვნენ სერგეი ვლადიმირი და ნიკოლაი ზინოვიევი. ყოფილ საბჭოთა ბლოკში სახელმწიფო ედონიამ უარყო საპარლამენტო დემოკრატია და გადავიდა სამხედრო დიქტატურაზე, რასაც მალევე მოყვა სამოქალაქო ომი, რომელშიც აქტიურად მონაწილეობდნენ დაქირავებული მებრძოლები, მათ შორის ჯეიკ მიულერი. 1995 წელი 31 ივლისი. უკვე 17 წელი იყო გასული მას შემდეგ, რაც უკანასკნელად ბრუნდებოდი, როგორც კი ჩამოფრინდი ქარის ხმა ისევ მახსოვდა. გარშემო ბუნებაც და შენობების თითქმის უცვლელი იყო. ვნახე ბირკინი ვერტმფრენის ბილიქზე იდგა, ჩემზე ადრე იყო მოსული. მისი ნახვა რაღაცნაირად ნოსტალგიურად მომეჩვენა. 4 წელი იყო გასული მას შემდეგ, რაც არკლეის კვლევითი ცენტრი დავტოვე. იმავე წელს, როცა ბირკინის ჯივირუსის პროექტი დამტკიცდა. გადანაცვლება მოთხოვე ინფორმაციის განყოფილებაში და ეს მოთხოვნა მაშინვე დააკმაყოფილეს. გარედან ჩვეულებრივი ცვლილება ჩანდა, თითქოს მე ჩვეულებრივი ადამიანი ვიყავი, ვინც თავის პროფესიულ გზას ცვლიდა, მაგრამ სინამდვილეში ჯი უკვე იმ დონეს გადასცდა, რასაც ჩემი შესაძლებლობები წვდებოდა. სულ რომ სპენსერის გეგმების გამოძიება არ ყოფილიყო ჩემი გეგმა, მაინც ვიგრძნობდი იმ პერიოდში, რომ ჩემ შესაძლებლობებს ზღვარი ჰქონდა. ვერტმფრენის გარშემო ქარი ტრიალებდა, ბირკინი კი ჩვეულებრივ ისევ დოკუმენტებში იყო ჩაფლული. როგორც ჩანს, ის არკლეიში დროდადრო მოდიოდა, თუმცა ოფიციალურად იქ აღარ იყო დანიშნული. უკვე კარგა ხანია გადაყვანილი ჰყავდათ რაკუნსითის მიწისქვეშა ლაბორატორიაში, სადაც ჯივირუსზე მუშაობდა. სიმართლე რომ ვთქვათ, 4 წლის წინ არც კი მჯეროდა, რომ სპენსერი ჯი პროექტს დაამტკიცებდა. ეს იდეა მკვეთრად ეწინააღმდეგებოდა იარაღის კონცეფციას, მეტისმეტად ბევრი დაუზუსტებელი ფაქტორი ჰქონდა. მთავარი განსხვავება T ვირუსსა და ჯის შორის ის იყო, რომ ჯით ინფიცირებული სხეული მუდმივად განაგრძობდა მუტაციას. რა თქმა უნდა, ვირუსის გენომი მყიფეა და სწრაფად მუტირდება, მაგრამ ცოცხალი ორგანიზმის უჯრედები ეს უკვე სხვა რამეა. თუ კი ორგანიზმი ერთხელ გარდაიქმნება ვირუსით, მისი უჯრედები იშვიათად განიცდიან შემდგომ მუტაციას. შეგვიძლია გარე ფაქტორებით, მაგალითად რადიაციით გარკვეული ცვლილებები გამოვიწვიოთ, მაგრამ ჯით ინფიცირებული სხეული მუტაციას განაგრძობს გარე ზემოქმედების გარეშეც, სანამ ორგანიზმი არ დაიღუპება. T ვირუსაც აქვს გარკვეული მსგავსებები, მაგალითად სპეციალურ პირობებში ვირუსით ინფიცირებულ ბიოიარაღებს ცვლილებები ემჩნევათ, მაგრამ იქ გარე ფაქტორები აუცილებელია და მეტიც შესაძლებელი იყო მუტაციების წინასწარ დაშვება. ჯის შემთხვევაში კი ასეთი კანონები არ მოქმედებს. ვერავინ იწინასწარმეტყველებს, როგორ და რამდენჯერ გარდაიქმნება ორგანიზმი. შედეგად ნებისმიერ მეთოდს, რომელსაც ჯის წინააღმდეგ მიმართა, უქმდება. 7 წლის წინ ბირკინმა გარკვეული მსგავსება შენიშნა იმ ქალის საცდელ ობიექტში. გარეგნულად არაფერი ეტყობოდა, მაგრამ შინაგანად მასში რაღაც მუდმივად იცვლებოდა. ის განაგრძობდა თანაცხოვრებას ვირუსთან, რომელსაც ჩვენ ვუკეთებდით. 21 წლის უწყვეტი შინაგანი მუტაციის შემდეგ თვით ნემეზისის პარაზიტის კი მხოლოდ ერთი მუტაცია გახდა მის ორგანიზმში. ჯი პროექტის სწორედ ამ თვისებების საბოლოო ზღვრამდე მიყვანის მცდელობა იყო, მაგრამ სად გადიოდა ზღვარი? ეს იყო ადამიანის ევოლუციის ფინალური ფაზა, ან იქნებ ფინალი, სადაც ორგანიზმი უბრალოდ კვდება. შეიძლება ასეთ რამეს იარაღი ვუწოდოთ? რას ფიქრობდა სპენსერი, როცა ამას ხელს აწერდა? ინფორმაციის განყოფილებაში ამ 4 წლის განმავლობაში ვერაფერს მივაგენი. ვერ გავარკვიე სპენსერის ნამდვილი გეგმა. ახლა კი იგი არკლეიშიც აღარ მოდის. თითქოს ის, რასაც წლები ელოდა, უკვე დაიწყო. სპენსერი მირაჟივით გადაფარებული უდაბნოს ჰორიზონტზე უფრო და უფრო შორს მიდიოდა ჩემგან, მაგრამ დარწმუნებული ვიყავი, შანსი ერთხელ აუცილებლად გამოჩნდებოდა. რა თქმა უნდა, თუ იქამდე ცოცხალი ვიქნებოდი. ბირკინთან ერთად ავედით ლიფტით ზედა სართულზე. იმ ადგილას, სადაც პირველად შევხვდით მას. ჩვენ იქ გველოდა ჯონი ბირკინის შემცვლელი და არკლეის ახალი მთავარი მკვლევარი. ის ჩამოსული იყო ჩიკაგოს ლაბორატორიიდან. ძალიან ნიჭიერ მეცნიერად ითვლებოდა, მაგრამ ზედმეტად წესიერი ტიპი იყო ასეთი დაწესებულებისთვის. ის ხმამაღლა გამოთქვამდა აზრებს ლაბორატორიის არაჰუმანურ გარემოზე და ამის შესახებ სპენსერის ზემდგომებსაც აცნობებდა ხოლმე. ინფორმაციის განყოფილებაში მის შესახებ ხმები დადიოდა. ყველას მიაჩნდა, რომ რომელიმე ინფორმაციის გაჟონვის შემთხვევაში პასუხისმგებელი სწორედ ის იქნებოდა. ჩვენ ყურადღება არ მივაქციეთ და გავაგრძელეთ გზა. მივედით მისი ლიკვიდაციის ფაზამდე. უნდა მოკლა იგი. მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ მცირედად ჰქონდა ინფიცირებული ნემეზისი, მასში ცნობიერება გაჩნდა. დაიწყო ფიქრი და შემდეგ ამაზრზენი ქცევები. მისმა ქცევებმა ესკალაცია განიცადა. ახლა ის ატარებს სხვა ქალის სახეს, რომელიც გადააძრო როგორც ნიღაბი. ანგარიშების მიხედვით პირველი ინფექციის შედეგადაც იგივე რეაქციები ჰქონდა. ვერ ვიტყვი, რატომ დაიწყო ასე მოქმედება, მაგრამ რადგანაც მან 3 მკვლევარი მოკლა, გადაწყდა მისი ლიკვიდაცია. ახლა ჯი პროექტის სწორკალაპოტში მიდიოდა, მასში საჭიროება აღარ იყო. 3 დღე შეუწყვეტლივ ამოწმებდნენ, ნამდვილად იყო თუ არა მკვდარი. საბოლოოდ ხელმძღვანელის ბრძანებით მისი ცხედარი გაუჩინარდა. არავინ იცის სად წაიღე. საბოლოოდ არც კი გავარკვიე, ვინ იყო იგი და რატომ მოიყვანეს. რა თქმა უნდა, ის მხოლოდ საცდელი ობიექტი იყო. მაგრამ მაინც შენ რომ არ ყოფილიყავი, არც ჯი პროექტი იარსებებდა, არც ბირკინი იქნებოდა ის, ვინც
გახდა და ალბათ მეც სხვაგან ვიქნებოდი. გავეცალი არკლეის ცენტრს, იმ ფიქრით თუ რა არის სპენსერის გეგმა. 3 წლის შემდეგ ინციდენტი დაიწყო. 1996 წელს Raccoon City-ს მერმა გამოაცხადა შექმნილიყო ელიტარული Special Tactics and Rescue Service, სამართალდამცავი ჯგუფი, შემოკლებით STARS-ი, ელიტარული პოლიციის ქვედანაყოფი Raccoon City-ს პოლიციის დეპარტამენტის ფარგლებში. Raccoon-ის ოლქში უმსხვილესი დამსაქმებელი იყო შტატების Umbrella, რომელიც მთავარი სპონსორი იყო ამ პროექტის. Umbrella-ს გავლენის გამო კომპანიამ ჯარის ყოფილი ოფიცერი დოქტორი ალბერტ ვესკერი დანიშნა STARS-ის კაპიტნად, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში უფრო პოპულარული იყო ენრიკო მარინი. ეს გადაწყვეტილება იყო საიდუმლო სტრატეგია, რათა ჯგუფის მეთაურად ყოფილიყო პიროვნება, რომელიც Umbrella-სადმი ერთგული იქნებოდა და ორგანიზაციას კონტროლს შეუნარჩუნებდა. ჩვენი ისტორია იწყება 23 ივლისს 1998 წლიდან, როცა Umbrella-ს მატარებელს პარაზიტები ესხმიან თავს. იმ მომენტში იდუმალი ადამიანი კლდიდან აკვირდება მომხდარს. ინციდენტიდან 2 საათის შემდეგ STARS-ის ქვედანაყოფი Bravo იგზავნება არკლეის მთებში მომხდარი ინციდენტის გამოსაძიებლად. ეს ადგილი მდებარეობს Raccoon City-ს შემოგარენში. გზაში გამოძიების ადგილამდე ვერტმფრენს, რომლითაც დანაყოფი მიფრინავდა, ძრავი უფუჭდება და ტყეში ვარდება. საბედნიეროდ ავარიის დროს სერიოზულად არავინ დაშავებულა. პილოტს ტოვებენ ვერტმფრენის შესაკეთებლად, ხოლო დანარჩენი ჯგუფი ქვეითად აგზელებს გზას და მალევე აწყდებიან გადაბრუნებულ სამხედრო პოლიციის ჯიპს, რომელშიც 2 ოფიცრის საშინლად დამახინჯებული სხეულებია. ნაპოვნი დოკუმენტების მიხედვით ავტომობილს გადაჰყავდა ბილი კოენი, ყოფილი საზღვაო ქვეითა ლეიტენანტი, რომელიც მკვლელობაშია ბრალდებული და სიკვდილით დასაჯელად მიყავდათ. რაზმის მეთაური ენრიკო მარინი უბრძანებს რაზმს, რომ გაიყონ, რათა საგამოძიებო ტერიტორია გაზარდონ. ტყის ჩხრეკის დროს რაზმის მედიკოსი რებეკა ჩემბერსი შუა ტყეში გაჩერებულ მატარებელს წაატყდება და შედის შიგნით გამოკვლევის მიზნით. გოგონა აღმოაჩენს, რომ ექსპრესის ავსია ინფიცირებული ადამიანებით, ანუ ზომბებით. რამდენიმე თავდასხმის მცდელობის მერე ის პოულობს ბილი კოენს, ყოფილ საზღვაო ქვეითს, რომელიც ნაპოვნ დოკუმენტებში ნახა. იგი უყვება, რომ მათ მონსტრები დაესხნენ თავს, ძლივს გადარჩა და ამ მატარებელში დაიმალა. რებეკა და ბილი ერთიანდებიან და იწყებენ გამოკვლევას თუ რა მოხდა. სწორედ ამ მომენტში ისინი შეამჩნევენ იდუმალ ადამიანს, რომელიც უცნაური სიმღერით აკონტროლებს პარაზიტებს. ამ მომენტში მატარებელი იძრება და კრებს სახიფათო სიჩქარეს. ბილი და რებეკა ახერხებენ კაბინაში მოხვედრას და მატარებელს ავარიულად აჩერებენ. ისინი ტოვებენ ამობრუნებულ მატარებელს და ხვდებიან ძველ მიტოვებულ Umbrella-ს კომპლექსში, რომელსაც ადრე დოქტორ ჯეიმს მარკუსი მართავდა. იგი გამოცხადებულია როგორც უგზო-უკლო დაკარგული. სწორედ მან ოსველდ სპენსერმა და ედვარდ ეშფორდმა აღმოაჩინეს მშობელი პროგენიტორ ვირუსი. მას შემდეგ, რაც მათ ეს ვირუსი ებოლას ვირუსს შეუთავსეს, მიიღეს გენი, რომელსაც შეეძლო მყისიერი მუტაციის გამოწვევა ინფიცირებულ ორგანიზმში. ამ ვირუსის ერთადერთი სერიოზული ნაკლი იყო უკიდურესად მაღალი მგრძნობელობა სინათლის მიმართ, რაც მისთვის დამღუპველი აღმოჩნდა. შემდგომი კვლევების დასაფარად მათ დააარსეს ფარმაცევტული კომპანია Umbrella. თავდაპირველად ეშფორდს სურდა ვირუსის გამოყენება მედიცინაში ძლიერი რეგენერაციული თვისებების გამო, თუმცა ეშფორდის გარდაცვალების შემდეგ სპენსერმა და მარკუსმა დაიწყეს ვირუსის შესწავლა, როგორც ბიოლოგიური იარაღის პოტენციური გამოყენებისთვის. როცა მათ ვირუსი წურბელა პარაზიტის DNM-ს შეუთავსეს, შექმნეს T-ვირუსი, რომელიც ინფიცირებულებს ზომბებად აქცევდა. კორპორაცია სპენსერის ხელმძღვანელობით მალულად აგრძელებდა T-ვირუსის უკანონო კვლევებს. სამხედრო ბაზარზე გასაყიდად და სწორედ T-ვირუსის გაჟონვამ Umbrella-ს ლაბორატორიიდან არკლეის მთებში გამოიწვია ადამიანების მასობრივი ინფიცირება და მუტანტების გაჩენა. კომპლექსიდან გაქცევისას მათ მოუწიათ გიგანტური ღამურების დამარცხება. რებეკა და ბილი პოულობენ ჯეიმს მარკუსის მიწისქვეშა ლაბორატორიას, რომელიც მუტირებული წურბელებით არის სავსე. იგებენ ახალ ინფორმაციას T-ვირუსის შექმნის შესახებ და აღმოაჩენენ, რომ მარკუსი აგრძელებდა ექსპერიმენტებს მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად დაკარგულად იყო გამოცხადებული. მიწისქვეშა ლაბორატორიაში ბილი კოენს თავს ესხმის T-ვირუსით ინფიცირებული პრიმატი და საკანალიზაციო სისტემაში ვარდებიან. რებეკა მის მოსაძებნად მიემართება და მოხვდება Umbrella-ს მიწისქვეშა კვლევით კომპლექსში, რომელიც ქალაქ Raccoon City-ს ქვემოთ მდებარეობს. რებეკას უწევს მოიგერიოს კონტროლიდან გამოსული მონსტრები, ხვდება Bravo-ს გუნდის სხვა წევრს, თავის მეთაურს ენრიკო მარინს. ენრიკო ატყობინებს, რომ დანარჩენი რაზმი იმყოფება ერთ საგვარეულო სახლში, რომელიც ოსველდ სპენსერს ეკუთვნოდა. თუმცა რებეკა და ენრიკო სხვადასხვა გზებით მიდიან, რადგან რებეკა ბილის პოვნას ამჯობინებს. ენრიკოსთან დამშვიდობების შემდეგ ის შეებრძოლება განთავისუფლებულ ტირან 1001-ს, პირველი ტირანის ექსპერიმენტულ მოდელს. შემდეგ, როდესაც ის ლაბორატორიიდან ქვემოთ Umbrella-ს ბიოლოგიური ნარჩენების განადგურებისთვის გამოსაყენებელ გამწმედ ნაგებობაში ჩადის, საბოლოოდ პოულობს დაკარგულ ბილის. როდესაც რებეკა და ბილი კვლავ ერთიანდებიან, მიდიან გასასვლელისკენ და საბოლოოდ მოუწევთ ტირანთან ბრძოლა. გასასვლელისკენ მიმავალს გადააწყ
დაწყდებიან იდუმალ ადამიანს, რომელიც დასაწყისში პარაზიტებით манипуლირებდა. ეს სწორად ის პიროვნებაა, რომელიც დაკარგულადაა გამოცხადებული ჯეიმს მარკუსი. უყვება, რომ ამბრელას არანაირი კავშირი არ აქვს ვირუსთან, რომელმაც გაანადგურა მატარებელი და მთებში მდებარე საგვარეულო სახლი. სრული პასუხისმგებლობა მასზეა ადამიანზე, რომელიც ადრე ამბრელას კორპორაციაზე მუშაობდა. 10 წლის წინ მისმა ყოფილმა მოსწავლეებმა ალბერტ ვესკერმა და უილიამ ბირკინმა ოსვალდ სპენსერის ბრძანებით მოკლეს, რადგან სპენსერმა მარკუსში კონკურენტი დაინახა. სიკვდილის წინ მარკუსმა თავის სხეულში შეუშვა ინფიცირებული სამეფო პარაზიტის გენი, რამაც საშუალება მისცა მას აღდგენილიყო და შეენარჩუნებინა მეხსიერება თავისი წარსულის შესახებ. ამიტომ თივირუსის გაჟონვა სინამდვილეში მისი შურისძიებაა სპენსერის მიმართ. საუბრის დროს მარკუსი მოულოდნელად გადაიქცა პარაზიტ მონსტრად და დაიწყო რებეკას და ბილის დევნა. ამავდროულად უილიამ ბირკინი და ალბერტ ვესკერი, რომლებიც ჯერ კიდევ ამბრელაზე და სპენსერზე მუშაობდნენ, ფარულად ადევნებდნენ თვალს სათვალთვალო კამერებით, მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ იმოქმედონ. ვესკერი მიემგზავრება რაკუნ სიტიში საკუთარი გეგმის განსახორციელებლად, რაც მეტი ინფორმაციის მიღებაა ვირუსის შესახებ. ხოლო ბირკინი აქტიურებს კომპლექსის განადგურების მექანიზმს, რათა მათი 10 წლიანი შეთქმულების ყველა კვალი წაშალოს. რებეკა და ბილი ერთიანდებიან ფინალურ ბრძოლაში მარკუსის წინააღმდეგ. მონსტრის დამარცხებაში ეხმარება მზე, რომლის პირველი სხივებიც ლაბორატორიის მოძრავი ჭერის გახსნის შემდეგ შიგნით აღწევს. რებეკა ბილის უგდებს რევოლვერს და იგი საბოლოოდ ანადგურებს მარკუსს. კომპლექსი ფეთქდება, ხოლო ორივე ადიან კლდის წვერზე, საიდანაც იშლება ხედი სპენსერის სასახლეზე, ადგილზე, სადაც მალევე განვითარდება Resident Evil 1-ის მოვლენები. გმირები ერთმანეთს სამხედრო პატივს მიაგებენ. რებეკა აცხადებს, რომ ამ წამიდან ბილი კოენი ოფიციალურად ითვლება გარდაცვლილად. შემდეგ ისინი სხვადასხვა გზებით მიდიან. რებეკა სახლისკენ იმ იმედით, რომ გაარკვევს ბრაოს დანაყოფის წევრების ბედს. როდესაც რებეკა შევიდა სასახლეში, მან ვერ იპოვა ვერავინ თავისი გუნდის წევრებიდან. დაღლილ დაქანცულს კომფორტულად მიეძინა საწოლზე. სიზმარში იგი კოშმარს ხედავს. გამოღვიძებისთანავე ესალმება რიჩარდ აიკენი. რებეკა ეკითხება, რატომ ვერ მიაგნო ბრაოს რაზმს შეხვედრის ადგილზე. რაზეც რიჩარდმა უპასუხა, რომ რაზმს ან თავს დაესხნენ და გადარჩენილები იმალებიან, ან უკვე დაღუპულები არიან. მაშინ, როცა რებეკა ვერ ახერხებს ბრაოს რაზმის დანარჩენი წევრების პოვნას, ის ხედავს, როგორ ტოვებს სასახლეს სერგეი ვლადიმირი ტალოსის პროტოტიპთან ერთად, რომელსაც სერგეის ერთ-ერთი ივანი ზურგზე უკიდია. მოგვიანებით რებეკასა და რიჩარდს თავს ესხმის გიგანტური გველი, რომელიც მათ სასახლის შიგნით მისდევს. საბოლოოდ რიჩარდი რებეკას გადაარჩენს, რომელიც გადაუდგება გველს და სახიფათო თავდასხმას შეეწირება. იგი დაინფიცირდება შხამიანი ტოქსინით და უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდება. 1998 წლის ივლისი. პატარა ქალაქ რაკუნ-სიტის მახლობლად საშინელი მკვლელობების სერია დაიწყო. პოლიციის ანგარიშებში აღნიშნული იყო, რომ თავდასხმები ხდებოდა დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფების მიერ, ხოლო მსხვერპლები თითქოს შეჭმულნი იყვნენ. მკვლელების პოვნა პოლიციამ ვერ მოახერხა, რის გამოც საქმე სპეციალურ დანაყოფ სტარს გადაეცა, რომელიც ორ დანაყოფად იყო გაყოფილი ალფა და ბრავო. ბრავოსთან კავშირის დაკარგვის შემდეგ მათ მოსაძებნად გზავნიან ალფას დანაყოფს. ტერიტორიაზე გადაფრენისას იმ ადგილზე, სადაც ბრავოს დანაყოფთან კავშირის შეწყდა, ალფას წევრები შეამჩნევენ ბოლს და იღებენ გადაწყვეტილებას, რომ დაეშვან. დაშვების შემდეგ რაზმის წევრები სიფრთხილით ათვალიერებენ ტერიტორიას. მალევე ირკვევა, რომ ბოლი ბრავოს ვერტფრენიდან მოდიოდა. ჯოზეფ ფროსტი პოულობს პილოტ კევინ დულის ცხედარს. მოულოდნელად სრულიად არსაიდან თავს ესხმიან საზარელის შესახედაობის ძაღლები. ჯოზეფი ვერ ასწრებს რეაგირებას და თავის თანამებრძოლთა თვალწინ სასტიკად კვდება. რაზმის დანარჩენი წევრები იწყებენ თავდაცვას მუტანტი ძაღლებისგან. ამ დროს ალფას ვერტფრენის პილოტი ბრედ ვიკერსი პანიკაში ვარდება, კონტროლს კარგავს და ტოვებს თანამებრძოლებს. გაფრინდება და მარტო გაქცევას ცდილობს. დარჩენილი 4 წევრი კრის რედფილდი, ჯილ ველენტაინი, ბარი ბარტონი და კაპიტანი ალბერტ ვესკერი იძულებულები არიან უკან დაიხიონ. ძაღლებისგან თავის დაღწევის მცდელობისას ისინი მიაგნებენ მიტოვებულ იდუმალ სასახლეს და შიგნით აფარებენ თავს. სწორედ აქ იწყება მათი ყველაზე საშინელი ბრძოლა. სტარსის წევრები იწყებენ სასახლის შესწავლას. მალე ირკვევა, რომ სახლის ყოფილი მაცხოვრებლები გარკვეული მიზეზებით ზომბებად იქცნენ და პოლიციელებზე თავდასხმა დაიწყეს. კაპიტანი ალბერტ ვესკერი უკვალოდ ქრება. ამ მომენტიდან კრის რედფილდი და ჯილი იწყებენ სასახლის დამოუკიდებლად გამოკვლევას, პარალელურად სხვადასხვა გზებით. გზად ებრძვიან ზომბებსა და სასახლეში გაჩენილ მუტანტებს. ჯილს რამდენჯერმე ეხმარება ბარი ბარტონი, კლავს პირველ ზომბს, გადაარჩენს ჩამოშლის პირას მყოფი ჭერის მახიდან და სხვა საფრთხეებისგანაც იცავს. კრისი კი გზად ხვდება ბრავოს ორ გადარჩენილ წევრს, რებეკა ჩემბერს და რიჩარდ აიკენს, რომელიც ინფიცირებულია გიგანტური გველის შხამით.
ამით. კრისი ახერხებს რიჩარდს მოუტანოს ვაქცინა, თუმცა მოგვიანებით ის მაინც იღუპება. მისი სიკვდილი დამოკიდებულია თამაშის კონკრეტულ არჩევანსა და ვითარებაზე. გარდა ამისა, ალფას რაზმის წევრები სასახლის სხვადასხვა ნაწილში პოულობენ უკვე გარდაცვლილ ბრავოს რაზმის წევრებს, კენეტ სალივანს და ფორესტ სპეიერს. ფორესტი მკვდრეთით აღსდგება, ზომბად იქცევა, მაგრამ საბოლოოდ მისი ყოფილი თანამებრძოლები კლავენ. გამოსვლისას ალფას რაზმის წევრები იგებენ, რომ სასახლე ოსვალდ სპენსერს ეკუთვნოდა, ფარმაცევტული გიგანტი კორპორაციის ამბრელას დამფუძნებელსა და პრეზიდენტს. სახლის სინამდვილეში მხოლოდ საფარი იყო, მის ქვეშ მდებარეობს მიწისქვეშა ლაბორატორია, სადაც მიმდინარეობდა უკანონო ექსპერიმენტები ბიოიარაღის შესაქმნელად T-ვირუსის გამოყენებით. T-ვირუსს შეუძლია ადამიანების ზომბებად გარდაქმნა და სწორედ ვირუსის გაჟონვამ გამოიწვია თანამშრომლების ინფიცირება და აღნიშნული კატასტროფა. სასახლის ეზოში კრისი შემთხვევით ათავისუფლებს განსაკუთრებულ ზომბის ტიპს, არსებას, რომელიც ბევრად ძლიერია და სასტიკი ვიდრე ჩვეულებრივი ზომბები. ეს არსებები ცნობილია როგორც Crimson Head და ჩდებიან მაშინ, როცა T-ვირუსი ხანგრძლივად მოქმედებს ჩვეულებრივ ზომბებზე. ეზოს უკანა ნაწილში კრისი პოულობს მიტოვებულ სახლს, ხვდება მონსტრს, რომელსაც ჯაჭვები უკეთია და ოდესღაც ის ადამიანი იყო. ურჩხულისგან თავის დაღწევა და სასახლეში დაბრუნება გამოსდის. ამის შემდეგ სასახლეს თავს ესხმიან ალფა მონადირეები, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მუტანტები, რომლებიც ლაბორატორიაში შეიქმნა. კრისი ანადგურებს მუტირებულ გველს სასახლის ბიბლიოთეკაში და შემდეგ გადაარჩენს რებეკას ჰანთერების თავდასხმისგან. ჯილ ველენტაინის პარალელურად აგრძელებს სასახლის გამოკვლევას. გზად ანადგურებს ზომბებს და მუტირებულ ძაღლებს. მოგვიანებით მიაღწევს ამბრელას მეცნიერების რეზიდენციამდე, რომელიც სასახლის მახლობლად მდებარეობს. იქ ჯილი ხვდება ბარი ბარტონს და ამჩნევს, რომ უცნაურად იქცევა. სინამდვილეში ბარი ფარულად ვესკერთან იყო კავშირში. რეზიდენციაში ჯილი ებრძვის სხვადასხვა ტიპის ბიოორგანულ იარაღებს, გიგანტურ ობობებს, მუტირებულ ხორცის მჭამელ მცენარე 42-ს და ექსპერიმენტულ ზვიგენებს. ის წყალს აშრობს ლაბორატორიიდან, სადაც ზვიგენები არიან და ანადგურებს. ასევე წამლის მცენარე 42-ის ფესვებს და ბრძოლით აჩერებს მის გავრცელებას. მოგვიანებით ჯილი ბრუნდება სასახლეში და პოულობს შესასვლელს მიწისქვეშა მღვიმეების ლაბირინთში, რომელიც სავსეა მუტანტი ობობებით და საშიში მახეებით. მღვიმეში ხვდება დაჭრილ ენრიკო მარინს, ბრავო დანაყოფის მეთაურს. ენრიკო უყვება ჯილს, რომ კორპორაცია ამბრელა პირდაპირ არის ჩართული იმაში, რაც აქ ხდება. ეუბნება, რომ ალფა დანაყოფში არის მოღალატე, რომელიც ამბრელაზე მუშაობს და სპეციალურად შეიტყუა სტარსის წევრები ამ ადგილას. ენრიკო მოღალატის სახელისთქმას ვეღარ ასწრებს, ვიღაც სავარაუდოდ ვესკერი მოულოდნელად ესვრის და ქრება სიბნელეში. ამ დროს კრისიც აგრძელებს მიწისქვეშა მღვიმეების სხვა დონეების გამოკვლევას. კვლავ აწყდება ჯაჭვებში გამომწყდებულ მონსტრს, თუმცა მღვიმის ჩახლართულ გზებს იყენებს და ისევ ახერხებს მისგან თავის დაღწევას. კრისი მიწისქვეშა ბილიკებით გამოდის ტყეში მდებარე პატარა სახლში, სადაც ის უკვე იმყოფებოდა. სახლში შემორჩენილი ჩანაწერებიდან იგებს, რომ ეს მონსტრი არის ლიზა ტრევორი. თვითონ სასახლე აშენებულია ჯორჯ ტრევორის მიერ, რომელიც მის ოჯახთან ერთად სპენსერის მსხვერპლი გახდა. მის ქალიშვილი ლიზა ტრევორზე ხდებოდა ცდების ჩატარება და ის იყო პირველი დაინფიცირებული, ვინც პროგენიტორის და სხვა ვირუსების კომბინაციით დაინფიცირდა. მის სხეულში შეიყვანეს პროგენიტორ ვირუსი, T-ვირუსის პროტოტიპი. ბირკინმა მისი დახმარებით შეძლო T-ვირუსის მოდიფიცირება, რაც საბოლოოდ G-ვირუსის შექმნამდე მიიყვანა. ლიზა არ მომკვდარა, პირიქით მის სხეულში დაიწყო უკონტროლო რეგენერაცია, ძვლების დეფორმაცია, უკვდავება და გონებრივი რეგრესიც. გადაიქცა მახინჯ-ქმნილებად. ჯილი ამოდის მღვიმეებიდან და სასახლის სარდაფში მდებარე კიბით ჩადის კორპორაცია ამბრელას მიწისქვეშა ლაბორატორიაში. სარდაფში კვლავ ხვდება ბარი ბარტონს და ერთად ამარცხებენ ლიზა ტრევორს, რომელიც თავს დაესხა. კრისიც მიყვება ჯილის კვალს და აგრძელებს გზას არკლეის მიწისქვეშა კვლევით კომპლექსში. ლაბორატორია სავსეა ზომბებითა და ბიოორგანული იარაღებით, რომელთაგან ერთ-ერთი სახეობა ქიმერაა, არსებები, რომლებიც მიღებულნი არიან ადამიანის და ბუზის DNM-ის შერწყმით. სწორედ აქ ჯილი ხვდება კაპიტან ალბერტ ვესკერს და იგებს შოკის მომგვრელ სიმართლეს. ვესკერი იყო ის მოღალატე, რომელიც ამბრელაზე მუშაობდა. სპეციალურად შეიტყუა სტარსის წევრების სასახლეში, რათა კორპორაციის ბიოიარაღის შესაძლებლობები და ეფექტურობა საბრძოლო გარემოში გამოეცადა. ახლა ვესკერს დარჩენილ გადარჩენილებზე სურს გამოცადოს პროექტი ტირანის ერთ-ერთი ნიმუში, ტირანი T-002, რომელიც სუპერჯარისკაცის შექმნის ექსპერიმენტის ნაწილი იყო. ამასთან ერთად ვესკერს აქვს თავისი პირადი მიზნები. სურს დააფიქსიროს ტირანის საბრძოლო უნარები და ეს მონაცემები კონკრეტულ კომპანიებს მიყიდოს. ჯილი ასევე იგებს, რომ ბარი გარკვეულ ეტაპზე ვესკერთან შეკრულია, მაგრამ სხვა გზა არ ჰქონდა. ვესკერი მას ოჯახის განადგურებით ემუქრებოდა. ვესკერი აქტიურებს ტირანს, მაგრამ გამოღვიძებისთანავე ტირანი თავს ესხმის და კლავს. ჯილი ხანმოკლე ბრძოლაში დროებით ანეიტრალებს ტირანს, რის შედეგადაც ბარისთან ერთად გასასვლელისკენ მიემართება. გზად ხვდებიან კრისსა და რებეკას, ყველა ერთად მიდიან სასახლის გარეთ მდებარე ვერტფრენის მოედანზე. ამ მომენტში უკავშირდებიან ბრედ ვიკერს, რომელიც მზადაა
მათ ვერტფრენით გადაარჩინოს. ამავე დროს ლაბორატორიაში ირთვება თვითგანადგურების მექანიზმი. ტირანი, რომელიც ხელახლა დგება ფეხზე, უფრო გაძლიერებულია. გამოდის გარეთ და უტევს ტარსის წევრებს. მონსტრის დამარცხებაში მათ ეხმარება ბრედი, რომელიც ვერტფრენით მოფრინავს და რაკეტ მტყორცნს უგდებს. რაკეტის მოხვედრით ტირანი საბოლოოდ ნადგურდება. გადარჩენილი სტარსის წევრები ჯდებიან ვერტფრენში და უსაფრთხოდ ტოვებენ ადგილს. სპენსერის სასახლე და მის ქვეშ არსებული მიწისქვეშა ლაბორატორია სრულიად ფეთქდება, მაგრამ ალბერტ ვესკერი აფეთქებას გადაურჩება ზუსტად იმ ვირუსის გამო, რომელიც გაიგეთა და ეხმარება გაქცევაში. ჯილი და მისი დანაყოფის წევრები ჩადიან ქალაქ რაკუნ სიტიში, რათა გააფრთხილონ მთავრობას სპენსერის სასახლეში მომხდარი მოვლენების შესახებ და მიიღონ შესაბამისი ზომები. ამ დროს ამბრელამ მშვიდად აგრძელებს ოპერირებას ქალაქში, ოფიციალურად თითქოს არაფერი მომხდარა. ჯილი და დანარჩენები იწყებენ გამოძიებას და მტკიცებულებების შეგროვებას, რათა დაამტკიცონ, რაც რეალურად მოხდა. თუმცა პოლიცია და ოფიციალური სტრუქტურები არ უსმენენ, რადგან ამბრელას უზარმაზარი გავლენა აქვს ქალაქში და ბევრი უწყება სწორედ მათი დაფინანსებულია. შედეგად მთავრობა აუქმებს სპეცდანაყოფ სტარს და ყოველგვარ ბრალდებას ყინავს. მხოლოდ საკუთარ თავზე დაყრდნობით კრის რედფილდი და ბარი ბარტონი მიემგზავრებიან ევროპაში ამბრელას მთავრობის შტაბ-ბინის მოსაშლელად. ცოტა ხნის შემდეგ კორპორაცია ამბრელას მეცნიერის უილიამ ბირკინის დამსახურებით რაკუნ სიტიში დაიწყო T ვირუსის ეპიდემია. ქუჩაში ზომბებად ქცეული ცოცხალი მკვდრების ჯგუფები ხეტიალობენ და ყველაფერს ანადგურებენ თავის გზაზე. პოლიცია უძლური აღმოჩნდა ვირუსის მსხვერპლთა წინააღმდეგ და ჯილ ველენტაის, რომელიც უბედური დამთხოვით იმ დროს ქალაქში იმყოფებოდა, ისევ მოუწია დაუპირისპირდეს იმავე კოშმარს, როცა ეგონა, რომ ყველაფერმა ჩაიარა. ჩემი სახელია ალბერტ ვესკერი. ვცდილობდი გამხდარიყავი წამყვანი მკვლევარი ამბრელაში, ფარმაცევტულ კომპანიაში, რომელიც ფარულად ავითარებდა ბიოორგანულ იარაღს. მაგრამ მაშინ, როცა რაკუნ სიტიში მდებარე კვლევით ცენტრში მუშაობდი, გავიცანი ბრწყინვალე და უნიჭიერესი მკვლევარი, რომელმაც მაიცულა გზა შემეცვალა, ესაა უილიამ ბირკინი. დროის შემდეგ ჩემი პოზიცია გადავიტანეს სტარში, სპეციალურ ძალების განყოფილებაში, რომელიც რაკუნ სიტის პოლიციის დეპარტამენტის შემადგენლობაში ფუნქციონირებდა. ამბრელას თავისი უკანონო ბიოორგანული იარაღის პროექტების კრიზისული მართვის მიზნით ბევრი კადრი ყავდა პოლიციის სტრუქტურაში ჩასმული. მე გავხდი სტარსის ლიდერი და ამბრელასთვის ვატარებდი სხვადასხვა სადაზვერვო ოპერაციებს, მაგრამ ამავე დროს ჩემი გეგმებიც მქონდა. ველოდებოდი მომენტს, როცა საკუთარ გეგმებს განვახორციელებდი და ბოლოს შანსიც მომეცა. 1998 წლის 24 ივლისი. ყველაფერი დაიწყო ტყეში მომხდარი საზარელი მკვლელობები, რომლებიც მამულთან ახლოს ხდებოდა. ეს მამული სინამდვილეში ამბრელას საიდუმლო ლაბორატორია იყო, სადაც მიმდინარეობდა ბიოორგანული იარაღების შექმნა და ცხადი იყო, რომ მკვლელობის მიზეზი ჯერ კიდევ განვითარების სტადიაში მყოფი T ვირუსი იყო. საწყის ეტაპზე ამბრელამ ფარულად მიბრძანა, რომ სტარსეს საქმე თავიდან აეცილებინა, თუმცა მოსახლეობაში გავრცელებულმა პანიკამ და მღელვარებამ აიძულა სტარს, რომ საქმე მაინც გადაებარებინა. სწორედ მაშინ მივიღე ჩემი შემდეგი ბრძანება, სტარსი გამიგზავნა მამულში. მომეხდინა მათი ლიკვიდაცია და შემდეგ სიტუაციის ანგარიში ამბრელას შტაბისთვის მიმეწოდებინა. ამ გზით მათი ბრძოლა ბიოორგანულ იარაღებთან გახდებოდა ანალიზისთვის საჭირო საბრძოლო მონაცემები, რაც ამბრელას მისცემდა სრულ სურათს, თუ რამდენად ეფექტურები იყვნენ ბიოიარაღები რეალურ ბრძოლაში. ორივე ჯგუფი ალფა და ბრავო, ჯერ მამულში გავგზავნე ბრავო ჯგუფი. მოსალოდნელი იყო თუ როგორ იბრძოდა სტარსის ელიტარული წევრები ბოლომდე და იქცნენ ღირებულ საცდელ მასალად. შემდეგი იყო ალფა ჯგუფი, რომლებიც თითქოს მოკავშირე ჯგუფის გადასარჩენად გამოგზავნილები იყვნენ. მათაც დაამტკიცეს თავიანთი ღირებულება და მოსალოდნელი შედეგი. საწყის 11 წევრში მხოლოდ 5 გადარჩა. ალფა ჯგუფიდან კრის რედფილდი, ჯილ ველენტაინი და ბარი ბარტონი. ბრავო ჯგუფიდან კი რებეკა ჩემბერსი და ენრიკო მარინი. დადგა დრო ჩემი გეგმა მოქმედებაში მომეყვანა. მთელი ამ ქაოსის ფონზე მე შემეძლო ამბრელას უზენაესი ბიოიარაღი ტირანტი ჩამეგდო ხელში და შემეერთებინა ერთ-ერთ კონკურენტ ფარმაცევტულ კომპანიაზე, რომელიც ამბრელას წინააღმდეგ იბრძოდა. მართან შესასვლელად კი მჭირდებოდა ტირანტის რეალური საბრძოლო მონაცემები. გადარჩენილი სტარსის წევრები იდეალური სატყუ არა იყო. გადავწყვიტე მათგან ერთ-ერთს იუდას როლი შეესრულებინა და სხვები ტირანტისკენ მოეყვანა. ეს იუდა ბარი იყო. ის იყო ტიპი, ვისაც ჭეშმარიტება და სამართლიანობა ძვირფასად მიაჩნდა და ოჯახი ყველაფერზე მეტად უყვარდა. სწორედ ასეთი ადამიანია მარტივი გასაკონტროლებელი. მე უბრალოდ ის წავართვი, რაც მისთვის ყველაზე ძვირფასი იყო. ჩემი ერთადერთი შეცდომა იყო კრისა და ჯილის წარმოუდგენლად მაღალი პოტენციალის დაუფასებლობა. მაგრამ ოჯახზე შეყვარებულ ბარის იუდასნაირი ქცევის ფონზე ჩემი გეგმა სწორედ მიმდინარეობდა. მოულოდნელად ქარმა მიმართულება შეიცვალა. დამჭირდა ენრიკო მარინის ლიკვიდაცია. ის მიხვდა რა იმალებოდა ამ ყველაფრის უკან. მის გასანეიტრალებლად
ბარი გამოვიყენე. მას შემდეგ რაც წარმატებით მოვიშორე ეს შემაწუხებელი პირი, ტირანტის ოთახში ველოდებოდი ნიმუშს, რომელიც ბარის უნდა მოეტანა ჩემთვის. წინასწარ მქონდა მოპოვებული ვირუსი ბირკინისგან და ის გამოვიყენე. თუ ამრელა იფიქრებდა, რომ მკვდარი ვიყავი, ჩემთვის გაცილებით მარტივი გახდებოდა კონკურენტ კომპანიასთან გარიგება. ბირკინის თქმით, ვირუსს ღრმა ფიზიოლოგიური ეფექტები ჰქონდა. მას შეყავდა სხეული დროებით სიკვდილის მდგომარეობაში და შემდგომ აღდგენდა სიცოცხლის ზებუნებრივი ძალებით. ამიტომ გავათავისუფლე ტირანტი და მივეცინება დამსხმოდა თავს. როცა ცნობიერება დამებინდა, დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩემი გეგმა წარმატებით დასრულდა. არასდროს მიფიქრია, რომ სტარსი შეძლებდა იმ საშინელი ქმნილების განადგურებას. მე დავკარგე ტირანტი და ჩამეშალა გეგმა, რომლისთვისაც საკუთარ ადამიანობასაც კი ვუღალატე და ყველაფერი წარუმატებლად დასრულდა. ამ წუთიდან ყველა და ყველაფერი, რაც ჩემს გეგმას გადაეღობებოდა, განწირული იქნებოდა. ასე უკვე დიდი ხანია და ასე იქნება ყოველთვის. რაც არ უნდა დამიჯდეს, სტარს პასუხს მოთხოვ. სექტემბერი. მამულის ინციდენტიდან 2 თვე იყო გასული. იმისთვის, რომ დამებრუნებინა ყველაფერი, რაც დავკარგე ჩემს ახალ ორგანიზაციაში, შევუერთდი ადა ვონგს, აგენტს, რომელიც ასევე იყო გაგზავნილი ამბრელა სათვალთვალოდ. ძვალსა და რბილში ვგრძნობდი, რომ თავარი მეცნიერი იყო უილიამ ბირკინი, მაგრამ ამბრელა არასდროს თამაშობს. მაინც მოკლავდნენ ბირკინს და ჯივირუსი ამბრელას ხელში აღმოჩნდებოდა. მაგრამ გადამრჩენთა ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ჰანკი, ჩვენზე ერთი ნაბიჯით წინ იყო. როდესაც ისინი ბირკინთან მივიდნენ, მან უკვე ჯივირუსი თავად შეიყვანა ორგანიზმში. ის იქცა თავისივე ქმნილებად და ჯგუფი მთლიანად გაანადგურა. 22 სექტემბრის მომხდარი მოვლენები. როდესაც დასრულდა გოლგოთა ჯივირუსის პროექტი, შტატების სამხედროების ჯგუფი გააგზავნეს ბირკინთან შესახვედრად, რათა მისგან პირდაპირ მიეღოთ ვირუსის ნიმუშები. თუმცა ამბრელას მთავარ ოფისს ყავდა ჯაშუშები სამხედროებში, რის შედეგადაც მათ ეჭვები დაუდასტურდებოდათ და მაშინვე გააგზავნიდნენ USS-ის ქვედანაყოფს, რათა პირველებს მოეპოვებინათ ნიმუშები. მიღებული გაფრთხილების წყალობით USS-ის ოპერაცია ნაწილობრივ ჩაიშალა, რადგან პოლიციელმა შენიშნა მათი შესვლა კანალიზაციაში და აღმოაჩინა დატოვებული C4 ასაფეთქებელი, რამაც განგაში გამოიწვია. 22 სექტემბრის ღამით ალფა გუნდის ლიდერი ჰანკი ერთ-ერთ დაქვემდებარებულ პირთან ერთად შევიდა ბირკინის ლაბორატორიაში ვირუსის ჩამოსართმევად. დაპირისპირებისას ბირკინმა წინააღმდეგობა გაუწია, რის შედეგადაც მას ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღით ესროლეს და მძიმედ დაჭრეს. ალფა ჯგუფმა ჩაიგდო ხელში კონტეინერი, რომელშიც ინახებოდა T ვირუსის და ასევე G ვირუსის ნიმუშები. კანალიზაციის გავლით უნდა მისულიყვნენ ევაკუაციის წერტილამდე. დაჭრილი ბირკინის სიკვდილის ზღვარზე მყოფი G ვირუსის ერთ-ერთ ნიმუშს იკეთებს, თუმცა ვირუსი სწორედ არ სტაბილიზირდება ორგანიზმში, რის გამოც ბირკინი ხდება G ადამიანი. შედეგად გარდაიქმნება ძლიერ გიგანტურ მუტანტად, რომლის არანორმალური ძალა და მუტაციური ფორმები მოგვიანებით მთელი რაკუნსითისთვის იქცევა საფრთხედ. შურისძიების სურვილით განწირულმა უილიამ ბირკინმა USS-ის ქვედანაყოფი ამოხოცა, ზოგიც კი დაჭრა. იმისთვის, რომ G ვირუსის ნიმუშები აღარასდროს მოხვედრილიყო უცხო ხელში, ბირკინმა გადაყლაპა დარჩენილი ნიმუშები, T ვირუსის სინჯარები კი გაანადგურა, რის შედეგადაც ვირუსი ვირთხებმა გაავრცელეს. საბოლოოდ უილიამ ბირკინის მიზანი გახდა შერი ბერკინის პოვნა, რომელიც მისი შვილია და იდეალურ მატარებლად ითვლება G ვირუსის პარაზიტისთვის. ცოტა ხანში კი ვირთხების მეშვეობით გადაცემული T ვირუსი მთელ რაკუნ სითიში გავრცელდა და ამბრელა აღმოჩნდა თავისი არსებობის ისტორიაში ყველაზე მძიმე კრიზისის წინაშე. 23-24 სექტემბერი. სიტუაცია ხდება Resident Evil 1-ის მოვლენების შემდეგ და Outbreak-ის მოვლენები იწყება ჯეკის ბარში. დაახლოებით 1 დღის მერე, რაც ჰანკის დანაყოფი განადგურდა ბირკინის მიერ. ამ ინციდენტმა გამოიწვია სასიკვდილო T ვირუსის გაჟონვა ვირთხების მიერ რაკუნ სითის კანალიზაციაში. ვირთხები და სხვა არსებები ერთმანეთს ებრძოდნენ საკვებისთვის, რის შედეგადაც ვირთხები გადასახლდნენ წყლის რეზერვუარში. ეს პროცესი გახდა სასმელი წყლის T ვირუსით დაბინძურების მიზეზი, რაც საბოლოოდ ეპიდემიის მასობრივ გავრცელებად გადაიქცა. ჯეკის ბარში ჩვეულებრივი მოქალაქეები ატარებენ საღამოს. თითქმის არავინ აქცევს ყურადღებას ტელევიზორში გადმოცემულ ახალ ამბებს. რაკუნის სიახლეების არხი აშუქებს არეულობას ფეხბურთის თამაშზე. რაკუნ სარქსის და Old Core Thunders შორის არეულობა თითქოს მხოლოდ ერთმა მაყურებელმა გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ 50-ზე მეტი პოლიციელი გაიგზავნა შემთხვევის ადგილზე, ბარში მყოფებს ეს ამბავი მაგრად კიდიათ. გაიცანით ბობი მარკის მეგობარი. თავს შეუძლოდ გრძნობს, მიზეზი გაურკვეველია, არ უნდა ჭამა, ახველებს და ცდილობს დაისვენოს. ბარში შემოდის ახალი კლიენტი, უცნობი პიროვნება, რომელიც თავიდან გადაღლილ მთვრალ კაცს გავს, კანკალებს და ძლივს დგას ფეხზე. მას მიესალმება უილი, ბარის მზარეული და ბარმენი. თუმცა რამდენიმე წამში უილი ხდება თავდასხმის მსხვერპლი. უცნობი პიროვნება კისერში კბენს. ამ მომენტიდან ქუჩაში იწყება სრული ქაოსი. ხალხი გარბის და მათ შორის ესეთი მთვრალი კაცებიცაა, მაგრამ ქცევაში აშკარაა კანიბალისტური მიდრეკილებები აქვთ. ჯგუფი ზემოთ კიბეებზე ადის გასაქცევად. ბობის მდგომარეობა უარესდება და ვეღარ დადის. გადარჩენილები შემთხვევით აწყდებიან დაგლას. მოკლე საუბრის შემდეგ თან ხვდებიან დაეხმარონ დაგლას ქუჩის გადაკეტვაში პოლიციის მანქანა
მანქანების მეშვეობით. მიუხედავად ბარიკადებისა, ზომბები მაინც ახერხებენ შეღწევას. ცდილობს დრო მოიგოს, მაგრამ მაინც ესხმიან თავს. მისი ბოლო სიტყვები იყო დაასხით საწვავი და ცეცხლი წაუკიდეთ. ხოლოდ ასე შევაჩერებთ მომავალი ზომბების ტალღას. გადარჩენილები უკიდებენ ცეცხლს და ხტებიან არხში, რომელიც კანალიზაციისკენ მიდის. მალევე პოულობენ ამოსასვლელს, რომელიც ეფელინს სასტუმროს წინაა, სადაც დორიანი და კიდევ ორი გადარჩენილი ელოდებიან. საუბრის მერე ჯდებიან მანქანაში, თუმცა გზიდან სულ რამდენიმე მეტრში იძულებულია გაჩერდნენ გზაზე დიდი ნაპრალის გამო. მთავარ ქუჩაზე ელიოტი, ერიკი და ჰარი ასაფეთქებელი მასალებით ანადგურებენ ზომბების ჯოგს. მოგვიანებით არპიდის დამატებითი ძალები შემოდიან დასახმარებლად. განთიაძე ქალაქის საზღვრებთან შეერთებული შტატების არმია ჩნდება. ოფიციალური ვერსიით რადიოაქტიული ნარჩენების გამო 24 სექტემბერს ქალაქი კარანტინში მოაქციეს. 25 სექტემბერი დილა. ჯიმ ჩეპმანი და რამდენიმე სხვა გადარჩენილი მრავალი ზომბის გვერდისავლით მიიწევენ მეტროს სადგურისკენ. თავის შესაფარებლად შესულები ხვდებიან, რომ ერთ-ერთი მატარებლის გამოყენება შეუძლიათ გასაქცევად. თუმცა გადაწყვეტენ უფრო ღრმად შეისწავლონ ტერიტორია და მეტი ინფორმაცია მოიპოვონ. როდესაც დერეფანში გადაადგილდებიან, იგებენ, რომ მატარებლის განყოფილებისთვის ორი ემბლემა სჭირდებათ. ემბლემების ძიების პარალელურად მათ ასევე უჩნდებათ პრობლემა. მატარებელი ელექტროენერგიის გარეშეა და უწევთ ტრანსფორმატორის გახსნა, რათა ელექტროენერგია აღადგინონ, თუმცა ამას სერიოზული საფრთხე ახლავს თან, რადგან ტრანსფორმატორის ოთახი დატბორილია გახეთქილი მილების გამო და წყალი დენთან პირდაპირ კონტაქტშია. გადარჩენილები წყლის პრობლემას აგვარებენ და ოთახის დატბორვას წყვეტენ, თუმცა თავად მილებიდან ჯერ კიდევ მოდის წყალი და საფრთხე სრულიადაც არ არის მოცილებული. ბრუნდებიან მოსასვენებელ ოთახში და აყენებენ სწორძაბვას, რათა ელექტრომოწყობილობება მუშაობა დაიწყოს. ამის შემდეგ იხსნება ელექტრონულად დაბლოკილი საწყობის ოთახი, სადაც პოულობენ წებოვან ლენტს მილების შესაკეთებლად. გაჟონვა შეწყდა, იატაკზე აღმოაჩენენ ერთ-ერთ ემბლემას. როცა წავიდნენ დასაყენებლად, თავს ესხმით უზარმაზარი მუტანტად ქცეული რწყილი, რომელსაც ამარცხებენ და აყენებენ ემბლემას. გადარჩენილები მოისმენენ განცხადებას მოახლოებული მატარებლის შესახებ, რაც ელექტროენერგიის მოულოდნელმა გადაცემამ დაძრა. რელსებიდან გადადის, ეჯახება ნანგრევებს, ფეთქდება და ჩდება ცეცხლი. ალმოდებულმა ცეცხლმა წარმოქმნა სქელი კვამლი, გადარჩენილები ვეღარ სუნთქავდნენ. საბედნიეროდ ამ დროს ავტომატური სპრინკლერის სისტემა ამოქმედა და ძლიერი წყლის ნაკადმა ჩააქრო ცეცხლი. შემდეგ მეორე ემბლემა იპოვეს. ისინი სწრაფად იყენებენ მეორე ემბლემას, რის შედეგადაც მატარებელი მზადყოფნაში იქნება გასამგზავრებლად, თუმცა მოულოდნელად ერთ-ერთ გადარჩენილს იტაცებენ. გადასარჩენად ჩამოდიან დაბლა და ხედავენ მუტანტ რწყილს თავის ნაშიერებთან ერთად. ისინი ხვდებიან, რომ გაქცევა მისი დამარცხების მერეა შესაძლებელი. კლავენ მუტანტს, ადიან მატარებელში და ტოვებენ სადგურს. სამწუხაროდ მატარებელი შორს ვერ მიდის, ჩერდება დაბლოკილ რელსებზე არკლეის მთების სიახლოვეს. ისევ უწევთ ფეხით განაგრძონ გზა. ამდენი წვალების მერე ეპიდემიისგან ვერ განთავისუფლდნენ. 25 სექტემბერი საღამო. მოვლენები ვითარდება სადგურში მომხდარი მოვლენების შემდეგ. გადარჩენილები ალისა ეშკროპტის ხელმძღვანელობით აფარებენ თავს ნანგრევებად ქცეულ ქოხში, რომელიც ეკუთვნის მოხუცს, სახელად ალბერტ ლესტერს. ალბერტი მათ თბილად ხვდება და ატყობინებს, რომ არსებობს ბილიკი, რომელიც მეზობელ ქალაქამდე მიდის და სთავაზობს დახმარებას გზის გაკვლევაში. ჯგუფი თან ხვდება და მიყვება. ერთ-ერთი ხიდის მიმდებარედ ალბერტი უეცრად ქრება და გადარჩენილები მალე აღმოჩნდებიან მიტოვებულ შენობასთან ტყის შუაგულში. ცნობის მოყვარეობით შეპყრობილები გადაწყვეტენ შეისწავლონ შენობის შიდა სივრცე. გაირკვევა, რომ მოხუცი ალბერტი არ არის ისეთი, როგორცაც შეხვდნენ. ის გადაიქცა ნიღბიან ადამიანად, რომელიც ნაჯახით შეიარაღებული მათ უკან დასდევს. შენობა ძველი საავადმყოფოა, შთანთქმულია უზარმაზარი მცენარით, რომელსაც ალბერტი ვნებით უწოდებს დოროთის. გადარჩენილებმა უნდა გაანადგურონ დოროთის პულსირებადი ნაწილები, რათა გაააქტიურონ მთავარი ბირთვი, რომელიც სარდაფშია. ბირთვის განადგურების შემდეგ მცენარე გადმოაფრქვევს ალბერტის ცოლის ცხედარს, რომელიც წლების წინ სიმსივნით გარდაიცვალა. იძულებულნი არიან დატოვონ შენობა უკანა კარიდან, რადგან მალე ჩამოინგრევა. 24-25 სექტემბერი მოვლენები ვითარდება აუთბრეიქის პარალელურად. რამდენიმე ხნის მერე სამსართულიან სასტუმროში ეფლინში. რაკუნის სახანძრო დეპარტამენტმა დაიწყო რეაგირება ქალაქში გაჩენილ ხანძარზე. ერთ-ერთი მათგანი სწორედ ეფლინში დაიწყო. სავარაუდოდ ინფიცირებული სტუმრების უნებლიე ქმედებების, შენობის სტრუქტურისა და სისტემის დაშლის ან სამივეს ერთობლივი ზემოქმედების შედეგად. სასტუმროს სხვადასხვა ოთახი და დერეფანი ცეცხლში მოექცა. მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა აფეთქების გამო, რომელიც ახლომდებარე სანაპირო ზოლზე მოხდა. აფეთქებულმა სატვირთო მანქანამ ცეცხლი მოსდო სასტუმროს მთავარ შენობასაც. აღნიშნული აფეთქება გამოწვეული იყო გადარჩენილთა მიერ, რომლებიც იმავე ღამით ჯეკის ბარიდან ცდილობდნენ გაქცევას. მეხანძრეები შედიან სასტუმროში სავარაუდოდ შენობის სტრუქტურული მდგომარეობის შესამოწმებლად. სასტუმროს შიგნით და მეზობელ შენობებში გაჩენილი ხანძრის ჩასაქრობად, რომლებიც მთელ
კომპლექსს ემუქრება, ასევე გადარჩენილების მოსაძებნად და შესაძლოა პოლიციელების ევაკუაციაში დასახმარებლად. ამ ოპერაციის პარალელურად რამდენიმე გადარჩენილი ჯეკის ბარიდან თავს ქუჩაში ზომბების ჯოგს შორის პოულობს. ისინი გარბიან ერთ-ერთ ვიწრო შესახვევში, მაგრამ მალევე ხვდებიან, რომ იმავე მხრიდან ზომბები უტევენ და გასაქცევი გზა აღარ არის. სხვა გზა რომ აღარ რჩებათ, ისინი უახლეს კარს მიაწყვდებიან და შედიან სასტუმროს ცენტრალურ ეზოში, რომლებიც ბაღის სტილშია მოწყობილი. ამ დროს ორი მეხანძრე, ლენი და ჩარლი იგზავნებიან სასტუმროს ბოილერის ოთახში შესამოწმებლად. მალევე აღმოაჩინეს ბოილერის გაუმართავობა, რის გამოც უკან იხევენ, თუმცა უკვე გვიანია. ბოილერის აფეთქებამ ეზოს მიმავალი კარი ჩაკეტა. გადარჩენილები იძულებულნი იყვნენ ალმოდებულ შენობაში შესულიყვნენ. სასტუმროს ირგვლივ სიარულისას აწყდებიან ზომბებს, ლიკერებს, ასევე სტუმრებს, ზოგს გარდაცვლის, ზოგსაც სიკვდილის პირას. როგორც კი ჯგუფი მიაღწევს სასტუმროს ლობის, ისინი ებრძვიან ნახევრად გარდაქმნილ ლიკერს, არსებას, რომელიც ზომბისა და ლიკერის ჰიბრიდს გავს. მონსტრის დამარცხების შემდეგ ერთ-ერთი მეხანძრე არღვევს კარს და გადარჩენილებს შენობიდან გასვლაში ეხმარება. მშვიდად ესაუბრება და იმედს აძლევს. შემდეგ კი დაცემული მეგობრის სტეგებს ხელში იღებს და ჩაფიქრებული შეხურებს მათ. ზემოთ მოცემული ორი მოვლენა და ეს კონკრეტული, რაზეც ვისაუბრებ, მიმდინარეობს ერთმანეთის პარალელურად. 23 სექტემბერს მოხდა რაკუნ სითის სასმელი წყლის მარაგის დაინფიცირება T-ვირუსით ინფიცირებული ვირთხების მეშვეობით. ამავე საღამოს ქალაქში T-ვირუსის ეპიდემია დაიწყო. ზომბებისა და სხვა ინფიცირებული არსებების გამოჩენამ ქუჩები აქცია კოშმარად. 24 სექტემბრის საღამოს ქალაქის ქაოსიდან გასაქცევი გზის ძებნისას სინდი ლენოქსი მიადგება რაკუნ სითის ზოოპარკის უკანა კარებს. წაიკითხავს დატოვებულ წერილს, რომელიც ევაკუაციის ვერტფრენს ახსენებს. ხვდება, რომ გადარჩენისთვის ზოოპარკის გავლა მოუწევს. გადარჩენილები აღებენ კარს და შედიან მიტოვებულ პარკში, თუმცა მალევე თავს ესხმით დაინფიცირებული ზომბის სპილო. მისგან გაქცევის შემდეგ აგრძელებენ პარკში ძებნას. ეძებენ რაკუნის მოდელებს, რომლებიც ელექტროენერგიის ჩართვისთვის არის საჭირო. თანგზად გადიან ცოცხალმკვდარ მხეცს და ჯოგებს. მას შემდეგ, რაც გადაურჩებიან ინფიცირებულ ლომების თავდასხმას, გადარჩენილებს მხოლოდ ორი არჩევანი აქვთ: იბრძოლონ გადარჩენისთვის ან მხეცების ლუკმა გახდნენ. ბოლოს მოახერხეს ზოოპარკიდან გაქცევა, თუმცა მათ წინ კიდევ ერთი ბოლო ბრძოლა აქვთ: ზომბ სპილოსთან ან ალტერნატიულად ზომბ ლომთან. ამ ურჩხულების შემდეგ გადარჩენილები აღწევენ ტრამვაიმდე და ცდილობენ ქალაქიდან საკუთარ ძალებზე დაყრდნობით გაქცევას. თუმცა გზა არ არის მარტივი, სამაშველო თვითმფრინავი ვარდება და ტრამვაით გარბიან ადგილიდან. 25-26 სექტემბერი. ჰაივის მოვლენები ვითარდება რაკუნის სითის საავადმყოფოში, იმავე ადგილას, რომელსაც მოგვიანებით კარლოს ოლივიერა ეწვევა Resident Evil 3-ში. სამი გადარჩენილი აფარებს თავს რაკუნ სითის თითქმის მიტოვებულ, მაგრამ ალყაში მოქცეულ საავადმყოფოს. ექიმი ჰერში შემთხვევით შედის მათთან ოთახ 301-ში და ურჩევს დაუყოვნებლივ დატოვონ შენობა. თუმცა ამ დროს ლიფტებს ენერგია უქრებათ, რის გამოც ჰერში მიდის ელექტროენერგიის აღსადგენად. მოულოდნელად თავს დაესხმებიან პარაზიტები, რომლებიც იყენებენ მის სხეულს, რომ მიიღონ ადამიანური ფორმა, რაც ქმნის საშინელ არსებას. ამის შემდეგ გუნდი ლიფტით ჩავიდნენ BRTF სართულზე, იქიდან ოფისში შევიდნენ და აიღეს დოკუმენტი, რომელიც შეიცავდა კარმინის კოდს. როცა მივიდნენ BRTF-ის კორიდორში, აღმოაჩინეს, რომ წურბელები ღობავენ მართვის პანელს. წურბელები კი გაანადგურეს, მაგრამ იმ მომენტში გაჩნდა ინფიცირებული ექიმი და დიდი წვალებით შეყავთ კოდი. დატოვეს ოთახი და ჩავიდნენ BRTF-ზე. კორიდორიდან შევიდნენ ფიქსირებული ტემპერატურის ექსპერიმენტის ოთახში. ლიჩმანი კვლავ გამოჩნდა, სისხლის პაკეტები დაბლა დაყარეს, რომ ყურადღება გაეფანტათ. შემდეგ მივიდნენ უსაფრთხო საკამერო ოთახში და ტემპერატურა დააყენეს მაღალზე, რამაც საბოლოოდ მოკლა ლიჩმანი. ლიჩმანის განადგურების მერე გუნდმა ტემპერატურა შეცვალა და იპოვეს მეორე დონის ბარათი. ამ ბარათით მათ გააღეს სამხრეთის კარი, რომელიც ქვეშ გასასვლელი შესასვლელს აღებს. საჭირო იყო ბოქლომის გასაღებიც. პოულობენ პირველი დონის ბარათს, ასევე ჯაჭვის გასაღებს. მიდიან შესასვლელთან, ხსნიან ჯაჭვს და სხდებიან ნავში. აღმოაჩენენ წურბელების ბუდეს დედა წურბელასთან ერთად. ამარცხებენ მათ და გუნდი საბოლოოდ გამოაღწევს კანალიზაციიდან. 26 სექტემბერი. Below Freezing-ის მოვლენები ვითარდება რაკუნ სითის ტრაგედიის შიგნით, ამბრელას მიწისქვეშა ლაბორატორიაში. ამბრელას ერთ-ერთი მკვლევარი ლაბორატორიაში ნელ-ნელა იხევს უკან დიდი კაფსულისკენ, სანამ კოლეგა ესვრის. ამ დროს იოკო სუზუჰარა, ჯორჯ ჰამილტონს და ალისა ეშპორტს ლაბორატორიის ქვედა ნაწილში მდებარე სამაშველო გვირაბისკენ მიუძღვება. როდესაც გონსმოდიან ლაბორატორიის კარიბჭე უკვე დაკეტილია. მკვლევარი კარს ხსნის და გადიან მინის კორიდორს, თუმცა მალევე ირკვევა, რომ ის მონიკაა, იოკოს დიდი ხნის კოლეგა. მოკლე დიალოგის შემდეგ მონიკა იოკოს საიდენტიფიკაციო ბარათს პარავს და გარბის. იოკოს ამ დროს თვალში ეცემა ჩანთა, რომელშიც სავარაუდოდ მნიშვნელოვანი მასალა ინახება. მალევე გადარჩენილები მონიკას კვალს მიჰყვებიან. ვენტილაციის არხში შესვლისას ისინი გადაწყვეტენ გაყოფას და სხვადასხვა მიმართულებით წასვლას. ცოტა ხნის შემდეგ სპეციალური ქიმიური ნივთიერების გამოყენებით ისინი წარმატებით მოკლავენ მცენარეს, რომლებიც კიბეების ზემო სართულისკენ გზას ბლოკავდა. გადარჩენილები ადიან B4
ზეიებ სართულზე და პოულობენ პლატფორმას, თუმცა მთელი სართული გაყინულია და ლიფტი არ მუშაობს. იოკო პოულობს დაკარგულ ბარათს იატაკზე და ბრუნდება ერთ-ერთ კორიდორში, სადაც ბარათის გამოყენებით ხსნის ლითონის ჟალუზს. მომდევნო ოთახში აღმოაჩენს სიმართლეს იმ მკვლევარის შესახებ, რომელიც თავში ვიხილეთ, ზომბად არის გადაქცეული. ამავე ადგილას პოულობს ბლოუტორჩს, იყენებენ ყინულის გასადნობად, რომელიც გადამხდელს ფარავდა. აქტივაციის შემდეგ არამხოლოდ იშლება ყინული, ლიფტიც იწყებს მუშაობას, ასევე ცოცხლდებიან ჰანტერები, რომლებიც მანამდე გაყინული ქანდაკებებივით ჩანდნენ. ლიფტთან თავს იცავენ ჰანტერებისგან. ამ დროს მონიკა კვლავ ჯდება, ჩანთა, რომელშიც კაფსულა იყო მოთავსებული, გატეხილია და ის გონებას კარგავს. ლიფტი იწყებს მაღლა ასვლას, იოკოს ალისასთან და ჯორჯთან ერთად. ამ დროს მონიკა წამოდგება, თუმცა მისი მკერდის კდება და იქიდან გამოდის ჯი პარაზიტი. პარაზიტი წარმოუდგენელი ძალით ხვრელს ქმნის და გადაქცევას იწყებს სრულიად განვითარებულ ჯი არსებად, რომელიც დაახლოებით 4 მეტრის სიმაღლისაა. გადარჩენილებს კვლავ უწევთ ბრძოლა. მონსტრის განადგურების შემდეგ ხდებიან ვაგონში და წინ აგრძელებენ გზას. 26 სექტემბერი ღამე. ხდება პარალელურად მიწისქვეშა ლაბორატორიის მოვლენებთან ერთად. რაკუნ-სითის პოლიციის დეპარტამენტი უკვე ზომბების ხელშია, რის შედეგადაც ლეიტენანტი მარვინ ბრანა და გადარჩენილთა ჯგუფი გეგმავს გაქცევას პოლიციის შენობის ქვეშ არსებული გვირაბების მეშვეობით. ისინი აცნობიერებენ, რომ ერთადერთი, ვინც გვირაბის ვიწრო მონაკვეთებს გაიკვლევს და გაეტევა, არის რიტა ფილიპსი, ყველაზე პატარა აღნაგობის ოფიცერი, რის გამოც სწორედ მას აკისრებენ მისიის შესრულებას. გააღწიოს მეორე მხარეს და დახმარება გამოიძახოს. ლეიტენანტი ბრანა გადარჩენილებს ავალებს იპოვონ სპეციალური ფირფიტები, რომლებიც გვირაბის კარის გასაღებად არის საჭირო. როგორც კი შეასრულებენ, რიტა მიემართება დახმარებისთვის და გზაში პოულობს ჰარის, რომელიც ფურგონს მართავს. ისინი ერთად ბრუნდებიან სადგურისკენ. ამასობაში დანარჩენი ოფიცრები სხვადასხვა ტრაგიკულ ვითარებაში იღუპებიან. ფრედი კვდება ყვავებისგან ვერტფრენის ასაფრენ ადგილზე. ჰარონი ზომბების მიერ, რომლებიც ღობე გადმოლახეს. ტონი კი მაშინ, როცა ცდილობს მეგობრების გადარჩენას და ძაღლები ესხმიან თავს. ბოლოს მხოლოდ მარვინ ბრანა და გადარჩენილთა მცირე ჯგუფია ცოცხალი. ისინი გადიან შენობის გარეთ, როცა ზომბები იწყებენ ღობეზე გადმოსვლას. რამდენიმე წუთის განმავლობაში სასოწარკვეთილად იბრძვიან სიცოცხლისთვის. ბოლოს, როცა ჰარის ფურგონი ადგილზე ჩდება, ლეიტენანტი ბრანა უკვე დაჭრილია ზომბების მიერ და იღებს გმირულ გადაწყვეტილებას დარჩეს და გადაარჩინოს სხვები. მოვლენები Resident Evil 3-ში ვითარდება არკლეის ტყეში მომხდარი ინციდენტის შემდეგ, პარალელურად Resident Evil 2-ის სიუჟეტთან ერთად. ჯილი ცდილობს ზომბების სავსე ქალაქიდან თავის დაღწევას და მიემართება თავის ყოფილ სამუშაო ადგილას, რაკუნ-სითის პოლიციის განყოფილებაში. იქ ხვდება თავის ყოფილ კოლეგას, ბრედ ვიკერსს, სტარსის პილოტს. თუმცა მოულოდნელად თავს ესხმის ნემეზისი და კლავს. ნემეზისი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბიოორგანული იარაღი, სპეციალურად გამოგზავნილი იმ რამოდენიმე გადარჩენილი სტარსის წევრის გასანადგურებლად, რომელიც სასახლის ინციდენტის უშუალო მონაწილენი და კორპორაციის ექსპერიმენტების მოწმეები იყვნენ. ჯილი მოახერხებს ნემეზისისგან გაქცევას. განყოფილებაში გამეფებულია ქაოსი, ყველა კუთხეში ზომბებია და მკვდრები. გადაწყვეტს, რომ ტრამვაი სადგურისკენ წავიდეს. გზა დანადგურებს უამრავ ზომბს და მუტანტს. თან დაუღალავად უწევს გაიქცეს ნემეზის, რომელიც მას შეუჩერებლად მისდევს. ამასთანავე ჯილი იგებს, რომ ამბრელამ ქალაქში გადმოსხა სპეციალური სამხედრო ქვედანაყოფი UBCS, ანუ ამბრელას ბიოუსაფრთხოების საწინააღმდეგო სამსახური, რომელიც თითქოს მოსახლეობის ევაკუაციისთვის იყო გამიზნული. თუმცა მათი უმეტესობა უკვე მკვდარია და ქალაქი სრულიად უკონტროლო გახდა. ჯილი შეხვდება ერთ-ერთ ამ დანაყოფის წევრს, კარლოს ოლივიერას. კარლოსი, რომელიც ჯერ კიდევ არ ფლობს ინფორმაციას ამბრელას პასუხისმგებლობაზე, ეხმარება ჯილს ნემეზისისგან გაქცევაში. მალე ჯილი ერთიანდება სხვა გადარჩენილი დანაყოფის წევრებთან, მიხაილ ვიქტორთან და ნიკოლაი ზინოვიევთან. ჯგუფი გადაწყვეტს ტრამვაის გამოყენებით მიაღწიონ ქალაქის საათის კოშკამდე, რომელიც ევაკუაციის პუნქტადაა გამოცხადებული. თუმცა ტრამვაი არ მუშაობს და მას სჭირდებათ შესაბამისი ინსტრუმენტები და ნაწილები მის შესაკეთებლად. ჯილსა და კარლოს სხვადასხვა წერტილში უწევთ მათი შეგროვება ამბრელას გაყიდვების ოფისში, სტალგას ბენზინგასამართ სადგურზე და მშენებლობის მოედანზე არსებულ ელექტროსადგურში. მოძიების პროცესში, როგორც ჯილს მოეჩვენა, ნიკოლაი იღუპება. თავად ჯილს მიუხედავად იმისა, რომ უამრავ ზომბსა და მონსტრს ებრძვის, მაინც ახერხებს საჭირო ნაწილის შეგროვებას და კარლოსთან ერთად ტრამვაის ამუშავებს. გზაში ტრამვაის თავს ესხმის ნემეზისი. მიხაილი გმირულად მსხვერპლად წირავს საკუთარ თავს და ხელყუმბარის საფეთქებით აგდებს ნემეზის ტრამვაიდან. ტრანსპორტი კონტროლს კარგავს და ეჯახება კოშკს.
კოშკი აღმოჩნდება სავსე მუტანტებით, რომლებმაც მანამდე გაანადგურეს სამხედრო დანაყოფის წევრები, ვისაც თავშესაფარი ეგონა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჯილი მაინც აღწევს საათის კოშკამდე და ახერხებს ზარისრეკვით ევაკუაციის სიგნალის გაგზავნას. თუმცა ნემეზისი, რომელიც ჯილს კვლავ მისდევს, თავისი რაკეტ-ფორცნი M202-ით ჩამოაგდებს ახლად მოფრენილ ევაკუაციის ვერტმფრენს. შემდეგ კი თავს ესხმის ჯილს და სხეულს T-ვირუსით აინფიცირებს თავისი מחვილური საცეცით. მაინც ახერხებს ნემეზისზე დროებით გამარჯვებას, თუმცა მალევე ძალიან სუსტდება და გონებას კარგავს. ამ მდგომარეობაში პოულობს კარლოსი, რომელიც მას რაკუნ-სითის მიწისქვეშა თავშესაფარში გადაიყვანს, რომ დროულად მიხედოს მის ინფექციას. იმავე დროს ლეონ კენედი და კლერ რედფილდი ჩამოდიან რაკუნ-სითიში და სწორედ ამ წუთებიდან იწყება Resident Evil 2-ის მოვლენები. ქალაქის მშვიდობიანი მოქალაქეები ზომბებად გადაიქცნენ და რაკუნ-სითი დაღუპვის გზას დაადგა. ადამიანი სრულიად უძლური აღმოჩნდა ზომბებთან შედარებით. ქაოსის ფონზე ამბრელა ევროპამ გამოიყენა ახალი ტიპის ბიოორგანული იარაღი, რომელსაც ნემეზისი ეწოდებოდა და მისი მიზანი იყო სტარსის გადარჩენილი წევრის ჯილ ველენტაინის მოსპობა. ჩვენი ორგანიზაციისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი გახდა ნემეზისის მონაცემების მოპოვება. მისი საბრძოლო უნარების ანალიზი გახდა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. მეგობრებო, ბოდიში თხრობას გავაჩერებ, რაღაც მინდა აგიხსნათ კონკრეტულად Resident Evil 2-ის შესახებ, რადგან ყველაზე გადახლართულად და გაუგებრად ეს ნაწილი ითვლება. ეს არის თამაში, სადაც ორი ვერსიაა ალტერნატიული რეალობის. ანუ ერთი თამაში გვაჩვენებს რა მოხდებოდა თუ ლეონი შევა პირველი პოლიციის დეპარტამენტის შენობაში. მეორე გვაჩვენებს თუ რა მოხდებოდა თუ კლერი შევა პირველი. ერთდროულად ისინი არ მოქმედებენ. ეს ორი განსხვავებული ინტერპრეტაციაა ერთი და იმავე ღამეს სხვადასხვა პერსონაჟის თვალით. მაგრამ აქედან ლეონის სცენარი სიუჟეტურად უფრო კენონურად ითვლება, ხოლო კლერის სცენარი უფრო ემოციური და პერსონალურია, რადგან მისი მოტივი მისი ძმის ძებნაა. მოკლედ რომ გითხრათ, სიუჟეტი არ ცდილობს ერთ რეალობაში ჩასმას. მაქსიმალურად ვეცდები გასაგებად გადმოვცე ამ ორი ადამიანის თვალით დანახული გარემო. ახლა გავაგრძელოთ. თამაშის მოვლენები ვითარდება 1998 წლის სექტემბრის ბოლოს 2 თვის შემდეგ პირველი ნაწილის მოვლენებიდან. ისტორიის მთავარი გმირია ლეონ კენედი, ახალბედა პოლიციელი, რომელიც ქალაქში სწორედ იმ დღეს ჩამოვიდა, როცა მისი პირველი მორიგეობა უნდა დაეწყო. კლერ რედფილდი, კოლეჯის სტუდენტი, რომელიც ახლახანს ჩავიდა რაკუნ-სითიში, რათა მოეძებნა მისი ძმა კრის რედფილდი, რომელთანაც კავშირი დაკარგა. გმირები შემთხვევით ხვდებიან ერთმანეთს ზომბებით გავსებულ ქალაქში ბენზინგასამართ სადგურზე. მიდიან პოლიციის მანქანით, რათა მიაღწიონ ადგილობრივი პოლიციის განყოფილებამდე. თუმცა გზაში ჩიხში ხვდებიან. ხედავენ, რომ ქალაქი ზომბებით არის სავსე, ისინი მანქანას მალე ესევიან. ამჩნევენ, რომ მათკენ მთელი სიჩქარით მოდის სატვირთო მანქანა, რომლის მძღოლიც უკვე ზომბი ხდება. ლეონსა და კლერს ბოლო წამს გამოსვლით პოლიციის მანქანიდან გადახტომა, თუმცა სატვირთოს ავარიის შედეგად ისინი ერთმანეთს სცილდებიან. დამტვრეული მანქანა მათ შორის ბარიერად იქცევა. გმირები ყვირილით თან ხვდებიან, რომ პოლიციის განყოფილებაში შეხვდებიან იმ იმედით, რომ იქ თავშესაფარს იპოვიან ქალაქში გახშირებული მუტანტების გამო. ლეონი და კლერი სხვადასხვა გზით აღწევენ პოლიციის განყოფილებამდე. შენობის გამოკვლევისას ისინი იგებენ, რომ პოლიციის დიდი ნაწილი ან დაიღუპა, ან ზომბებად გადაიქცნენ. ასევე იგებენ, რომ კრის რედფილდი, კლერის ძმამ და სტარსის წევრებმა უკვე დატოვეს ქალაქი და თავისი თანამებრძოლებით ევროპაში გაემგზავრნენ. ლეიტენანტი მარვინ ბრანაა ერთადერთი გადარჩენილი ოფიცერი, რომელიც უხსნის სიტუაციას, რომ დარჩენილი პოლიციელები ცდილობდნენ გაქცევას საიდუმლო გასასვლელით. მარვინი გზის გახსნას ანდობს ლეონს. მოგვიანებით ისინი მიემართებიან შენობის აღმოსავლეთ ფრთისკენ, თუმცა ვერტმფრენი დაეჯახება შენობის მეორე სართულს. ლეონი და კლერი ერთმანეთს ხვდებიან, მაგრამ კარი ჩაკეტილია და ზომბები ახლოვდებიან. საბოლოოდ ერთ-ერთი პოულობს საიდუმლო გასასვლელს, რომელიც ქანდაკების ქვეშ არის დამალული. მარვინი მასთან არ მიდის, რადგან ხვდება, რომ მალე ზომბად გადაიქცევა და კარს ხურავს. მეორე პერსონაჟი, რომლითაც მოგვიანებით თამაშობს, მოთამაშე იძულებულია თავად ამოხსნას თავსატეხები, რადგან მარვინი უკვე ზომბადაა ქცეული. როდესაც ლეონი ან კლერი უახლოვდებიან სტარსის ოფისს, თავს ესხმის T-00 T-3 ტიპის ტირანტი, რომელიც გაგზავნილია G-ვირუსის მოსაძებნად და განყოფილების ყველა გადარჩენილი ადამიანის მოსაკლავად. გვირაბში გადარჩენილი ხვდება დოქტორ უილიამ ბირკინს G1 ფორმაში და მასთან ბრძოლაში ერთვება. ამის შემდეგ კლერი ერთიანდება შერი ბირკინთან, მაგრამ მალევე პოლიციის უფროსი ბრაიან აირონსი იტაცებს, რომელსაც რაკუნ-სითის ბავშვთა თავშესაფარში მიყავს. აირონსი მოგვიანებით უკავშირდება კლერს და მოითხოვს შერის ხელსაბამს, თუმცა არ განმარტავს რატომ. მიემართება თავშესაფრისკენ, სადაც პოულობს აირონს მძიმედ დაჭრილს. მას ბირკინი დაესხა თავს და G-ემბრიონი ჩაუნერგა. კლერი და შერი ტოვებენ ოთახს გასასვლელით, თუმცა მათ უკან T-00 მისდევს. ლიფტში შესვლისას ტირანტი ცდილობს შიგნით შეღწევას, მაგრამ ბირკინი კლანჭებით გაჭრის შუაზე. შემდეგ ლიფტი ვარდება ბირკინთან ერთად. კლერი იქ ხვდება ანეთ ბირკინს, შერის დედას, რომელიც ბავშვს უსაფრთხო ადგილზე გადაიყვანს. თუმცა ირკვევა, რომ
შერის უკვე დაიწყო ჯი-ვირუსის გვერდითი ეფექტები, რადგან მამამისს ჰქონდა ფარულად ჩანერგილი ჯი-ვირუსის ემბრიონი. ლეონის მხარეს ბირკინის დამარცხების შემდეგ ის ხვდება ადა ვონგს, უხეშია და არსემს პატივს ლეონს. ცდილობს ინფორმაციის მიღება პატიმარ ბენ ბერტოლუჩისგან, რომელიც უხსნის, რომ ამბრელას ყველა მოსყიდული ყავდა. ამ ყველაფერს ლეონი სკეპტიკურად უყურებს, მაგრამ მალე ბენი T00-ისგან კვდება. საკნის კარები დაკეტილია, ელექტროენერგია არ არის. ეტაპობრივად ლეონი ჩართავს ელექტროენერგიას და იღებს ავტოფარეხის გასაღებს, თუმცა მასაც აედევნება ტირანტი. ადა დროებით ახერხებს ტირანტის განეიტრალებას პოლიციის მანქანის დაჯახებით. ადა ლეონს უყვება, რომ ის FBI-ის აგენტია და ეძებს ანეტ ბირკინს, რომელსაც ადანაშაულებენ აფეთქებაში. კანალიზაციაში წასვლამდე ისინი ხვდებიან იარაღის მაღაზიის მფლობელ რობერტ კენდოს. იგი უარყოფითადაა განწყობილი პოლიციის მიმართ და გაბრაზებულია რაკუნის განყოფილების უმოქმედობაზე. ამ დროს გამოჩნდება მისი 10 წლის ინფიცირებული ქალიშვილი ემა. კენდო მათ უკანა კარით ატარებს, თვითონ კი ემა ბინაში მიყავს. კანალიზაციაში ლეონი ხვდება გიგანტურ მუტანტ ნიანგს, თუმცა აფეთქებით ანადგურებს. შემდეგ უერთდება ადას, მაგრამ ანეტ ბირკინის გასროლის შემდეგ ლეონი გმირულად უდგება ტყვიას, რომ გადაარჩინოს ადა. ადა იწყებს დევნას, მაგრამ თითქმის კვდება ინცინერატორში. მოგვიანებით ხიდიდან ვარდება და ლითონის ნამსხვრევი ფეხში ერჭობა. ბირკინთან ჯი-2 ფორმაში ბრძოლის შემდეგ კლერი მიემართება ნესტის კვლევით ბაზაზე შერის სამკურნალოდ, ხოლო ლეონი ადასთან ერთად გამოძიების გასაგრძელებლად. ორივე პერსონაჟი იკეთებს უსაფრთხოების სამაჯურებს ბაზის შიდა სექტორში შესასვლელად. ლეონი ხვდება T00 სათბურში, თუმცა კლერის ხაზში ის უკვე მკვდარია. ბირკინთან ჯი-3 ბრძოლის ადგილი ნესტის დასავლეთ შეზღუდულ ზონაშია. კლერი პოულობს დებილ ვაქცინას, ხოლო ლეონი კი ჯი-ვირუსის ნიმუშს. ორივე შემთხვევაში ისინი უპირისპირდებიან ანეტს, რომელიც საბოლოოდ მის ქმარს ხვდება, მაგრამ თავად მძიმედ იჭრება. ბრძოლის შემდეგ კლერი და ანეტი მიემართებიან უსაფრთხოების ოთახში შერის ვაქცინაციისთვის. თუმცა წესის მიხედვით შერის სხეულიდან ჯი-უჯრედების ქირურგიულად ამოღებაა საჭირო. ამისთვის საკმარისი დრო აღარ რჩებათ, რის გამოც შეუძლებელია მისი სრულიად განკურნება ჯი-ვირუსისგან. ანეტი კვდება მშვიდად იმის დაჯერებით, რომ შერი აღარ გადაიქცევა ისეთ მონსტრად, როგორიც მამამისია. ლეონის ისტორიაში ის უპირისპირდება ადას, ხვდება, რომ FBI-ის ამბავი არ შეესაბამება სიმართლეს და შესაძლოა ის ჯაშუში იყოს. ადა და ლეონი ერთმანეთს უმიზნებენ იარაღს გულგატეხილები. ანეტი ისვრის და ადა მხარში იჭრება. იგი ვარდება ხიდიდან, ლეონი ხელს ჭიდებს, არ უნდა რომ გაუშვას. ჯი-ვირუსის ნიმუში უფსკრულში ვარდება და ადაც თან მიყვება. ნესტ სავდოგანადგურების რეჟიმი ერთვება ლეონის ქმედების შედეგად. ლეონი, კლერი და შერი ცალ-ცალკე მიდიან ექსპრეს-ლიფტით მიწისქვეშა მატარებლის სადგურისკენ და შემდეგ სხვადასხვა გზით ჩადიან ქვემოთ. კლერი და შერი ახერხებენ გაქცევას მატარებელში და უპირისპირდებიან ბირკინს ჯი-4 ფორმაში. ამ დროს მატარებელი ეშვება რელსებზე, ლეონი კი მიემართება სხვა პლატფორმისკენ სატვირთო ლიფტით, სადაც მას უპირისპირდება T00, ახლა უკვე გარდაქმნილი სუპერ ტირანტად. ადა, რომელიც ცოცხალი აძლევს მას რაკეტ-ტყორცს გასანადგურებლად. ბრძოლისგან და მძიმედ მიყენებული ჭრილობებისგან დასუსტებული ბირკინი იძულებულია შთანთქოს გარშემო ყოფის სხეულების სიცოცხლის შესანარჩუნებლად. ჯი-5 ფორმაში ის გარდაიქმნება უსახო ხორცის, თვალების, კბილების და საცეცების მქონე მონსტრად. ის ძვრება მატარებელზე, რომელშიც იმყოფებიან ლეონი, კლერი და შერი, რათა კვლავ დაეწიოს ნადავლს. მეორე პერსონაჟის ხედვით უპირისპირდება ბოლო ძალებით, ცდილობს მოიგოს დრო სანამ მატარებელს ვაგონი მოწყდება და გაეხვევა ნესტიდან წამოსულ ცეცხლში. ბირკინის სიკვდილის შემდეგ სამი გადარჩენილი მატარებელს აჩერებს გვირაბის მეორე მხარეს და ერთად აგრძელებენ გზას უდაბნოს გზატკეცილზე, ფიქრებით მომავლის შესახებ. ისინი ხედავენ სატვირთო მანქანას, რომელიც რაკუნ-სითის მიმართულებით მიდის. ლეონი ფიქრობს, რომ ძღოლი შესაძლოა ინფიცირებული იყოს. მზადაა ესროლოს, მაგრამ ძღოლი შუათიც უჩვენებს და გზას აგრძელებს. კლერი და ლეონი ფიცდებენ, რომ ამბრელას ყველაფრის გამო პასუხს აგებინებენ. სანამ ერთად არიან, ყველაფერი კარგად იქნება. ამბრელას ყველაფერი რომ დაეფარა და საკუთარი კვალი წაეშალა, გააგზავნა ტირანტი ლეონისა და კლერის მოსაშორებლად. მათზე ვინც ცდილობდა კომპანიის ბნელი საიდუმლოებები გაემჟღავნებინა. შემდეგ მოხდა ახალი აღმოჩენა. ბირკინის საკუთარი კვლევის შედეგებს შვილის ყელსაბამში მალავდა. ძალიან მაღალი იყო ალბათობა, რომ ჯი-ვირუსი სწორედ აქ ინახებოდა. სანამ ამბრელა ფარცხავდა დანაშაულის კვალს, ჩვენ უნდა მოგვესწრო და შერი მოგვეტაცებინა მანამ, სანამ ისინი მოახერხებდნენ. ადა მიიღო დავალება, გაეგო შერის ადგილმდებარეობა და ემოძრავა მის გარშემო. მე კი როგორც მკვდარი კაცი უნდა მემოქმედა ჭრილში. ჯაშუშის მოვალეობა და უმთავრესი პრიორიტეტი ყოველთვის მისიაში მდგომარეობს. მისია ემოციების გარეშე მანქანასავით უნდა მიდიოდეს, მაგრამ ლეონ კენედისთან ურთიერთობისა და ერთად გადატანილი მოვლენების ფონზე ადაში გრძნობებმა გაიღვიძა. ჩემი ინსტინქტები საფრთხეს გრძნობდნენ, რაღაც აუცილებლად უნდა გამეკეთებინა და თან სწრაფად. ისინი არ შეცდნენ, მართალი აღმოჩნდნენ. მიუხედავად ამისა, რომ ადას თითქმის უკვე ხელში ჰქონდა ჯი-ვირუსი,
რომელიც ლეონმა შერისგან მიიღო. მასში გაჩენილმა გრძნობებმა დაღუპვამდე მიიყვანა. თუმცა ის ჯერ კიდევ მჭირდებოდა. ვამზადებდი გადარჩენის გეგმას. ჩემი ხალხი სწრაფად გაემართა, რათა აღედგინათ ჯიბირუსი, რომელიც ლეონმა მოიშორა. მაგრამ ამბრელას გადარჩენილი ერთ-ერთი უკანასკნელი წევრი ჰანკი ჩვენზე ადრე მივიდა. ჩვენი ერთადერთი დარჩენილი ვარიანტი იყო ბირკინის მონსტრად ქცეული კაცის, როგორც საცდელი ნიმუშის დაბრუნება და მისი გამოყენება ლეონისა და კლერის მოსაშორებლად, რათა მოგვეპოვებინა საბრძოლო მონაცემები მის შესაძლებლობებზე. მიუხედავად იმისა, რომ ბირკინი დამარცხდა ლეონსა და კლერთან ბრძოლაში, ჩვენ მაინც შევძელით მისი გვამიდან ჯიბირუსის ნიმუშების ამოღება, რაც საბოლოოდ ჩვენი გამარჯვება იყო. 30 სექტემბრის ღამე 1 ოქტომბრის გამთენია. ამბრელას ოპერატიული დანაყოფის მეთაური ჰანკი, მას შემდეგ რაც მისი ქვედანაყოფი მუტანტად ქცეულმა ბირკინმა გაანადგურა, გონს მოდის რაკუნ სიტის კანალიზაციაში, როგორც ერთადერთი გადარჩენილი. ქალაქის განადგურებამდე მცირე დრო რჩება. ამ ეტაპზე ჰანკის ხელშია ჯიბირუსის ნიმუში და მისი მისიის დასასრულებლად ერთადერთი გზა გადარჩა. უნდა გააღწიოს ქალაქიდან და მიაღწიოს ვერტფრენამდე, რომელიც მის ევაკუაციას განახორციელებს. მიუხედავად მტრებისა და მუდმივი საფრთხის, ჰანკი ცივსისხლიანად აგზელებს გზას და ცდილობს გადარჩეს ნებისმიერ ფასად. სხვებისგან განსხვავებით მან განსხვავებული გზით გააღწია ქალაქიდან და ეწოდა მეოთხე გადარჩენილი. 1 ოქტომბერი ღამე. დაჭრილი ადა მოდის გონს, იწყებს გაქცევას კანალიზაციიდან, ამოდის საკანალიზაციო ჭიდან სასტუმრო ეფლინთან. შედის სასტუმროში, სადაც კონკურენტი კომპანიის აგენტს უნდა შეხვდეს, თუმცა ჩამოხრჩობილი დახვდა. ოთახში მდებარე კომპიუტერი აქტიურდება და ალბერტ ვესკერი უკავშირდება ადას. ვესკერი ამტკიცებს, რომ ადამ უღალატა სააგენტოს იმით, რომ ლეონს დაეხმარა. თუმცა ადა უჩვენებს ვესკერს უილიამ ბირკინისგან აღებული ქსოვილის ნიმუშს, რომელიც შეიცავს ჯიბირუსს. ვესკერი აღიარებს, რომ ადა ჯერ კიდევ გამოსადეგია. ატყობინებს, რომ რაკუნ სიტი განადგურებული იქნება განთიაძე რაკეტებით და მისი ერთადერთი შანსი გადარჩენისთვის არის ის, რომ მოასწროს და მივიდეს ვერტფრენთან, რომელიც ქალაქიდან გაიყვანს. მკვდარი აგენტის გვერდით ადასთვის არის ჰუკშოთი, რომელიც მას დაეხმარება. ტოვებს სასტუმროს და იყენებს ამ იარაღს, რომ გადაახტეს ცეცხლში გახვეულ ნანგრევებს, რომელიც ქუჩას ბლოკავდა. აღწევს ხიდამდე და აქ უპირისპირდება ტირანტ ერს. კიდევ ერთხელ იყენებს ჰუკშოტს და ხდება მიმავალი სატვირთო სახურავზე. საბოლოოდ გაფრენილ ვერტფრენზე ადა კაუჭით ეჭიდება დამაგრებულ ყუთს და ტოვებს ქალაქს. ამ კონტეინერში ინახებოდა უმნიშვნელოვანესი ტვირთი, UMF-013-ის კომპიუტერული ბირთვი და ტალოსის ბიოორგანული იარაღი, რომელიც სერგეი ვლადიმირმა გადაარჩინა და თავად მართავდა ვერტფრენს. კარლოსი მიემართება სპენსერის სახელობის ჰოსპიტალში, რათა მოიპოვოს ვაქცინა, რომელიც ჯილის გადარჩენაში დაეხმარება. აქ უპირისპირდება ჰანტერის ბეტა ტიპის ბიოორგანულ იარაღებს, რომლებიც განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩევიან. იგი დისტანციურად მუშაობს ტაირელ პატრიკთან, რომელიც ეხმარება უსაფრთხოების სისტემების გარღვევაში, რომ გაუმარტივდეს ვაქცინის მოპოვება. ორიგინალში ტაირელ პატრიკს ესვის ნიკოლაი, ხოლო იგი ყუმბარით იფეთქებს თავს იმ იმედით, რომ თან გაიყოლებს. ნიკოლაი საავადმყოფოში ამ დროს არ ჩანს, თუმცა მას მოგროვილი აქვს გარკვეული მონაცემები ბიოორგანულ იარაღებზე და დისტანციურად უთვალთვალეს პროცესს დამატებითი მასალების შესაგროვებლად. კარლოსი საბოლოოდ პოვლობს ვაქცინას სპეციალურ კვლევით ოთახიდან და ბრუნდება ჯილთან. ორიგინალში ნიკოლაი საავადმყოფოს აფეთქებს. ვაქცინის შეყვანით ჯილის მდგომარეობა უმჯობესდება და ვირუსის გავრცელება მის ორგანიზმში ჩერდება. კარლოსი აფრთხილებს ჯილს ნიკოლაის საიდუმლო გეგმების შესახებ და დროებით ტოვებს მას, რათა გზა გაასუფთავოს გასასვლელად. ჯილი აგზელებს ქალაქიდან გაქცევის გზების ძიებას და გზად კვლავ ხვდება ნემეზისის მეორე ფორმას, საშინლად მუტირებულ მხედს, რომელიც მის დევნას აგზელებს. კანალიზაციაში ჩასვლისას ჯილი უპირისპირდება ჰანტერ გამას ტიპის ბიოორგანულ არსებებს, რომლებიც ამბრელამ ტესტირების მიზნით გაუშვა საკანალიზაციო სისტემაში. შემდეგ აღწევს ნესტორის ლაბორატორიამდე. ეს ლაბორატორია წარმოადგენს ამბრელას საიდუმლო კვლევით ცენტრს, რომელიც ბიონარჩენების გასაწმენდი ადგილია და საიდუმლოდ ხორციელდება ვაქცინების დამუშავება. ჯილი იღებს ვაქცინის საბოლოო ნიმუშს და ამით იწყება მოვლენების ფინალური ფაზა. ორიგინალში სანამ ამ მომენტამდე მივიდოდა, ის გადის პარკს, სადაც შედის UBCS-ის შენობაში. ხვდება ნიკოლაის, რომელიც თავის გეგმებს უმხელს. მიწისძვრის შემდეგ მიწიდან მრავალფეხა მონსტრი ამოდის, დამარცხების შემდეგ კი მიემართება ქარხნისკენ. ჯილი კვლავ ხვდება კარლოს, აქვთ ინფორმაცია, რომ შეერთებულმა შტატებმა მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება რაკუნ სიტის ბირთვული დარტყმით განადგურების, რათა შეჩერდეს ვირუსის გავრცელება. ამ მომენტში ჩდება ნიკოლაი და ცდილობს ვაქცინის ნიმუშის ხელში ჩაგდებას. ჯილი ძლივს ახერხებს ნემეზისის მჟავაში ჩაძირვას, თუმცა მალე იგებს, რომ ქარხანაში ცოტა ხნის წინ მოხდა საშინელი სისხლისღვრა. მთავრობის ჯარის ქვედანაყოფებსა და ტირანებს შორის, სადაც ყველა ჯარისკაცი დაიღუპა. ნემეზისი არ იღუპება. მჟავის
შემდეგაც კი ნახევრად ცოცხალი ის კვლავ აღწევს ჭილამდე და გარდაიქმნება საზარელ არაჰუმანურ არსებად. ბოლოს ექსპერიმენტული ფერომაგნიტური რეილგანით ახერხებს საბოლოო შეტევას და ანადგურებს ნემეზისს. 1 ოქტომბერი თენება. მოვლენები ვითარდება ჭილის ნემეზისთან ბრძოლის დაწყებამდე პარალელურად. სამაშველო სადგურში ჯორჯ ჰამილტონი პოულობს თავის მეგობარ პიტერ ჯენკისის წერილს, რომელიც დახმარებას თხოვს უნივერსიტეტში. რამდენიმე საათის შემდეგ ჯორჯი ლიდორობს რამოდენიმე გადარჩენილთან ერთად და მიემართებიან უნივერსიტეტში. შენობაში ისინი პოულობენ პიტერის ცხედარს, თავში აქვს ნასროლი ტყვია, რაც მიუთითებს, რომ უკნიდან ესროლეს. პიტერის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ ის მუშაობდა ანტივირუსზე სახელად Daylight, რომელიც განკურნავს ორგანიზმში არსებული T-ვირუსის ინფექციას. დოკუმენტში მითითებულია, რომ პრეპარატის სინთეზატორი მდებარეობს მესამე სართულის ლაბორატორიაში. გადარჩენილები იფანტებიან შენობაში, რათა მოიძიონ 3 აუცილებელი კომპონენტი, რომლებიც საჭიროა ანტივირუსის შესაქმნელად. ამასობაში UBCS დაქირავებული ჯგუფი აწყდება ტანატოს ექსპერიმენტულ ტირანს, რომელიც შეიქმნა ამბრელას ყოფილი მკვლევარის გრეგ მიულერის მიერ. მიულერი ერთ-ერთი მთავარი ფიგურა იყო Daylight-ის ანტივირუსის შექმნაში. პრეპარატში, რომელიც T-ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლისთვის შეიქმნა. ამ დროს UBCS-ის მეთაური ნიკოლაი ზინოვიევი ცდილობს ტანატოსისგან სისხლის ნიმუშის აღებას, რისთვისაც ესვრის კაფსულას, რომელიც სპეციალურად შექმნილია ვაკუუმურ მილში სისხლის მოსათავსებლად. თუმცა არსება წინააღმდეგობას უწევს და ძალიან სწრაფად ანადგურებს მთელ ჯგუფს. შემდეგ კი შენობაში ბრუნდება. გადარჩენილებს მარტივად შეუძლიათ უკვე დროებით გათიშონ ტირანი, რადგან დენის დაზიანებულ კაბელებთან შეიტყუეს. შედეგად კაფსულა ვარდება, რომელიც T-სისხლითაა სავსე და 3-დან ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტია ანტივირუსის სინთეზაციისთვის. ვიშხამის ძიება გადარჩენილებს რაკუნ-სიტის მეტროს სისტემის სიღრმეში წაიყვანს, საიდანაც ისინი აღწევენ ემისიის კოშკში, რომელიც გიგანტურ კრაზანებს აქვთ მისაკუთრებული. ზედა სართულზე პოულობენ წინასწარ შეგროვილ ნიმუშს, P-base, პირველყოფილი უცვლელი პროგენიტორ ვირუსის ნიმუში, რომელზეც T-ვირუსია დაფუძნებული. პოულობენ უნივერსიტეტის ქვეშ მდებარე ღრმა წყალმომარაგების კომპლექსში. ამ ადგილას დამკვიდრებულია Hunter Gamma კლასის ბიოორგანული იარაღები. ორივე ინგრედიენტის მოპოვების შემდეგ გუნდი მზადაა დაასრულოს Daylight-ის სინთეზი და პიტერის დაწყებული საქმე ბოლომდე მიიყვანოს. სანამ გეგმა განხორციელდება, შუქი ქრება, წინ უდგებათ გრეგ მიულერი, მეცნიერი, რომელიც საკუთარ თავს აცნობს და პირდაპირ ეუბნება, რომ ტანატოსის მოკვლას აპირებს. თუმცა სანამ განახორციელებდა გეგმას, ნიკოლაი თავში ესვრის, რომელიც მოულოდნელად ჩდება. ამ ქმედებით დროებით ეძლევათ შანსი გადარჩენილებს გაიქცნენ ანტივირუსთან ერთად. ნიკოლაი იმ მომენტშივე ააქტიურებს ასაფეთქებელი მოწყობილობის ტაიმერს, რომელიც უნივერსიტეტის გარშემოა დაყენებული. 1 ოქტომბერი ღამე. მოვლენები ვითარდება ჭილის გამოღვიძებიდან პარალელურად. ამ დროს კაპიტანი როდრიგესი მეორე USS-ის ქვედანაყოფის ერთ-ერთი მოღალატე ოპერატივი მზად არის რაკუნ-სიტის დასატოვებლად ვერტმფრენით, რომელსაც მოპარული ბიოორგანული იარაღი გადააქვს. მის გვერდით მგზავრობს ლინდა ბოლდვინი, ამბრელას მკვლევარი, რომელიც უარს აცხადებს წასვლაზე. ის ჩქარობს ამბრელა კორპორაციის განვითარების ცენტრში, რათა მოიპოვოს ანტივირუსული პრეპარატი, წამალი, რომელსაც შეუძლია შეაჩეროს გლობალური T-ვირუსის პანდემია. ლინდას მიზანი მარტივია, სანამ გაფრინდება, მან აუცილებლად უნდა ააცილოს სამყაროს გლობალური ბიოლოგიური კატასტროფა. განვითარების ცენტრში გადარჩენილთა ჯგუფი მოდის. მათ შორისაა დევიდ კინგი, რომელიც ერთ მკვლევარს კარტერს გადაარჩენს ზომბებისგან. მალევე ჩნდება ლინდა, თუმცა როგორც კი უახლოვდება, დევიდი ესხმის თავს, რადგან ზომბი ეგონა. შეტაკების ასაცილებლად ლინდას უწევს ვინაობის დამტკიცება. 5 წუთის შემდეგ მოსაცდელ ოთახში. გადარჩენილები და ლინდა ემზადებიან ბოლო ეტაპისთვის პრეპარატის მოძიებისა და ქალაქიდან საბოლოო გაქცევისთვის. დრო არ იცდის. როდესაც ლინდა და კარტერი განიხილავენ შემდეგ ნაბიჯებს, უეცრად საგანგაშო სიგნალი ირთვება და მთელი შენობა გადადის ლოკდაუნში. ამის მიზეზი ხდება ჰანტერები მიუკლასის ბიოიარაღი, რომლებიც გარბიან. ეს არსებები ჰანტერ ერის MA-125 ერის, ანუ რიპერის უფრო მცირე და სწრაფი ვერსიებია. კარტერი იწყებს ტირანტი ერის T-04-ის გააქტიურებაზე მუშაობას იმ იმედით, რომ ამ ძლიერ არსებას ჰანტერების მოსაშორებლად გამოიყენებს და თავდაცვის საშუალება იქნება, რათა გადარჩენილებმა გაქცევის გზა გაიკვლიონ. კარტერი ამაყად აცხადებს, რომ თუ ტირანტი აჯანყდება და მათკენ გაიწევს, მას შეუძლია მოკლა ზურგზე დამონტაჟებული ბომბის მეშვეობით, თუმცა ტირანტი საპირისპიროდ მოქმედებს და ჯანყდება. პირველი, ვისაც თავს ესხმის, თავად კარტერია. შეტაკებისას გატყდება AT-1521-ის კაფსულა, მნიშვნელოვანი კომპონენტი. ლინდა ცდილობს დახმარებას, მაგრამ ტირანტი იჭერს და სასმელი წყლის გასაწმენდ სისტემაში ისვრის, სადაც გონებას კარგავს. ტირანტი საბოლოოდ კლავს კარტერს და
ცენტრში იწყება სრული ქაოსი. ლინდა ახლა მხოლოდ საკუთარი ძალებით უნდა გადარჩეს და შეასრულოს მისია. დევიდ კინგის ჯგუფი ტოვებს განვითარების ცენტრს და მიემართება წყლის გასაწმენდ სისტემაში. პოულობენ უგონოდ პოპ ლინდა ბოლდუინს, რომელიც გაწოლილია დრენაჟის ზონაში. ცნობიერების დაბრუნების შემდეგ ლინდა უზიარებს მათ სიმართლეს, რომ ქალაქში გავრცელებული ვირუსი ამბრელას შექმნილია. მოულოდნელად წყლის ძლიერი ნაკადი იწყებს დინებას გვირაბებში, რის შედეგადაც ლინდა წყლით ირეცხება და მიყვება კანალიზაციის ნაკადს. ბოლოს ამოდის ეფლინის გარეთ, თუმცა აქ UBCS-ის ჩარლი პლატონის ლიდერი არნოლდი ზომბად მიიჩნევს და ესვრის. არნოლდს ამბრელასგან აქვს მიღებული ბრძანება მოკლას კაპიტანი როდრიგესი და უკან მოიტანოს მის მიერ მოპარული ბიოიარაღი. ლინდა დაჭრილია, მაგრამ ბედი გაურკვეველი. ამ დროს დანარჩენი გადარჩენილები წარმატებით ტოვებენ წყლის გასაწმენდ სისტემას. კაპიტანი როდრიგესი მზადაა წაიყვანოს ქალაქიდან, თუმცა უარს ამბობს გაფრენაზე მანამ სანამ ლინდას არ იპოვის. ჯგუფი გადაწყვეტს დაეხმაროს იმ იმედით, რომ საკმარისია დრო გადასარჩენად. სცენარის სიუჟეტი იცვლება მოთამაშის არჩევანის მიხედვით მას შემდეგ, რაც ისინი მიწის ზედაპირზე ამოდიან. ქალაქში ხეტიალისას ეკრანზე ჩნდება ტაიმერი, რაც მიუთითებს, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს ევაკუაცია ქალაქიდან, რადგან რაკეტები უკვე გზაშია და განადგურება გარდაუვალია. ამ მომენტიდან არჩევანი აქვს მოთამაშეებს: იპოვონ ლინდა, გადაარჩინონ იგი და დააბრუნონ ვერტფრენში. თუმცა ამ დროს ტირანტი ერი იწყებს ბოლო გამანადგურებელ თავდასხმას. გადარჩენა რთული იქნება და ბრძოლასაც ვერ აარიდებ თავს. ან უბრალოდ აირჩიონ საკუთარი თავის გადარჩენა და დატოვონ ლინდა ბოლდუინი, რადგან ვერტფრენი დიდხანს ვერ დაელოდება. თუ მოთამაშეები წარმატებით ასრულებენ მისიის ყველა ეტაპს და აბრუნებენ ლინდას დროულად, მაშინ ასწრებენ გაფრენას. ვერტფრენი ქალაქიდან გაფრინდება ზუსტად იმ მომენტში, როცა რაკეტები რაკუნ სითის ანადგურებენ. თუ მოთამაშე უარს იტყვის ან ვერ მოახერხებს ვერტფრენამდე დროულად მიღწევას, ისინი მივლენ შენობასთან, რომელიც UBCS-ის ბაზად იყო ქცეული. იქიდან შესაძლებელია მაგისტრალზე გასვლა, სადაც არმიის სატვირთოებში ჩასხდებიან. ამ ალტერნატიულ განვითარებაში ვერტფრენს ესვრიან, ალბათ ბიოორგანული ინციდენტის გამჟღავნების შიშით ან უსაფრთხოების წესების დაცვით. სროლის შემდეგ ვერტფრენიდან ვარდება ტვირთი, რომელშიც არსება ნიქსია და თავისუფლდება. ნიქსი დაუყოვნებლივ ამოწყვეტს UBCS-ის სამხედროებს და იწყებს გადაადგილებას გზატკეცილზე. ეს არსება წარმოუდგენელი ძალის მქონეა და ამასთან ერთად შთანთქავს ტირანტ ერს, რაც მას კიდევ უფრო სახიფათოს ხდის. გადარჩენილები ლინდასთან ერთად თუ მოთამაშე ასე აირჩევს, მიემართებიან საავტომობილო ხიდზე და უპირისპირდებიან ნიქსს ბოლო ბრძოლაში. ნიქსის დამარცხების შემდეგ ისინი იტაცებენ ერთ-ერთ სამხედრო სატვირთოს და მანქანით ტოვებენ რაკუნ სითის. ჯილი ადის სახურავზე, სადაც კარლოსი უგონო მდგომარეობაშია, უწევთ ბრძოლა ნიკოლაისთან, რომელიც ანტივირუსს ანადგურებს. ნიკოლაის დამარცხების მერე ადიან ვერტფრენში და ტოვებენ ქალაქს. ვერტფრენი ტოვებს რაკუნ სითის სწორედ იმ მომენტში, როდესაც ქალაქს ბირთვული რაკეტები ეცემა. ოფიციალური წყაროების მიხედვით რაკუნ სითის ტრაგედიამ იმსხვერპლა 100,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე. ჯილი, კარლოსი და ბარი გადარჩნენ, მაგრამ მათ თვალწინ დაიღუპა ქალაქი და დარჩა მხოლოდ ერთი მიზანი: დასრულდეს ამბრელას ბნელი მემკვიდრეობა. ალბათ ყველას გაინტერესებთ, რა მოუვიდა ლეონ კენედის, კლერს და შერის რაკუნ სითის დატოვების შემდეგ. 1998 წლის 30 სექტემბრის დილას კლერ რედფილდი და ლეონ კენედი ერთმანეთს დაშორდნენ. კლერმა გააგრძელა ძმის, კრის რედფილდის ძებნა, მაშინ როცა დაჭრილი ლეონი ზრუნავდა დასუსტებულ შერი ბირკინზე. დახმარების ძიებაში ლეონი და შერი მივიდნენ ქალაქგარეთ მდებარე შეერთებული შტატების სამხედრო ბაზასთან, რათა თავშესაფარი მოეძებნათ. თუმცა ამის ნაცვლად ორივე დააკავეს. შერი გადაიყვანეს და დაკვირვების ქვეშ მოაქციეს, როგორც კვლევის ობიექტი, მის სხეულში არსებული ჯივირუსის ანტიგენური თვისებების გამო. ლეონ კენედი კი აღმოჩნდა კითხვის ნიშნის ქვეშ და დაკითხვაზე მოხვდა ადამ ბენფორდთან, გავლენიან მთავრობის წარმომადგენელთან და სამხედრო დაზვერვის მაღალჩინოსანთან. ეს შეხვედრა საბოლოოდ განსაზღვრავდა ლეონის მომავალს და მის როლს მომავალ ბიოტერორიზმთან ბრძოლაში. ლეონ კენედის ინფორმაცია რაკუნ სითის ინციდენტის შესახებ მიჩნეული იქნა ზედმეტად სენსიტიურად. მან საკმაოდ ბევრი იცოდა, თუმცა მისი გადარჩენა და ბრძოლის უნარი ბიოორგანული იარაღებთან განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა შეერთებული შტატების სპეციალურმა ძალებმა ვერ შეძლეს ჯივირუსის მოპოვება და დაიღუპნენ. ლეონი ძვირფას რესურსად იქცეოდა სამხედროებისთვის. შესაბამისად, ლეონს წარუდგინეს ულტიმატუმი, შერის უსაფრთხოება და საკუთარი სიცოცხლე. სანაცვლოდ ის უნდა გაწევრიანებულიყო კლასიფიცირებული ანტი-ამბრელა სამხედრო სააგენტოში, რომელიც სწრაფად ჩამოყალიბდა ინციდენტის შემდეგ. მისი მიზანი იყო ამბრელას განადგურება და მსგავსი ბიოტერორისტული კატასტროფების თავიდან აცილება. სააგენტო
კომანდო ექვემდებარებოდა მხოლოდ პრეზიდენტს. ლეონი შემდგომ აწვდნა მის უბრალო პოლიციის ახალწეულიდან გადააქცია სპეციალურ აგენტად, შეიარაღების ფარული ოპერაციების და ახლო ბრძოლის სპეციალისტად. ამავდროულად მან პირადად დაიწყო ამბრელას ფარული გამოძიება, რაც ნიშნავდა იმას, რომ ბრძოლა მხოლოდ მაგ მომენტიდან იწყებოდა. 1998 წლის ნოემბერში ლეონ კენედიმ თავისი მეგობარი კერძო დეტექტივი არკ ტომპსონი გააგზავნა ამბრელას ობიექტების გამოსაძიებლად შინას კუნძულზე. ლეონი უკვე აქტიურად მუშაობდა ორგანიზაციის გარშემო არსებული ჩრდილოვანი კავშირის დასაშლელად და იმ მომენტისთვის მას საკუთარი საიდუმლო მისიები ჰქონდა. მომდევნო თვეში კლერ რედფილდი გაემგზავრა ევროპაში, რათა გაეგრძელებინა ძმის კრის რედფილდის ძიება. პარიზში ის შეიჭრა ამბრელას ობიექტში, მაგრამ აღმოჩენისთანავე დააკავეს და გადაიყვანეს როკფორტის კუნძულზე ციხეში, რომელიც ამბრელას კონტროლქვეშ იყო. ციხეში ყოფნისას კლერმა ელფოსტით გააგზავნა შეტყობინება ლეონ კენედისთან, სთხოვა რომ კრისისთვის ეცნობებინა მისი ადგილმდებარეობა და დახმარება გამოეგზავნა. ლეონმა შეძლო კრისის პოვნა, აცნობა მას კლერის მდგომარეობა და კრისმა კუნძულზე გამგზავრება გადაწყვიტა, რათა დაიხსნა და გამოიყვანა თავისი და. მანამდე კრისმა სთხოვა ლეონს, რომ სამაშველო გუნდი გაეგზავნა ოპერაციაში მონაწილეობის მისაღებად. ლეონი ამ მომენტში სხვა საიდუმლო მისიით იყო დაკავებული, თუმცა მან შეძლო შესაბამისი დახმარების ორგანიზება და ეს იყო კიდევ ერთი ნაბიჯი კენედის მოძრავ იარაღად გადაქცევის ამბრელას წინააღმდეგ. დილით მთავრობამ რაკუნ სითი დაბომბა, თითქოს და ვირუსის შემდგომი გავრცელების შესაჩერებლად, თუმცა ეს მხოლოდ მათ მიერ შეთითხნილი ოფიციალური მიზეზი იყო. მოგვიანებით კლერი გაემგზავრა ევროპაში, რათა მოეძებნა თავისი დაკარგული ძმა კრის რედფილდი, ხოლო ლეონი შეუერთდა მიწისქვეშა ანტი-ამბრელა ორგანიზაციას. შერი ჩვენ ხელშია, უსაფრთხო და მე არასდროს შევაფასებდი ბირკინს უარყოფით და თან ზედაპირულად. ამ პატარა გოგოში რაღაც განსაკუთრებული იმალება. მოვლენები გადადის რაკუნ სითის განადგურებიდან ერთი თვის შემდეგ 1998 წლის ნოემბერში. სიუჟეტი მოგვითხრობს აგენტზე სახელად არკ ტომპსონი, რომელიც ლეონ კენედის თხოვნით გაიგზავნა ამბრელას ობიექტის დასაზვერად. მისი მისია იყო შინას კუნძულის ტერიტორიაზე არსებული კვლევითი ცენტრის იდენტიფიცირება და გამოკვლევა. არკი წარმატებით ახერხებს უსაფრთხოების სისტემის გვერდისავლას და ობიექტში შეღწევას, ვინსენტ გოლდმენის ცენტრის ხელმძღვანელის სახით. ვინსენტი ცნობილი იყო როგორც სასტიკი და უკომპრომისო მმართველი, რის გამოც მისი იდენტობის გამოყენება არკს დროებით შესაძლებლობას აძლევს შეუმჩნევლად იმოქმედოს. თუმცა მისი გეგმები აირევა მას შემდეგ, რაც ცენტრში უბედურება ხდება, ვირუსი ვრცელდება. ექსპერიმენტები გამოდიან კონტროლიდან და არკს უწევს თავისი ნამდვილი ვინაობის გამოვლენა და გადარჩენისთვის ბრძოლა. ვინსენტ გოლდმენმა, როდესაც შეიტყო არკ ტომპსონის არსებობის შესახებ პატარა ბიჭის ლოდ კლეინისგან, განზრახ გამოიწვია ვირუსის გაჟონვა, რათა სიტუაცია კონტროლიდან გამოსულიყო და არკს ვერ შეესრულებინა მისია. აფეთქების და ქაოსის დროს არკი მძიმედ ზიანდება, რის შედეგადაც იგი მეხსიერებას კარგავს და სწორედ ასე იწყება თამაში. არკს არ ახსოვს ვინ არის და სად იმყოფება ან რა ხდება მის გარშემო. თავდაპირველად არკი იწყებს იმის დაჯერებას, რომ ის თვითონ ვინსენტ გოლდმენია, ადამიანი, რომელიც საშინელი ექსპერიმენტის ავტორია, მათ შორის ბავშვებზე ჩატარებული ბიოტექნოლოგიური ცდების. გზად არკი იწყებს სიმართლის თანდათან გაშიფრვას. ის პოულობს ცნობებს გოლდმენის სასტიკი საქმიანობის შესახებ და ამავდროულად აწყდება პატარა ბიჭს, ლოდ კლაინს და მის უმცროს დას ლილის. ეს შეხვედრა ემოციურად ძვირფასია არკისთვის და კიდევ უფრო წმუნდება, რომ შეაჩეროს ბოროტება. თავდაპირველად ლოტი და ლილი კლაინები ცდილობენ გაქცევას არკისგან, სჯერათ, რომ ის ნამდვილად ვინსენტ გოლდმენია, სასტიკი მკვლევარი, რომელიც პასუხისმგებელია კუნძულზე ბავშვებზე ჩატარებულ საშინელ ექსპერიმენტებზე. თუმცა დროთა განმავლობაში არკის მხრიდან ლოტის გადარჩენის მცდელობაა, რის გამოც იჯერებენ, რომ ის სხვაა და ნელ-ნელა იწყებენ ნდობას. არკი გზას აგრძელებს ქალაქის ნანგრევებისა და კვლევითი ცენტრისკენ, სადაც ხვდება კუნძულზე არსებულ მრავალგვარ ბიოიარაღებს, ზომბებს, სერბერუსებს, ლიკერებს, ჰანტერებს და ტიასამ ტირანტებს. ბოლოს აღწევს ტირანტების ცენტრის გულში, სადაც ვინსენტ გოლდმენი კიდევ ერთხელ ცდილობს მის მოკვლას. თუმცა მოულოდნელად თავად ხდება მსხვერპლი. ექსპერიმენტული ტირანტი ჰიპნოს T-ტიპი იპყრობს და კლავს. მოკლე, მაგრამ სასტიკი ბრძოლის შემდეგ არკი თითქოს კლავს ჰიპნოს. გზას აგრძელებს და იწყებს დასასრულისკენ მიმავალ ბრძოლას იმ იმედით, რომ კუნძულზე ამბრელას ბოროტება სამუდამოდ დამთავრდება. ბოლოს ლოტი და ლილი ხვდებიან ერთმანეთს და უკვე სრულიად ენდობიან არკ ტომპსონს, რომელიც იმ დროისთვის მეხსიერებას მთლიანად იბრუნებს და აცნობიერებს ვინ არის და რატომ იყო გაგზავნილი კუნძულზე. სამივენი მიემართებიან ლიფტით, რომელიც ჰელიპადზე ადის. თუმცა სანამ გაიქცევიან ჰიპნოს T-type ტირანტი უკვე ფორმა შეცვლილი კიდევ ერთხელ ესხმის თავს არკს. მცირე ბრძოლის მერე არსება მესამე ფაზაში გადადის, რომელიც საკმაოდ ძლიერი და სწრაფი ხდება. ბრძოლა ჰელიპადზე სასტიკია და გადამწყვეტი. საბოლოოდ არკი გაიმარჯვებს და
მიემართება ვერტმფრენისკენ ბავშვებთან ერთად. როცა ვერტმფრენი ტოვებს ადგილს, ტირანტი კიდევ ერთხელ ცდილობს მოკვლას, ახტება ვერტმფრენს, რომ ჩამოაგდოს. მაგრამ მარკი ორ რაკეტას ესვრის ტირანტს, რაც საბოლოოდ ანადგურებს. თამაშის ფინალში ვხედავთ, როგორ მიფრინავს ვერტმფრენი ჰორიზონტისკენ. ბავშვებთან ერთად მჯდომი არკი მშვიდად ამბობს: არ ვიცი რა მოხდება შემდეგ, ვიფრენ მანამ სანამ საწვავი მეყოფა. ეს სიტყვები ასახავს როგორც იმედს, ასევე ღიად დარჩენილ მომავალს, სადაც ბრძოლა არ დამთავრებულა, მაგრამ სიცოცხლე ჯერ კიდევ გრძელდება. კლერის როკპორტის კუნძულზე გადაყვანას ემთხვევა HSF-ის მიერ დაგეგმილი ოპერაცია. ეს მილიტარისტული დაჯგუფება იმ დროისთვის ალბერტ ვესკერს ექვემდებარებოდა. ოპერაციის შედეგად კუნძულზე იჩითებიან T-ვირუსის ბიოორგანული არსებები, რომლებიც მთლიანად ანადგურებენ ამბრელას ადგილობრივ შეიარაღებულ ძალებს. 1998 წლის 27 დეკემბერი. რაკონ სიტის განადგურებიდან 3 თვეა გასული. კლერ რედფილდი დააკავა როდრიგო ხუან რავალმა, ამბრელას ერთ-ერთმა სამხედრო მეთაურმა. ის გადაყავთ შორეულ საიდუმლო ობიექტზე როკფორტის კუნძულზე, სადაც კლერს დაკითხავენ და მყისიერად ციხეში გამოამწყობენ. ერთ-ერთი მცველი თავში ურტყავს იარაღს და გონებას კარგავს. რამდენიმე საათის შემდეგ ის იღვიძებს აფეთქების ხმაზე. კუნძული განიცდის საჰაერო თავდასხმას, რომელიც ანადგურებს თითქმის მთელ ინფრასტრუქტურას და ანეიტრალებს მოსახლეობის დიდ ნაწილს. ამ დაბომბვას თან სდევს T-ვირუსის ნიმუშების გაჟონვა და ბიოორგანული იარაღების განთავისუფლება, რის შედეგადაც დარჩენილი მოსახლეობები სწრაფად იღუპებიან. კლერი ისევ აღმოჩნდება სასიკვდილო ბრძოლაში. ამ სირთულეებში კლერი პოულობს მოკავშირეს, სტივ ბერსაიდს, რომელიც ახალგაზრდა იმპულსური, მაგრამ გულწრფელი ბიჭია. ისინი ერთად ცდილობენ გაქცევას, მაგრამ გზას უღობავს გაგიჟებული ალფრედ ეშფორდი, კუნძულის მეთაური. გადაწყვეტს, რომ კლერი და სტივი გამხდარიყვნენ მისი ავადმყოფური, დამახინჯებული და ბოროტებით სავსე თამაშების მსხვერპლი. თამაშების რომლის მიზანიცაა მათი წამება, გონებრივი დანგრევა და საბოლოოდ სიკვდილი. ისე რომ იცოდეთ, ალფრედს მაგარი გარეკილი აქვს. ხანდახან იწმებს თავისი დისკაბას და ანსახიერებს მისდას. ყველას გონია, რომ ალექსია კუნძულზე არა და ანტარქტიდაზეა გაყინული 15 წელი. კლერი და სტივი საბოლოოდ ბევრი წამების მერე ახერხებენ როკფორტიდან გაქცევას, მაგრამ აღმოჩნდება, რომ ძალით გადაიყვანეს ანტარქტიდაზე, რადგან ალფრედი მართავდა დისტანციურად. კლერი და სტივი საბოლოოდ ცდილობენ გაიქცნენ ანტარქტიდიდან თოვლმავლებით. სტივი მძიმედ დაჭრის ალფრედ ეშფორდს. დაჭრილი ახერხებს გააღვიძოს მისი და ალექსია. გზაში მათ თავს ესხმის გიგანტური საცეცი, რომელიც ალექსიამ გაუშვა. მოქმედება აქ უკვე გადადის კრის რედფილდზე, რომელმაც შეტყობინება მიიღო კენედისგან და დის გადასარჩენად მიემართება როკპორტის კუნძულზე. ის ხვდება თავის ყოფილ კაპიტანს ალბერტ ვესკერს, რომელიც მკვდარი ეგონა. კრისი ხედავს, რომ ვესკერი აღარ არის ის ადამიანი, რომელიც ახსოვდა. ახლა მას ზებუნებრივი სისწრაფე და ძალა აქვს. ვესკერისგან იგებს, რომ კლერი ანტარქტიდაზეა ალექსიასთან და დაუყოვნებლივ მიფრინავს იქ. მათ იპოვეს ერთმანეთი, მაგრამ სტივის გადარჩენის მცდელობაში ისევ იყოფიან. კლერი მიდის სტივამდე, თუმცა იგი მონსტრად გარდაიქმნება. გმირულად იღუპება მას შემდეგ, რაც კლერს გიგანტური საცეცისგან იხსნის. კრისი აქტიურებს ლაბორატორიის თვითგანადგურების მექანიზმს, კოდით ვერონიკა. შემდეგ კი კლერთან ერთად ცდილობს ლაბორატორიიდან გაქცევას, მაგრამ ალექსია აჩერებთ და ბრძოლა უწევთ. ალექსია თანდათანობით კარგავს ადამიანურ ფორმას და საბოლოოდ მუტირებს ბოლო ფორმაში, რომელსაც დედოფლის ფორმა ჰქვია. კრისი ახერხებს და ანადგურებს ალექსიას. ამ დროს ვესკერი კლერს იტაცებს, რათა კრისი ბრძოლაში ჩაითრიოს. ახალ დაპირისპირებაში ვესკერი თითქმის იმარჯვებს, თუმცა იგი სქელი ლითონის მილების ქვეშ მოყვება. მიუხედავად ამისა გადარჩება. კრისი კი კლერთან ერთად წარმატებით ტოვებს ლაბორატორიას გამანადგურებლით, ხოლო ლაბორატორია ფეთქდება. კიდევ არის ერთი თამაში, რომელიც Capcom-მა არაოფიციალურად ჩათვალა, რადგან გაკეთებულია გარე სტუდიის მიერ, რომელსაც არ აკონტროლებდა. Resident Evil Gaiden-ის ვითარება ხდება 1999 წელს ზაფხულის პერიოდში, როცა ლეონი სტარლაითის მდიდრული ხომალდის გამოსაკვლევად მიდის. სრულიად ეწინააღმდეგება განვითარებულ მოვლენებს, რადგან ლეონი ინფიცირებული ხდება ბოლოს, რაც სრულიად ეწინააღმდეგებოდა ისტორიას. Code Veronica-ს მერე 1999 წლიდან 2001 წლის ჩათვლით თამაში არ გამოსულა ეს მოვლენები რომ გადმოეცა. მხოლოდ არის Netflix-ის 4-სერიანი ანიმაციური სერიალი Resident Evil Infinite Darkness, რომლის პირველი და მეორე სერია გადმოსცემს 2000 წლის პენემსტანის ცივ ომზე. თუ მოგესურვებათ უყურეთ, ამ მომენტში გაგაცნობთ მცირედს. 2000 წლის ოქტომბერში პატარა აღმოსავლურ ქვეყანაში პენემსტანში ვითარდება ადგილობრივი სამოქალაქო ომი. შეერთებული შტატების სამხედრო მხარდაჭერას უწევს პენემსტანის
პენემსტანის მთავრობას. ამ პერიოდში პენემსტანის ბრძოლებში მონაწილეობს შტატების სპეცდანიშნულების რაზმი MedDogs, რომლის წევრები მოგვიანებით ერთვებიან სხვადასხვა ბიოტერორისტულ ინციდენტში. საბრძოლო მოქმედებების დროს პენემსტანის ტერიტორიაზე პირველად ჩნდება ბიოორგანული იარაღების გამოყენების კვალი, რაც ამბრელასა და მის პარტნიორებთან ასოცირდება. სამომავლოდ ამ მოვლენების განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როლი ექნება მესამე და მეოთხე სერიაში, რომელიც 2006 წლის მომხდარ მოვლენებს გადმოსცემს. სანამ თამაშის მიხედვით ვერონიკა შემდეგ მოვლენაზე გადავიდოდეთ, გეტყვით, რომ იწყება Dark Side ქრონიკები, რომელსაც აქვს 4 მოვლენა. აქედან 2 არის Memories of a Lost City, რომელიც Resident Evil 2-ის მოვლენების იდენტური თხრობა და Game of Oblivion, რომელიც Code Veronica-ს თხრობა. მოთამაშეები აქ პირველი პირის ხედვით თამაშობენ Oblivion-ში მხოლოდ კლერის თვალით, ხოლო City-ში ორივე პერსონაჟის. ამ ორზე თხრობას აზრი არ აქვს, ასე რომ შვიდად გავაგრძელოთ. ახლა 1999 წლიდან 2001 წლის ჩათვლით მოგიყვებით ძირითად მოვლენებს მოკლედ, რომლებიც მოხდა და მნიშვნელოვანია. 1999 წელი. კლერმა აირჩია ახალი გზა. ის შეუერთდა ორგანიზაცია TerraSaves, რომელიც ებრძოდა ბიოლოგიურ ტერორს, არა იარაღით, არამედ სიტყვითა და სამხილებით. ლეონ კენედი მთავრობაში დასაქმდა სტარკომის ანტიბიოტერორისტულ ჯგუფში. შერი კარანტინს დაემორჩილა ლეონი ბრძანებებს. ამ პერიოდში ვესკერი აგროვებდა მონაცემებს და დაიწყო ახალ ვირუსზე მუშაობა. ასევე საიდუმლო ორგანიზაცია HCF-ი, Hyperspace Control Force-ი გახდა ვესკერის ახალი იარაღი. 2000-2001 წლები. სხვადასხვა ქვეყნებმა დაიწყეს ბიოიარაღის გაკონტროლება. ამბრელამ დაკარგა იურიდიული ძალა შეერთებულ შტატებში, მაგრამ ევროპაში დარჩა ცოცხალი. ბიოტერორიზმი გადაიზარდა ჩუმ გლობალურ კრიზისში. ზომბებს თუ არ ჩავთვლით, ყველგან იყო სამხედროები, კონტრაქტორები და შიდა აგენტები. სწორედ ამ პერიოდში იყო, როცა ქალაქები აღარ ნადგურდებოდა, მაგრამ სამყაროს ამზადებდნენ რაღაც უფრო მასშტაბურისთვის. 1999-2002 წლები იყო სიჩუმე და არა მშვიდობა. მოვიდა ივნისი 2002 წელი. ეს არის დამალული ისტორია თამაშიდან, რომელიც გადმოსცემს კრაუზერის ფიქრებს ოპერაცია ხავიერის დროს. ეს სცენარი იწყება იმ მომენტიდან, როდესაც კრაუზერი ლეონს იღებს თამაშის შუა ნაწილში. როცა სამკაციანი ჯგუფი უფრო და უფრო ღრმად აღწევს ხავიერის სამფლობელოში, კრაუზერის რწმენა ირღვევა, როცა ის ლეონის წარსულს ეცნობა. სწავლობს ხავიერის ზრახვებსა და ვირუსთან კავშირს. ნელ-ნელა იწყებს ხავიერის აზროვნების მიღებას. მას შემდეგ, რაც მანუელას მუტირებული დედის წინააღმდეგ ბრძოლაში მისი მკლავი მძიმედ დაშავდება, კრაუზერში იმედგაცრუება და უსუსურობის გრძნობა იზრდება. ახლა იძულებულია ლეონზე დამოკიდებული გახდეს. ის სულ უფრო მეტად ფიქრობს, რა დაემართება მისიის დასრულების შემდეგ. ჭრილობა ხელს უშლის როგორც ჯარისკაცს და დიდია ალბათობა, რომ არმიიდან გაანთავისუფლებენ. ბოლო ბრძოლაში, როდესაც ხავიერი მუტირდება, კრაუზერი ხედავს, როგორ იყენებს მანუელა T Veronica ვირუსის ძალას მამამისთან საბრძოლველად. ვირუსის ძალის ეს დემონსტრაცია კიდევ უფრო არწმუნებს კრაუზერს, რომ ბნელი გზა მისთვის ერთადერთი გამოსავალია, განსაკუთრებით მაშინ, როცა დაარწმუნა საკუთარი თავი, რომ არმია მოიშორებს. მისიის დასრულების შემდეგ კრაუზერი იგებს, რომ კლავის დაზიანება გამოუსწორებელია. მალევე იწყებს ალბერტ ვესკერის ძებნას, იმ იმედით, რომ კლავის აღდგენისა და მეტი ძალის მიღების შესაძლებლობას მოიპოვებს. 2002 წელს, სადღაც სამხრეთ ამერიკაში ლეონ კენედი და მისი პარტნიორი კრაუზერი ეძებენ ხავიერ ჰიდალგოს, ყოფილ ნარკობანოს, რომლის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მას კავშირი ჰქონდა ამბრელასთან. თუმცა ლეონი და კრაუზერი სოფელს მიადგებიან, აღმოჩნდება, რომ მოსახლეობა ზომბებად არის გადაქცეული. ზოგ მათგანს სხეულზე სიმბოლოები აქვს, რაც ნიშნავს, რომ ისინი ხავიერთან თანამშრომლობდნენ. ორივე პოულობენ მეგზურს, რომელიც სიკვდილამდე სანამ მონსტრი გაიტაცებს, ამტკიცებს, რომ გოგონამ სახელად მანუელა მეშმაკები მოიყვანა სოფელში. ისინი აგრძელებენ გზას და ბოლოს მიადგებიან მანუელას, თუმცა აუწევთ იმ მონსტრთან ბრძოლა, რომელმაც მათი მეგზური გაიტაცა. ლეონი ზარს აგდებს კოშკიდან, რომელიც არსებას ეცემა და იცილებენ თავიდან. ამის მერე კრაუზერი ლეონს თხოვს მოუყვევს ყველაფერი, რაც ბიოორგანულ იარაღებთან შეემთხვა. წყლის დონის მომატების გამო გადარჩენილები გადაინაცვლებენ ჰიდროელექტროსადგურთან, სადაც ხავიერი და მისი ბიოიარაღები ელოდებიან. ხავიერი ათავისუფლებს მონსტრებს ლეონსა და კრაუზერზე შეტევის მიზნით და ცდილობს მანუელას დაბრუნება. ის ამჟღავნებს, რომ მანუელა მისი ქალიშვილია და იგი T Veronica ვირუსზე ატარებდა ექსპერიმენტებს. იგებენ, რომ მანუელა რეგულარულად იღებდა T Veronica-ს დოზებს საკუთარი დაავადების შესაკავებლად. ამ ეტაპზე კრაუზერი საბოლოოდ აღიარებს ლეონს ღირსეულ პარტნიორად. მალევე ისინი აღმოჩნდებიან, რომ ხავიერი ახალგაზრდა გოგოებს იტაცებდა ორგანოების გადასანერგად, რათა მანუელა გადაერჩინა. ამ დროს მათ თავს ესხმის უზარმაზარი მონსტრი, იგივე, რომელიც ადრე კოშკთან იყო. აღმოჩნდება, რომ ეს არსება მანუელას დედაა
ჰილდა, რომელსაც იგივე დაავადება სჭირდა, რაც ქალიშვილს. თუმცა ვირუსის დოზების სწორედ მართვა ვერ შეძლო და მუტაციას დაექვემდებარა. სიკვდილის წინ ჰილდა სხეულიდან ეკლებს გამოთყორცნის. ერთ-ერთი კრაუზერის მკლავს მოხვდება და მძიმედ აზიანებს. მანუელას დედის დამარცხების შემდეგ ხავიერი აერთებს საკუთარ სხეულს ვირუსული ვერონიკას მცენარესთან და გარდაიქმნება. ის ხდება V კომპლექსი და თავს ესხმის ლეონსა და დაჭრილ კრაუზერს. ისინი მას ხელს აჭრიან, ხოლო გარეთ მანუელა ეხმარება ბრძოლაში, სადაც თვითონაც მოუწევს T ვერონიკას გამოყენება. ამერიკის მთავრობა მანუელას პატრონობას იღებს საკუთარ თავზე. ლეონსა და კრაუზერის ისტორია კი გრძელდება მეოთხე ნაწილში. 2002 წლის სექტემბერი თამაში იწყება ამბრელას კუთვნილ ოკეანეზე მცურავ ლაინერზე სპენსერ რაინზე, რომელიც ინფიცირებულებითაა სავსე. ვირუსი ამბრელას პარიზის ლაბორატორიიდან მოიპარა ბიოტერორისტმა და ყოფილმა თანამშრომელმა მორფეუს დუვალმა. ამასთან ერთად მან განზრახ გაანთავისუფლა გემზე შენახული საიდუმლო ბიოორგანული არსებები. მორფეუსი მთელ მსოფლიოს აშანტაჟებს, შეერთებულ შტატებსა და ჩინეთისგან ითხოვს $1 მილიარდ. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი მიმდევრები გამოუშვებენ რაკეტებს საიდუმლო ბაზიდან, რომლებიც ბირთვული იარაღის ნაცვლად T ვირუსის კონტეინერებითაა ჩანაცვლებული. ამ პრობლემის გადასაჭრელად შეერთებული შტატები აგზავნის ბრიუს მაკგივერნს, რომელიც სტარკომის წევრია და ეს ჯგუფი შექმნილია სპეციალურად ამბრელას დასამხობად. მასთან ერთად მოქმედებს ფონგ ლინგი, რომელიც ჩინეთის სახელმწიფო უსაფრთხოების სამინისტრომ გააგზავნა. მიუხედავად იმისა, რომ ბრიუსა და ფონგ ლინგს საერთო მიზანი და მტერი ყავთ, მათი მთავრობები კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან ორმხრივ თანამშრომლობას. ბრიუსის შეღწევასა და გამოძიების დროს მას მორფეუსი აღმოაჩენს და იარაღით ემუქრება გემის წინა დეკზე. მოულოდნელი თავდასხმა ფონგისგან აძლევს ბრიუს გაქცევის საშუალებას, ხოლო მორფეუსი აფეთქებაში მძიმედ დაშავდება. სიკვდილის თავიდან ასაცილებლად იგი საკუთარ სხეულში შეიყვანს TG ვირუსს. მოკლე შეხვედრის მერე ბრიუსი აწყდება უკვე მუტირებულ მორფეუსს სატვირთო განყოფილებაში, თუმცა ფონგლინგის დახმარებით თავს აღწევს და გემის ტექნიკური ნაწილისკენ მიდის. ელექტროენერგიის აღდგენისა და მნიშვნელოვანი ნივთების აღმოჩენის შემდეგ ბრიუს და ფონგს გემის ხიდზე მისვლის საშუალება ეძლევათ. გზად ბრიუსი კლავს ინფიცირებულ კაპიტანს, რათა კონტროლი მოიპოვოს, თუმცა მალევე იგებენ, რომ სპენსერ რეინი კურს იღებს ახლომდებარე კუნძულისკენ და შეჯახება გარდაუვალია. გემიდან გასაქცევად გარეთ გავარდნილი ბრიუსი იძულებულია შეებრძოლოს ტირანტ 091 მუტანტს, რომელიც მორფეუსთან შეხვედრამდე უკვე გამოქცეული იყო. ბრიუსი ამარცხებს მონსტრს და ზღვაში ხდება. ცურვით მიადგება კუნძულს. სწორედ ამ დროს სპენსერ რეინი ეჯახება ხმელეთს და ნადგურდება. კუნძულის მოკლე დაზვერვის მერე აღმოჩნდება, რომ მიტოვებულია. ბრიუსი წყლის არხში ჩადის მორფეუსის მოსაძებნად. წყალქვეშა გვირაბების გავლით ის აღმოაჩენს, რომ კუნძული ადრე გამოიყენებოდა როგორც ამბრელას წარუმატებელი ბიოიარაღის ნარჩენების საცავი. სანამ აფეთქება არ მოხდებოდა და დაიკარგებოდა კონტროლი. ობიექტის სიღრმეში ფონგლინგი გაურბის პლუტოს ამბრელას წარუმატებელ ექსპერიმენტს, რომელიც კომპანიისთვის თავადაც დაკარგული იყო და საბოლოოდ ბრიუს კვლავ უერთდება. ამ მომენტში ისინი იგებენ, რომ ჩინეთის მთავრობა მორფეუსის მოთხოვნებს თავი დაუხარა და თანხმობა განაცხადა გამოსასყიდის გადახდაზე. პარალელურად ჩინეთი ააქტიურებს ორბიტულ საბრძოლო სატელიტს, ფონგლინგის მოსაკლავად ლაზერით მიზანში ამოღებით. ბრიუსი სწორედ ხვდება, რომ სატელიტი თვალს ადევნებს ჩიპს, რომელიც ლინგის სტატუსშია დამალული და სკალპელით ამოუღებს. ჩიპის განადგურების შემდეგ სატელიტი თავდასხმას წყვეტს. ორივე მიემართება შესანახ ობიექტისკენ, რომელიც წყალქვეშა ბიოსფეროში უნდა გადაიდანონ იმავე ადგილზე, სადაც რაკეტა მდებარეობს. თუმცა ბრიუს კვლავ უწევს ბრძოლა პლუტოსთან, სანამ მივლენ. პლუტოს დამარცხების შემდეგ ბრიუსი და ფონგი ჩადიან ლიფტით, რომელიც მორფეუსის ზემოქმედების შემდეგ ვარდება. ორივე გადაურჩება ავარიას და იწყებენ ობიექტის შემოწმებას, სადაც აღმოაჩენენ, რომ თვით მორფეუსის ბიოტერორისტული ორგანიზაცია უკვე დაინფიცირებულია T ვირუსის მორიგი აფეთქების შედეგად. მორფეუსი იტაცებს ფონგს და იყენებს მას ბრიუსის დასატყვევებლად, თუმცა გადაწყვეტს, რომ გადაარჩინოს. სამწუხაროდ ძლიერ მუტირებული მორფეუსი უშლის ხელს, რომ დროულად მიაღწიოს რაკეტებამდე. თუმცა დამატებითი დაზიანების შედეგად ჯიმუტანტი იმდენად იზრდება ზომაში, რომ რაკეტები მას თავად ეჯახება და ფეთქდება. ბრიუსმა და ფონგმა წყალქვეშა ობიექტის განადგურებას თავი დააღწიეს სამაშველო ნავის საშუალებით, რომელმაც ზედაპირზე ამოიყვანა. რადგან მთავრობა ფიქრობს, რომ მკვდარია ფონგს აღარ აქვს დასაბრუნებელი ადგილი, ერთადერთი არჩევანი ახლა ამერიკის შეერთებული შტატებია. ბრიუსი ამშვიდებს მას და კოცნიან ერთმანეთს, სანამ სტარკომი ვერტმფრენს გააგზავნის მათ ასაყვანად. შემდეგ ქრონოლოგიურად მოდის წიგნი ბიოჰაზარდ ამბრელას ქრონიკების საიდ B, რომელიც 229 გვერდიანია და დეტალურად გადმოსცემს ალბერტ ვესკერის გეგმებს ამბრელას დაცემამდე და მის შემდეგ აბსოლუტურად ყველა პროცესს, რაც მის ბიოტერორისტულ საქმიანობას საფუძვლად დაედო.
2003 წლის თებერვალი. ისტორია იწყება იმით, რომ კრის რედფილდი და ჯილ ველენტაინი რუსეთში კავკასიის რეგიონში მიემგზავრებიან. ისინი ახლა მუშაობენ კერძო ანტიბიოტერორისტულ სამხედრო ორგანიზაციაში PMS-ში და ეძებენ ინფორმაციას. თითქოს მუტანტი მგელი იქნა ამ ტერიტორიაზე დაჭერილი. პატარა სოფელში ჩასვლისას ისინი ამჩნევენ უგონოდ დაგდებულ მამაკაცს. ჯილი უახლოვდება, რათა გადაამოწმოს მისი მდგომარეობა და აღმოაჩენს, რომ დაავადებულია. მალე კიდევ 5 ზომბი ჩდება, რის გამოც კრისსა და ჯილს უწევს ყველა მათგანი მოკლა. მიუხედავად იმისა, რომ ორივე იმედგაცრუებულნი არიან სოფლის მდგომარეობით, რომელიც თივირუსის აფეთქება მიმსხვერპლა, კრისი მაინც ყველაფერს ეჭვის თვალით უყურებს და ფიქრობს, რომ რაღაც სერიოზული ხდება. მათ მხოლოდ 6 ზომბი მოკლეს, ხოლო სოფლის დანარჩენი მოსახლეობა გაუჩინარებულია უკვალოდ. კრისი რაციით იძახებს დახმარებას, ისინი ერთ-ერთი სახლის შემოწმებას იწყებენ და ნახულობენ პატარა გოგონას. მას დაავადების ნიშნები არ აქვს, რადგან დამიზნებული იარაღით შეშინდა. გოგონა ანა უყვება, რომ გუშინ წინ სოფელს მგელი დაესხა თავს და მისი მსხვერპლი ზომბებად გადაიქცნენ. რაღაც დროის მერე სოფლის უფროს პოულობენ მაცივარში გაყინულს. ვერ ხვდებიან, რატომ აირჩია ასეთი გზა სიკვდილისთვის. პასუხი კი მალე გაეცა ამ კითხვას. ჩდებიან დანარჩენი სოფლის მაცხოვრებლები, რომლებიც ყველა ზომბებად არიან გადაქცეული. ბრძოლისას კრისი ცეცხლს გააჩენს, რითაც იცავენ თავს ზომბებისგან. შენობა ახლა უკვე უსაფრთხოა, მაგრამ შვება ხანმოკლია. ჩრდილიდან გამოჩნდება ალბერტ ვესკერი. კრისი ვესკერს ადანაშაულებს კავკასიაში თივირუსის აფეთქების ორგანიზებაში. ვესკერი უარყოფს ყოველგვარ მონაწილეობას და ამბობს, რომ ეს ყველაფერი რიგითი შემთხვევა იყო, როგორც სხვა აფეთქებები. ამ დროს იატაკი ინგრევა და კრისი ვარდება. მალევე თავს ესხმიან ჰანტერდელტები, მუტანტები, რომლებიც როგორც ჩანს შენობის ქვეშ არსებულ კამერაში ინახებოდნენ. ვესკერი გარბის და ტოვებს კრისს საბრძოლველად. სამივე უკან ბრუნდებიან მანქანაში. იღებენ ყუმბარდ ყორცს, რომ დაამარცხონ ჰანტერები. შემდეგ აანალიზებენ, რომ ვესკერი უბრალოდ დამკვირვებელი არ იყო. მას რაღაც ის წამოღება უნდოდა. ამ დროს ანას ახსენდება ვესკერის სიტყვები წყევლაზე და იხსენებს, რომ მამამისმა იგივე ახსენა, როცა ყელსაბამის გადაცემა უნდოდა. სოფელში დაბრუნებული ვესკერი იკვლევს ერთ-ერთ კაბინეტს და ცდილობს სეიფის გაღებას, თუმცა ამ დროს კრისი და ჯილი შევარდებიან და მისგან პასუხებს ითხოვენ. ვესკერმა ამ დროს ახსნა დაიწყო, რომ ამბრელამ საიდუმლო საწყობები მოაწყო ბიოორგანული იარაღების და თივირუსის ვაქცინის ნიმუშების ჩუმად შესანახად. სოფლის მოსახლეობა ამ გეგმებში ნებაყოფლობით მონაწილეობდა იმ სახლში, რომელშიც ახლა იმყოფებიან. სწორედ აქ ამბრელას თანამშრომელი ცხოვრობდა. ვესკერი აქ არის იმისთვის, რომ ამ კაცის მონაცემები მოიპაროს, რომლებიც შესაძლოა ის ერთ-ერთ ლაბორატორიულ კომპლექსამდე მიიყვანს. ამ დროს ანა იღებს თავის ხელსაბამს და აჩვენებს ვესკერს. ირკვევა, რომ ისინი სწორედ ანას სახლში იმყოფებიან. ვესკერი იღებს ხელსაბამს, ძალდატანებით ლითონის კბილები გამოაქვს და ყალიბდება გასაღებად. როცა ვესკერი სეიფს აღებს, კრისი ანას ეძახის, რომ უკან დაიხიოს. იმ მომენტში ძლიერი აფეთქება ხდება. ვესკერი ცოცხალი გამოდის ნანგრევებიდან. მოახერხა მონაცემების დისკის მოპოვება. მოულოდნელად მისკენ ჰანტერდელტა მიიწევს, მაგრამ ვესკერი სწრაფი დარტყმით კლავს. შემდეგ ტოვებს სოფელს კმაყოფილი. დილით გაიგებენ, რომ ქარხანა უბრალოდ შენიღბაა და იქ საიდუმლო ლაბორატორიაა. 2003 წლის თებერვალი. კორპორაციის ძალების ხელმძღვანელი და UBCS-ის დამფუძნებელი სერგეი ვლადიმირი თავად ავრცელებს თივირუსს საკუთარ პერსონალს შორის და ლაბორატორიაში ყველა ბიოიარაღ მუტანტს ანთავისუფლებს. ბრძოლაში ზომბების, მუტანტი მწერების, ჰანტერ ალფების, ქიმერების, პრიმატებისა და თუნდაც ცოცხლად მუტირებული ზვიგენების წინააღმდეგ. კრისი და ჯილი მიაღწევენ ამბრელას მთავარ იარაღამდე. მუტანტი სახელად ტალოსი. ტალოსი არის კომპიუტერით მართვადი ტირანი, რომელსაც აქვს ძლიერი ჯავშანი და ინტეგრირებული იარაღი. სერგეი გადაწყვეტს მისი ძალა კრისსა და ჯილზე გამოსცადოს, მაგრამ გმირები წარმატებით ანადგურებენ მონსტრს, მიუხედავად იმისა, რომ მუტაცია განიცადა. ახერხებენ ლაბორატორიიდან გაქცევას. გარეთ აცნობიერებენ, რომ ამბრელას დასასრული უკვე მხოლოდ დროის საკითხია, თუმცა მათთვის მთავარი მტერი ალბერტ ვესკერი ჯერ კიდევ ცოცხალია. 2003 წლის თებერვალი. სიტუაცია ვესკერის პერსპექტივიდან. ალბერტ ვესკერი პარალელურად აღწევს კავკასიის მიწისქვეშა ლაბორატორიაში ზუსტად იმ დროს, როცა კრისი და ჯილი იქ იბრძვიან. მისი მიზანია საბოლოოდ ჩამოიშოროს ამბრელას კავშირები და მოიპოვოს კომპანიის ყველა მონაცემი, რათა ისინი საკუთარი გეგმის განხორციელებისთვის გამოიყენოს. ისევე როგორც კრისი და ჯილი, ვესკერიც აწყდება მრავალ ზომბს, მაგრამ მათ სწრაფად ანადგურებს. საბოლოოდ მიდის სერგეი ვლადიმირთან, რომელიც უძლიერეს კომპიუტერ UMF-03-ს იცავს, სადაც ყველა მონაცემია. სერგეი თვლის, რომ ტირანების სიცოცხლის უმაღლესი ფორმაა, ამიტომ როცა დაინახავს თავის ძველმტერ ვესკერს, მუტირებს და ტირანს ებსგავსება. თუმცა ვესკერი თავისი ზეადამიანური შესაძლებლობებით სერგეის ამარცხებს. შემდეგ კი იღებს კომპანიის ყველა მნიშვნელოვან მონაცემს და შლის ხელოვნური ინტელექტის წითელი დედოფლის მეხსიერებას, რითაც საბოლოოდ შურს იძიებს ამბრელაზე. ლაბორატორიის დატოვების შემდეგ ვესკერი საზოგადოებას ანონიმურად აწვდის ინფორმაციას იმაზე, რაც რუსეთში მოხდა. ეს უკანა
დასკვნელი ლურსმანია ამბრელას კუბოში. მალევე კომპანია სრულად გაკოტრდა და დაიხურა. თუმცა ვესკერისთვის ეს ყველაფერი მხოლოდ დასაწყისია. ის ჩადის თავის საიდუმლო ბუნკერში, სადაც მოპოვებული მონაცემებისა და დაცემული კომპანიის ინფრასტრუქტურას იყენებს, რათა განახორციელოს თავისი მთავარი გეგმა, შექმნას სამყარო საკუთარი წესებით. საინტერესო შემთხვევაა. ბოლო დროს კავკასიის მთიანეთში რუსეთის ერთ-ერთ მიყრუებულ სოფელში საშინელი მკვლელობების სერია მოხდა. ადგილობრივები გაჰკივიან, რომ ლეგენდარული მონსტრი ალმასი ხელახლა გამოჩნდა. მოწოდებული სცენა მკაფიოდ მაბრუნებს იმ პირველ უცნაურ ინციდენტებში, რომლებიც რაქუნის ტყეებში მორჩა. სოფლიდან დაახლოებით 3 კილომეტრში მდებარეობს ძველი ქიმიური ქარხანა, რომელიც საბჭოთა პერიოდშია აშენებული. გამოძიების მიხედვით ამ ქონებაზე უფლება გადაცემულია ერთ ევროპულ არისტოკრატულ საგვარეულოზე. როგორც ჩანს, 5 წლის წინ უცხოელი ინვესტორები მიერ მოხდა ფართომასშტაბიანი მიწისქვეშა მშენებლობა. გეოლოგიური კვლევები მიუთითებს, რომ იქ ძალიან მყარი ქანის ფენაა, იდეალური საფუძველი კონკრეტული ტიპის ობიექტებისთვის. უცნაური ფაზლი თითქოს ამოიხსნა. ამბრელამ გაბედულად განაგრძო არსებობა მას შემდეგ, რაც რაკუნ-სითი განადგურდა. ვირუსის გაჟონვის გამო მათ ბრალეულობა დაეკისრათ. აქციების ფასები მკვეთრად დაეცა, მაგრამ სასამართლოში თავი დაიცვეს იმით, რომ ეს ყველაფერი შტატების მთავრობის შეთქმულება იყო და საბოლოო განაჩენის გამოტანამდე საკმაოდ დიდი დრო მოიგეს. ამბრელასათვის ეს ხელსაყრელი იყო, რადგან თავიდანვე ჰქონდათ კოლაბორაცია სახელმწიფოებთან და როცა ფარდა გადაიწია, ცხადი გახდა. ყველა სახელმწიფოს აქვს თავისი საიდუმლოებები. ამბრელამ ნაწილებად გაყიდა სასამართლოსა და მედიას შორის, საეჭვო საზოგადოებრივი აზრის გასაღვივებლად. შეშლილობა არსებობს სხვადასხვა ფორმით ადამიანებში, ორგანიზაციებსა და სახელმწიფოებში, მაგრამ იმ ინციდენტში ყველაზე გიჟური მოთამაშე ამბრელა იყო. ახლა კი ეს თემა ამბრელას აღორძინებას ამჟღავნებს. ბიოლოგიური იარაღები უკვე მოძრაობენ კონფლიქტის რეგიონებში, ისინი უკვე იარაღად იყიდება. ამბრელამ დამალულად ხელახლა ჩამოაყალიბა საკუთარი სტრუქტურა და ბიოიარაღის წარმოების სისტემა აამუშავა. ინფორმაცია მივიღეთ, რომ ისინი იყენებენ გემებს ტრანსპორტირებისთვის. დრო მოვიდა. ისინი თამაშობენ T-ვირუსით, ქმნიან მუტანტ ორგანიზმებს და ყიდიან. თუნდაც ერთიანად გარკვეული შედეგები გამოიღონ, მათი წარმოდგენა, რომ ვირუსი მხოლოდ ბიოიარაღის შექმნის საშუალებაა, თავიდანვე გაამჟღავნებს მათ სისუსტეს. ფილოსოფიური ქვა მხოლოდ იმ ალქიმიკოს ეკუთვნის, ვინც მას ნამდვილად იმსახურებს. ვინც ამის ღირსი არ არის, თავი ჩაღუნოს და ჩუმად გავიდეს სცენიდან და უდაოდ ეს ადგილი გახდება ამბრელას საბოლოო დაღუპვის წერტილი. რუსეთში მომხდარი მოვლენების შემდეგ ვესკერი კონტაქტზე გადის ტრაისელთან, ძლავ ფარმაცევტულ კორპორაციასთან და ფარულად იწყებს თანამშრომლობას. შეთანხმების მიხედვით ვესკერი ტრაისელს აწვდიდა ტირანის T-ვირუსის და T-ვერონიკას ვირუსის ნიმუშებს სამეცნიერო კვლევისთვის, ხოლო სანაცვლოდ იღებდა კაპიტალსა და რესურსებს, რომლითაც აძლიერებდა ამბრელასგან გადარჩენილ საკუთარ მონაცემთა ბაზასა და ინფრასტრუქტურას. თავდაპირველად მისი მიზანი იყო ამბრელას ჩანაცვლება საკუთარი ძალაუფლების გზით. მისი რეალური წარმოშობის გაგების შემდეგ განაგრძობს თანამშრომლობას ტრაისელთან, იყენებს ყველა დაგროვილ კვლევას, ბიომასალასა და ტექნოლოგიურ რესურსათა მსოფლიო თავისი წესებით ხელახლა ააგოს. ტრაისელის საფუძვლების სათავეს იღებს თომას ტრეივისისგან, მე-18 საუკუნის ვაჭრისგან, რომელმაც აღმოჩენების ეპოქაში დააფუძნა სავაჭრო კომპანია. მე-19 საუკუნეში კომპანიის გაფართოება და განვითარება გაგრძელდა მისი მდიდარი შთამომავლის ჰენრი ტრეივისის ხელმძღვანელობით, შთაგონებული ისეთი ფიგურებით, როგორიც იყო სერ დევიდ ლივინგსტონი. ჰენრიმ დააფინანსა საგამოძიებო ექსპედიცია აფრიკის კონტინენტზე. ეს ექსპედიცია გადამწყვეტად შეცვლის კომპანიის მომავალს და გახდება ფუნდამენტი, რომელზეც მომავალში აიგება ტრაისელის გლობალური იმპერია. ამავე პერიოდში დაახლოებით 2002-2003 წლებში ესპანეთის ერთ-ერთ სოფელში გათხრებისას აღმოაჩინეს უძველესი პარაზიტის სახელად ლას პლაგას. ისტორიულად ეს არის უძველესი პარაზიტი, რომელიც ბრინჯაოს ხანაში დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 2200 წელს ითვლის. დაახლოებით მე-15-16 საუკუნეში თარიღი ზუსტად არ არის ცნობილი სალაზარების ოჯახის წინაპარმა ესპანელმა ფეოდალმა გრეგორიუ სალაზარმა პლაგასის საფრთხე გააცნობიერა და მათი განადგურება სცადა. ლოს ილუმინადოსის კულტის მიმდევრები დაამარცხა, პარაზიტები ჩაკეტა მიწისქვეშა მღვიმეებში და ზემოდან ციხესიმაგრე დააშენა, რომ არავის ეპოვნა. ლას პლაგას პარაზიტს აქვს უნარი ორგანიზმის ნერვული სისტემის სრული კონტროლის, მაღალი გამძლეობის, კოლექტიური ინტელექტისა და სიკვდილისას ძლიერი ამოფრქვევის. პლაგას აქვს რამდენიმე ტიპი, ბუნებრივად არსებული საბაზისო, სუბორდინეიტ და დომინანტ ფორმები, რომელთაგან დომინანტის სახეობა მასპინძელ საშუალებას აძლევს შეინარჩუნოს საკუთარი ცნობიერება და გააუმჯობესოს საბრძოლო უნარები. მოგვიანებით ტრაისელმა შექმნა პლაგას ტიპი 2 და 3 გაუმჯობესებული
ტროპიკული და ადაპტირებული პარაზიტები, რომლებიც გამოიყენეს მაჯინის ბიოიარაღების შესაქმნელად აფრიკაში. 2004 წლის ზაფხული ქალაქი ტერაგრიგია, რომელიც აშენდა ხელოვნურ კუნძულზე ხმელთაშუა ზღვის სივრცეში. მისი მშენებლობა 11 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. იმ დროისთვის ეს მცურავი ქალაქი ერთ-ერთი მთავარი ტურისტული დანიშნულების ადგილი იყო მთელს ხმელთაშუა ზღვაში. ტერაგრიგია ასევე იყო პირველი ქალაქი, რომელსაც მოსახლეობის სრული ენერგომომარაგება მხოლოდ მზის ენერგიით შეეძლო. სწორედ აქედან გამომდინარე მსოფლიოში ყველაზე ეკოლოგიურად სუფთა ქალაქის ტიტული ეწოდა. 2004 წელს ბიოტერორისტული ორგანიზაცია Il Veltro, რომელიც ამ მშენებლობის წინააღმდეგი იყო, ატარებს ბიოტერაქტს. ქალაქში უშვებენ ტიაბის ვირუსს, უპილოტო დრონებსა და ჰანტერებს. ქალაქში უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია ფედერალური ბიოტერორისტული კომისია FBC ვერ უმკლავდება ამ მასშტაბურ საფრთხეს. შედეგად კომისიის ხელმძღვანელი მორგან ლენსდეილი იღებს მძიმე გადაწყვეტილებას გაანადგუროს აკვაპოლისის სპეციალური თანამგზავრის რიგია სოლაისის მეშვეობით. კონცენტრირებულმა მზის ენერგიამ მთლიანად დაწვა ტერიტორიაზე მყოფი ყველა არსება. ქალაქი ნანგრევებად იქცა და თითქმის სრულად წყალში იძირება. მედიამ ამ ტრაგედიას სახელი უწოდა ტერაგრიგიის პანიკა, რომელიც დღემდე ითვლება ბიოიარაღის გამოყენების ყველაზე ბნელ მაგალითად ისტორიაში. ამის შემდეგ ორგანიზაცია Il Veltro უკვალოდ ქრება და მისი კვალი იკარგება. შემოდგომა 2004 წელი. კორპორაცია Umbrella ოფიციალურად დაიხურა მისი კრიმინალური ექსპერიმენტებისა და Raccoon City-ს კატასტროფის გამო. ლეონ კენედი, Raccoon City-ს გადარჩენილი ამჯერად შტატების მთავრობის სპეცაგენტია. მისი ახალი მისია IPO-ს პრეზიდენტის ქალიშვილი ეშლი გრემი, რომელიც კოლეჯიდან გაიტაცეს. ლეონი მიემგზავრება ესპანეთის ერთ-ერთ იზოლირებულ სოფელში, სადაც პირველი შეტაკება აქვს ადგილობრივ გიჟურ მოსახლეობასთან, განადოებთან. ეს ხალხი ემსახურება რელიგიურ სექტას Los Illuminados, რომელიც ეშლის გატაცების უკან დგას. ლეონი ხვდება ლუის სერას, რომელიც ადრე ამბრელასთან თანამშრომლობდა. ლუისი ეხმარება ლეონს და უყვება ლას პლაგასის პარაზიტებზე, რომლებიც ტვინში იბუდებენ და ადამიანის ცნობიერებას სრულიად იპყრობენ. სამწუხაროდ ორივე ერთ-ერთ მომენტში ტყვედ ჩავარდებიან, სადაც ლეონს პლაგასის ემბრიონს შეუყვანენ სხეულში. პატიმრობიდან გაქცევის შემდეგ ლეონი გზად ხვდება იდუმალ ვაჭარს, რომელიც ამარაგებს იარაღით, შემდეგ კი აგრძელებს ეშლის საძიებო მისიას. ლეონი გადადის ტბაზე და ებრძვის უზარმაზარ წყალქვეშა მონსტრს, დელ ლაგოს. მუტანტი მარცხდება, შემდეგ კი ინფექციის პროგრესის სიმპტომები გამოუვლინდება. თავის ტკივილი და თავბრუსხვევა გონებას აკარგინებს. ეკლესიიდან ეშლის გადარჩენის შემდეგ გზად ხვდებიან გიგანტ El Gigantes და ამარცხებენ. ორიგინალში El Gigantes პირველი შეტაკება ტყის ზონაშია, რემეიქში სცენების მდებარეობა ოდნავ შეცვლილია. მალევე პირველად შეხვდებიან სექტის ლიდერს ოსმუნდ სადლერს, რომელიც ეუბნება, რომ პლაგასი უკვე იზრდება მათ სხეულში და მალე სრულ კონტროლს მოიპოვებს მათზე. ლეონი და ეშლი დროებით თავისუფლდებიან, მაგრამ მალე სამაშველო ვერტფრენი ჩამოვარდება. ლეონი აგრძელებს მოძრაობას სასახლისკენ. სასახლის სარდაფში და დარბაზებში მრავალი მუტანტი და სალაზარის მსახურები ხვდება. ასევე შეხვდება ადა ვონგს, რომელიც გადაურჩა Raccoon City-ს მოვლენებს და ამჯერად კვლავ ჩართულია ვესკერის დავალებაში. ადა არ ამხელს მისიის სრულ მიზანს და ეძებს პლაგასის მასტერ ნიმუშს. როდესაც ლეონი სასახლის სარდაფში ეძებს ეშლის, ლუისი გამოჩნდება და მოაქვს პლაგასის ზრდის შემაკავებელი მედიკამენტი და დომინანტი პლაგასის ნიმუში. განსხვავებით ორიგინალისგან, ჩნდება კრაუზერი და დანას ესვრის ზურგში ლუის და კლავს. სწორედ აქ ლეონი კრაუზერს ებრძვის დანით ხელჩართულ ბრძოლაში. ორიგინალში, ზემოთ მოცემულ სცენარში ლუის კლავს სადლერი. ლეონი ფიცდებს, რომ შურს იძიებს ლუისის სიკვდილისთვის და აგრძელებს ეშლის გადარჩენის მცდელობას. ამასობაში ეშლის იტაცებენ სალაზარის მსახურები და გადაყავთ სასახლის სიღრმეში, საიდანაც მოგვიანებით გადაიყვანენ კუნძულზე. ლეონი საბოლოოდ უმკლავდება სალაზარს და ადას დახმარებით მიემგზავრება კუნძულზე. იქ გადაეყრება ბიოიარაღებს, რეგენერატორებს, ინფიცირებულ სამხედროებსა და მუტანტებს. კვლავ ხვდება ჯეკ კრაუზერი, რომელიც ამჯერად უკვე სრულიად არის ინფიცირებული პლაგასის სპეციალური ვარიანტით. რიმეიქში ბევრად უფრო გაღრმავებულია კრაუზერის და ლეონის პერსონალური კონფლიქტი. აქ საბოლოოდ ამარცხებს კრაუზერს და განაგზობს გზას. იგი პოულობს სპეციალურ სამედიცინო აპარატურას, რომელიც მას და ეშლის ლას პლაგასისგან ასუფთავებს. გზად ხვდება სულში შემაფურთხებელ არსებას რეგენერატორს და წვალებით ამარცხებს, რომელსაც სიცოცხლის მრავალი ბირთვი აქვს სხეულში ჩამალული. ფინალური ბრძოლა მიდის სადლერთან, რომელიც პლაგასის მასტერ ფორმას იღებს. ბოლოს ადა ვონგი უგდებს რაკეტ ტყორს და ლეონი ერთ გასროლაში კლავს. საბოლოოდ ლეონი იღებს პლაგასის მასტერ ნიმუშს, თუმცა ადაზე გადაცემა უწევს, რადგან მისი რეალური მისია ვესკერის დავალებით სწორედ ამ ნიმუშის მოპოვება იყო. ადა ვერტფრენი ტოვებს კუნძულს, ლეონი და ეშლი კი ჰიდროციკლით ახერხებენ გაქცევას კუნძულის აფეთქებამდე. 2004 წელს ადა ვონგი დაიქირავა ალბერტ ვესკერმა, რომ მოეპოვებინა ამბერის ნიმუში და მასზე არსებული კვლევითი მონაცემები. მას შემდეგ რაც ინფორმაციამ გაჟონა, ადამ მოახერხა დაკავშირება და შეთანხმების მიღწევა დოქტორ ლუის სერა ნავაროსთან, Los Illuminadosის ერთ-ერთ მკვლევართან, რომელმაც აღმოაჩინა ამბერის თვისებები და მისი
მისი პოტენციური ძალა. შეთანხმების მიხედვით ნიმუშისა და მონაცემების სანაცვლოდ ადა ვალდებული იყო ლუისი ვალდელობოსიდან გაეყვანა. თუმცა სანამ ლუისი შეძლებდა შეთანხმების შესრულებას, მას და სხვა მკვლევარებს იძულებით ჩაუნერგეს ლას-პლაგასის პარაზიტი. ლუისმა მოახერხა პარაზიტის მოცილება და წავიდა ამბერისკენ, სადაც ის ჰქონდა დამალული. მაგრამ საბოლოოდ დააკავეს და სალაზარის სასახლეში ჩასვეს ციხეში. ლუისის საკნიდან გაყვანისას ფანატიკოსები ჩდებიან, რომლებსაც შემოსილი ქალი ანადგურებს. ეს გადაცმული ადავონგია. ისინი მიემართებიან ამბერის დამალული ადგილისკენ, თუმცა გზაზე აწყდებიან სალაზარის მცველ პესენტას. ადა რჩება საბრძოლველად და ლუის ეკლესიაში შეხვედრას უნიშნავს. ბრძოლისას პესენტას დარტყმა ადას მხარში ხვდება და ილუზიებში აგდებს, თუმცა გადარჩება და სასახლიდან გაქცევას ახერხებს, ვესკერს ატყობინებს მდგომარეობას და ხედავს, რომ გზები უკვე დაცულია. ადა ანადგურებს კატაპულტებს სალაზარის იარაღების გამოყენებით და ტოვებს სასახლეს, თუმცა მას შეუმჩნევლად უთვალთვალებს უცნობი ქმნილება. ეკლესიისკენ მიმავალ გზაზე ადას ფიქრები ტანჯავს ამბერზე და იმ ზიანზე, რაც შეიძლება მისი ქმედებების გამო მოხდეს. მიუხედავად ამისა, ცდილობს ყველაფერი უარყოს. რაქუნ სითის კატასტროფამ შეცვალა მისი შეხედულებები. ვალდელობოსის ცენტრთან მიახლოებისას ვესკერი ატყობინებს, რომ განადოები აღშფოთებულები არიან ეშლი გრემის გატაცების გამო. ამჩნევს ლეონ კენეტს, რომელსაც განადოები ალყაში აქცევენ. ეკლესიის ზარს რეკავს და განადოების ყურადღება გადააქვს. რითაც ლეონს ეხმარება. ლუისი ამ დროს უკვე ჩაკეტილია თავისი ძველი სახლის სარდაფში. დიდი ხნის ლოდინის შემდეგ ვესკერი ადას ეუბნება, რომ ლუისის სიგნალი დაიკარგა ტყის სიახლოვეს, ბიტორეს მენდესის მამულთან. ადა გაემართება მის მოსაძებნად. გზაში კვლავ ხვდება პესენტას, რომელიც ილუზიები და ჰალუცინაციებით უტევს. გადარჩენის შემდეგ თავის ტკივილები და თავბრუსხვევა ეწყება. არსება კი უკან იხევს. მენდესის მამულთან მისული ხედავს ლეონს მენდესი აღჩობს. ესვრის სოფლის მთავარს და გადაარჩენს. მისი წასვლის შემდეგ თავად შედის მენდესის მამულში ლუისის კვალზე გასასვლელად. იქ ისმეს მენდესის განკარგულებას, რომ უცხოელები უნდა დაატყვევონ და ქარხნის სარდაფში გადაიყვანონ გასასამართლებლად. როცა ადა გამოსვლას ცდილობს, მენდესი ხვდება, მაგრამ გაქცევისას ქარხანაში მიემართება. ინტეგრირებული ირისით ლუისის კვალს გაყვება და აღწევს საკნამდე, სადაც თავდასხმელი უკვე მკვდარია ლეონისა და ლუისის ძალისხმევით. სიგარაზე ჩაწერილი სიხშირეების მეშვეობით უკავშირდება ლუის, რომელიც ეუბნება მის ადგილსამყოფელს სოფლის გარეუბანში, თუმცა იქამდე მაცხოვრებლები უტევენ, მაგრამ გაურბის. ქარხნის გარეთ კვლავ ხვდება პესენტას, მაცხოვრებლების ალყაში ექცევა და გონებას კარგავს. იღვიძებს მენდესის მამულში, სადაც ვესკერი მკურნალობს სიმპტომების გამო და აფრთხილებს, რომ მისია ბოლომდე უნდა მიიყვანოს. ხიდის გადაკვეთაზე მიწისძვრისას ჩდება ელ გიგანტე. უკან იხევს და კლავს. შემდეგ ხვდება ლუის, რომელიც პირდება, რომ ამბერს მოიპოვებს, თუმცა ჯერ კიდევ სჭირდება სხვა ნივთიერებები და ერთად მიემართებიან სალაზარის სასახლეში. სასახლეში ლუისი ადას უხსნის, რომ ჯერ წამალია მოსამზადებელი პლაგასის შესასუსტებლად, რადგან ადასაც აქვს ინფექციის სიმპტომები. იგი გავრაზებულია, მაგრამ თან ხვდება მის დახმარებაზე. აღმოაჩენენ, რომ ლაბორატორია იწვის. ლუისი შიგნით გარბის წამლების წამოსაღებად, თუმცა ადა მისდევს და უსაფრთხოდ გამოყავს. მეცნიერი იმედგაცრუებულია, მაგრამ ადა ამხნევებს და ერთად ტოვებენ ინგრედიენტებს. ძიებისას ლეონს ხვდება. მოკლე დიალოგში ადა ცდილობს ლეონის გადარწმუნებას, რომ ეშლი მიატოვოს, თუმცა ლეონი უარს ამბობს. ბოლოს ლუისი უკავშირდება ადას და გადასცემს ყველა საჭირო ნივთს. პარალელურად აგზავნის კვლევის მონაცემებს. მკვლევარი ანაბელ გარსია ესკურადო ამტკიცებს, რომ ამბერს შეუძლია გავლენა მოახდინოს სხვა პარაზიტებზე, თუმცა მისი გაღვიძება ჯერ შეუძლებელი აღმოჩნდა. სასახლის მაღალ წერტილზე ვესკერს უკავშირდება და ეუბნება, რომ ლეონი ეხმარება. იგი დროებით თან ხვდება. ამ დროს ხედავს ვერდუგოს, რომელიც ეშლის მიათრევს ტახტის დარბაზისკენ. ძებნისას ადა პოულობს ისიდორე ურიართე ტალავერას ჩანაწერებს. უძველეს არსება პესენტაზე. ბიოლოგიური ქმნილება, რომელიც ემორჩილება მხოლოდ ამბერის ფლობელს. ადა ხვდება, რომ ვესკერი ცდილობს ამ ქმნილების გაღვიძებას და კიდევ ერთი ინგრედიენტი აკლია გეგმისთვის. ბოლოს პოულობს ინგრედიენტს და ხვდება ლუის. ნიმუშის სიახლოვეს პარაზიტი რეაგირებს და პლაგასის პროცესი ჩქარდება. ამზადებს სერომს და ადას უკეთებს. ამ ქმედებით პესენტას ყურადღება მიიპყრო და ლუის უბრძანა ტერიტორია დაეტოვებინა, თვითონ კი დარჩა და არსების ყურადღება გადაიტანა. იგი იმალება წამლის მოქმედებისგან პესენტასთვის შეუმჩნეველი ხდება და მეცნიერის კვალს მიყვება შახტაში, გრიგორის არხის გავლით. ბუდე ნოვისტადორებით სავსეა, შახტაში ისევ პესენტა ეჩეხება. საბოლოო ბრძოლაში მას მახეში შეიტყუებს, პლატფორმის საშუალებით აწევს, რის შედეგადაც პესენტა მუტაციას განიცდის. ბრძოლის შემდეგ არსება მარცხდება და პარაზიტი გამოდის სხეულიდან. გზის გაგრძელებისას ლუისი ატყობინებს, რომ კრაუზერმა უკვე ჩაიგდო ხელში ამბერი და ეშლი. იგი მადლობას უხდის ყველაფრისთვის. სასახლეში მისულს აღარ ხვდება ლუისი, მხოლოდ სალაზართან მებრძოლი ლეონია. ლიფტით დაშვებისას ვესკერი უკავშირდება გაბრაზებული, თუმცა ადა აგრძელებს მისიის შესრულებას. ნავზე მგზავრობისას ლეონი გულწრფელად ესაუბრება, იხსენებს თავის შეცდომებს და ეკითხება ადას, შეიცვალა თუ არა. იგი დუმილით პასუხობს და ჩუმად უთავსებს სათვალთვალო ჩიპს. ამ დროს კრაუზერი ეშლის და ამბერს გადასცემს სადლერს. ვესკერი გეგმებს ცვლის და ადას უბრძანებს დააკავშიროს მოწყობილობა ტერმინალზე. ლაბორატორიაში რეგენერატორებს და აირონ მეიდენებს
ებრძვის. პოულობს კრაუზერის ჩანაწერებს ანტენის სისტემაზე, რომელიც გატაცების ოპერაციის დროს გამოიყენებოდა. ობიექტში აღმოაჩენს საცდელ ობიექტს, მარტინიკოს, რომელიც ამბერზე ჩატარებული ექსპერიმენტებით რეგენერაციული გახდა და ჩვეულებრივი იარაღით მისი დამარცხება შეუძლებელია. საბოლოოდ გარბის და ადას დევნას იწყებს. ასევე პოულობს ანაბელ გარსია ესკურადოს ჩანაწერებს კრაუზერის ექსპერიმენტებზე, რომელიც თავისინებით მოვიდა და ჩაუტარეს ამბერის ბაზაზე ტესტირებები. იგი აღწევს ლაზერულ დერეფნამდე და აერთებს მოწყობილობას. ვესკერი თვითგანადგურებას იწყებს, მაგრამ ადა აფეთქების დროს ზრდის. მარტინიკო ლაზერული მახით ნადგურდება. ადა უსმენს ეშლის ჩიპის საშუალებით და მიემართება მთავარ ნავსადგურზე. მიწისქვეშა საკურთხეველში ეხმარება ორივეს გაქცევაში. ამბერის მოპოვების შემდეგ ვესკერი ვერტფრენს აგზავნის. ამ მომენტში ადას თავს ესხმის სადლერის საცეცი, რის შედეგადაც ლეონი ჩაერევა და ერთად ამარცხებენ მუტანტს. ამბერის აღებისას ადა უსწრებს ლეონს და ნიმუშს იტოვებს. აცხადებს, რომ ეს შეთანხმება ლუისთან ჰქონდა. ლეონს ჰიდროციკლის გასაღებს აძლევს და ტოვებს. ვერტფრენში ვესკერს ეკითხება გეგმებზე. იგი უმხელს, რომ ამბერი იმუნურია ჩვეულებრივი ბიოიარაღების უმეტესობის მიმართ და ახდენს აგრესიულად მასპინძელზე კონტროლს. სწორედ ასეთ ვერსიას წარმოადგენს და მსოფლიო წესრიგი შეცვლას გეგმავს. ადა შეშფოთებული პილოტს იარაღს უმიზნებს და კურსის შეცვლას აიძულებს. ამასობაში ვესკერი უკვე დაეუფლა კრაუზერის სხეულს და დომინანტი პლაგასის ნიმუშიც მოიპოვა. კუნძულის აფეთქება მხოლოდ 50%-ით ანადგურებს ობიექტს. ვესკერი ადას გაშვებას არ ეწინააღმდეგება და აცხადებს, რომ მისი გეგმა მაინც განხორციელდა. ბიოტერორიზმის უსაფრთხოების შეფასების ალიანსი BSAA. ეს არის საერთაშორისო ანტიტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სანქციებით მოქმედებს. მეგობრებო, აქედან ხშირად შეგვხვდება ეს ორგანიზაცია, ასე რომ BSAA-ის ძახილს და ენის მომტრევას BSA-ის ვიტყვი. ორგანიზაცია შეიქმნა ტერორიზმთან ომის პერიოდში, როცა ამბრელა დაეცა და ბიოიარაღის გამოყენება გახშირდა. ოფიციალური მონაცემებით 2004 წლის ბოლოს, უფრო რომ მიგახვედროთ Resident Evil 4-ის მოვლენების მერე, თავდაპირველად BSA დაფუძნდა ფარმაცევტული კომპანიების ფედერაციის მიერ, როგორც კერძო ნახევრად სამხედრო ორგანიზაცია. გაერთიანებული ერები ჯერ კიდევ 2009 წლამდე საშუალებას აძლევდა მას კერძო დაფინანსება მიეღო, რადგან ტერორიზმით დაზარალებულ ქვეყნებზე ფინანსური ტვირთის დაკისრება არაეფექტურად მიიჩნეოდა. BSA გახდა მსოფლიოს წამყვანი ბიოტერორიზმთან ბრძოლის ორგანიზაცია მას შემდეგ, რაც დაიშალა ფედერალური ბიოტერორიზმის კომისია FBC. BSA-ის სათაო ოფისი თავდაპირველად მდებარეობდა გაერთიანებულ სამეფოში აეროპორტთან ახლოს, რათა სწრაფად შეძლებოდათ ოპერაციების განხორციელება. ამბრელას თანამშრომლები ბოლო წლებში ბიოიარაღის პროტოტიპებს ყიდიდნენ კრიმინალურ სინდიკატებზე და ტერორისტულ დაჯგუფებებზე, ძირითადად კავკასიის ოლქიდან, რომელიც 2003 წლის თებერვალში დაიხურა. ვინაიდან ფედერაცია თვითონ იყო ამბრელას ბიოიარაღების წარმოებაში მხილებული, BSA-ის შექმნა ერთგვარ პიარ ნაბიჯად იქცა. თავდაპირველად BSA-ის პრაქტიკულად არ ჰქონდა მოქმედების უფლებამოსილება. ორგანიზაცია დაკომპლექტდა 11 წევრით, რომლებსაც უკვე ჰქონდათ ბიოტერორისტებთან ბრძოლის გამოცდილება, მაგრამ მხოლოდ დამკვირვებლის სტატუსით ფუნქციონირებდა და მოქმედება მასპინძელი ქვეყნის ნებართვას მოითხოვდა. ეს აგენტები არიან კრის რედფილდი, ჯილ ველენტაინი, პირს ნივანსი, პარკერ ლუჩიანი, ჯესიკა შერვადი, კლაივ ობრაიანი, კეიტ ლამლი, კვინტ კეჩემი და რაც შეეხება დანარჩენებს ოფიციალურად არ ყოფილიან დასახელებულები. კლაივ ობრაიანის ხელმძღვანელობით ორგანიზაციამ დაიწყო გაფართოება. 2004 წელს BSA მონაწილეობდა ტერაგრიგიის პანიკის კრიზისში, როცა ტერორისტულმა ორგანიზაციამ ილველტრომ ხმელთაშუა ზღვის ქალაქს ჰანტერებით შეუტია. სამართლებრივი შეზღუდვების გამო ქალაქის დაცვა მხოლოდ შტატების იურისდიქციაში შედიოდა, რომელმაც შექმნა ფედერალური ბიოტერორიზმის კომისია FBC. ამერიკამ BSA-ის მხოლოდ დამკვირვებლის სტატუსი მიანიჭა, რის გამოც ვერ მოახერხეს ქალაქის განადგურების თავიდან აცილება. მომდევნო წელს BSA და FBC ერთმანეთში შეთქმულებებისა და ორმხრივი ჯაშუშობის ქსელში ჩაება. ობრაიანის აგენტმა იეჭვა, რომ FBC-ის კომისარი მორგან ლენსდეილი ჩართული იყო თავდასხმაში. 2005 წლის თებერვალში ტერაგრიგიის კატასტროფიდან 1 წლის შემდეგ ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე უცნობი ბიოლოგიური აქტივობა ფიქსირდება. ფედერალური ბიოტერორისტული კომისია FBC ზონას ბლოკადაში აქცევს. გამოძიებაში ერთვება BSA-ის ხელმძღვანელი კლაივ ობრაიანი და მისი აგენტები ჯილ ველენტაინი და პარკერ ლუჩიანი. უცნობი მუტაციების შესწავლისას ისინი პოულობენ ახალი შტამის თიაბიუსის ვირუსის ნიმუშს და აგზავნიან ექსპერტიზაზე. ამავე დროს იკარგება კავშირი BSA-ის სხვა აგენტებთან, კრის რედფილდთან და ჯესიკა ჯილი და პარკერი იღებენ მათ უკანასკნელ კოორდინატებს და მიემართებიან ხმელთაშუა ზღვაში ლაინერზე სახელად Queen Zenobia. გემზე ჩასვლისას ისინი აცნობიერებენ, რომ ეკიპაჟი გამქრალია, ხოლო ლაინერი სავსეა ახალი ტიპის მუტანტებით, ოზებით. ეს ლორწოვანი ქმნილებები სწორედ თიაბისის ვირუსის შედეგად გაჩნდა და გადარჩენილ ეკიპაჟს უკვე აღარ გავს. მუტაციებთან ბრძოლისას ჯილი და პარკერი ერთ-ერთ კაიუტაში პოულობენ თითქოს და დატყვევებულ კრის, თუმცა ეს მახია. ოთახი ივსება მომწამლელი გაზით და ისინი გონებას კარგავენ. ფარდის
უკან იჩენს თავს აირწინაღიანი ფიგურა ველტროს ეკიპირებით. გონს მოსვლის შემდეგ ჯილი და პარკერი სხვადასხვა ადგილას იღვიძებენ და კვლავ ერთიანდებიან გემის ღრმა კვლევის პროცესში. მალე ხვდებიან რეიმონდ ვესტერს, პარკერის ყოფილ კოლეგას, რომელმაც ამჯერად FBI-ის აგენტად გვევლინება. რეიმონდი გაურკვეველ მინიშნებას აწვდის და ადასტურებს, რომ ველტროს საფრთხე რეალურია. გემზე აგენტები ხვდებიან ინფიცირებულ რეიჩელსაც, რეიმონდის პარტნიორს, რომელიც TIABS-ის ვირუსმა უნიკალურ მუტანტად გადააქცია. ამავე დროს ფინეთში კრის რედფილდი და ჯესიკა შერვატი ასრულებენ თავიანთ სადაზვერვო მისიას. ისინი პოულობენ მიტოვებულ აეროპორტს, ველტროს ძველ ბაზას. შტაბს უკავშირდებიან და იგებენ, რომ ჯილთან კავშირი დაკარგულია. ამის შემდეგ მიემართებიან ხმელთაშუა ზღვაში კოლეგების მოსაძებნად. ამავე დროს ფინეთში ჩნდებიან BSA-ის ტექნიკური აგენტები ქვინტ კეჩემი და კიტ ლამლი. ისინი იწყებენ ბაზის დეტალურ გამოძიებას. მიწისქვეშა ლაბორატორიაში პოულობენ ვიდეო ჩანაწერებს. ველტროს ტერორისტები სასტიკად გაანადგურეს ფარფარელოს ჰანტერების ახალმა ვარიაციებმა, რომლებიც TIABS-ის ვირუსით შეიქმნენ. ამ ქმნილებებს გაუჩინარების უნარიც აქვთ, რაც მათ კიდევ უფრო სახიფათოდ აქცევს. ბაზის კვლევისას ქვინტი ერთ-ერთ ჩამოვარდნილ თვითმფრინავში პოულობს ქვინ ზენობიას ზუსტ კოორდინატებს და ამყარებს ველტროს ვირუსსა და გემის მოვლენებს შორის კავშირს. სწორედ ამ ეტაპზე შტაბს ველტროს ლიდერი ჯეკ ნორმანი უგზავნის ვიდეო მესიჯს. ის პირდაპირ ემუქრება მსოფლიოს ბიოტერორიზმით. TIABS ვირუსით საფრთხის ქვეშ აყენებს მსოფლიო ოკეანის მეხუთედს და აშკარად აფიქსირებს თავისი ორგანიზაციის დაბრუნებას. მალევე გაირკვევა, რომ ველტრო ორ იდენტურ გემს ფლობდა, ქვინ ზენობიას და ქვინ სემირამის. სწორედ ამ სტრატეგიით ახერხებენ ტერორისტები კვალის არევას და აგენტების შეცდომაში შეყვანას. ფინეთის ბაზის ინფორმაციის გაანალიზების შემდეგ კრისი და ჯესიკა აღწევენ სწორ კოორდინატებზე და ჩადიან ზენობიაზე, სადაც აგენტები კვლავ ერთიანდებიან. პარალელურად FBI-ის ხელმძღვანელი მორგან ლენსდეილი იძლევა ბრძანებას. განადგურდეს გემი თანამგზავრული იარაღით რეჯია სოლაისით, რაც წარსულში ტერაგრიგიის განადგურებაში გამოიყენეს. ჯილი და პარკერი ჭკვიანურად ახერხებენ თანამგზავრის მოტყუებას. სამიზნეს დრონისკენ გადაიტანენ და თავდასხმა უშედეგოდ სრულდება. თუმცა ძლიერი აფეთქების შედეგად გემი ნაწილობრივ ზიანდება. აგენტები გემის კაზინოში კვლავ ხვდებიან ველტროს წევრს, რეიმონდ ვესტერს, რომელიც საბოლოოდ ამხელს, რომ ორმაგი აგენტი იყო. ამ მომენტში მოულოდნელად ჩნდება მოღალატე ჯესიკა შერვატი, კლავს ერთ-ერთ აგენტს და აქტიურებს თვითგანადგურების მექანიზმს. რეიმონდი პარკერს ეხმარება გაქცევაში, კრისი და ჯილი კი გემიდან გამოსვლას ცდილობენ. ამავე დროს მათ თავს ესხმის გიგანტური მუტანტი მალაკოდა, ზღვის ბიომონსტრი, რომელსაც ვერტფრენის დახმარებით ბოლოს გაანადგურებენ. ზენობიას შემდეგ აღმოჩნდება კიდევ ერთი ჩაძირული გემი ქვინ დიდო, სადაც ინახება ბოლო მტკიცებულებები მორგან ლენსდეილის წინააღმდეგ. გემზე კრისი და ჯილი ხვდებიან საშინელ ბიომასას, გაერთიანებულ ველტროს წევრებს, რომლებიც უკონტროლო ორგანულ მასად გადაიქცნენ. ბოლოს კი ჯეკ ნორმანს, რომელიც TIABS-ის ვირუსის ინექციით Ultimate Abuse მუტანტად გარდაიქმნება. მძიმე ბრძოლის შემდეგ აგენტები ანადგურებენ ნორმანს. ნორმანის პირადი მონაცემების მოწყობილობიდან ამოიღებენ ვიდეო მტკიცებულებებს, რომლებიც ასახავენ მორგან ლენსდეილის უშუალო მონაწილეობას ტერაგრიგიის ტერაქტში. დამტკიცებული დანაშაულების შემდეგ ლენსდეილი დააპატიმრეს. დაკითხვაზე ის აღიარებს: მე დავაკანონე BSA-ის ძალაუფლება და ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი შეცდომა. ლენსდეილის დაკავების შემდეგ BSA ოფიციალურად გადადის გაეროს დაქვემდებარებაში და ხდება საერთაშორისო ორგანიზაცია ბიოტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად. კიტ ლამლი დაწინაურდა აღმოსავლეთ აფრიკის განყოფილების ხელმძღვანელად. კრის რედფილდის და ჯილ ველენტაინის ბრძოლა კი გრძელდება. ისტორია იწყება ივლისში. ანტიბიოიარაღის არასამთავრობო ორგანიზაცია ტერასეივი ავრცელებს ინდოეთიდან მიღებულ ფოტოებს, რომლებშიც მათი მტკიცებით აღბეჭდილია ადამიანების Z ვირუსით ინფიცირების სიმპტომები. ამ ვირუსის გავრცელება გამოწვეულია ვილფარმა კორპორაციის მიერ ჩატარებული არაეთიკური კლინიკური ცდებით. ტერასეივი ამ მტკიცებულებებით ცდილობს აიძულოს შტატების მთავრობას დაიწყოს ოფიციალური გამოძიება. წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანიზაცია საქმეს საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს გადასცემს. ამ მოვლენების ფონზე ანჯელა მილერი ეჭვებით იწყებს საკუთარი ძმის კურტის მილერის მოქმედებების დაკვირვებას. კურტისიც აქტიურად ცდილობდა ვილფარმას მხილებას და ამ მოტივით უკვე ერთხელ დაკავებულიც იყო. ერთი კვირის შემდეგ ანჯელა თავად იწყებს დამოუკიდებლად გამოძიებას. ხვდება, რომ ახალი პრეპარატის ბაზარზე გაყვანა ჩვეულებრივ 10 მილიარდი დოლარი და 10 წლიანი პროცესი ღირს. თუმცა მრავალი ფარმაცევტული კომპანია ამ პროცესს იაფად არალეგალურად აჩქარებს საეჭვო კლინიკური ცდებით მესამე სამყაროს ქვეყნებში. ვილფარმა ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს, რაც შეიძლება მათი მრუდე პრაქტიკის უპირატესად გავრცელებულ რეალობას ნიშნავდეს. მომდევნო კვირას ანჯელა ვაშინგტონში მიემგზავრება და მეგობრის დახმარებით ხვდება ვილფარმას კვლევისა და განვითარების დეპარტამენტის მეცნიერებს. მეცნიერები შეშფოთებულნი არიან ინფორმაციის გაჟონვის გამო. ეს ტიპიური კვლევების პირობებში არ უნდა ხდებოდეს. აგვისტოს შუაში ანჯელას უკავშირდება ჰარვარდსვილის პოლიციის უფროსი. ვილფარმა მიიჩნევს, რომ ანჯელას გამოძიება საფრთხეს უქმნის კომპანიას და შესაბამისად ანჯელას კარიერასაც სამართალდამცავ ორგანოებს.
საწარმოებში. მიუხედავად იმისა, რომ ანჯელა არ ეთანხმება ძმის რადიკალურ მეთოდებს, აფასებს მის სიმამაცეს ვილფარმას გამჭვირვალობის მისაღწევად. აგვისტოს ბოლოს ვილფარმასთან დაკავშირებული სკანდალი ფართოვდება. პოლიციამ დააკავა 6 უნივერსიტეტის სტუდენტი, რომლებიც მთვრალ მდგომარეობაში ხმამაღლა ადანაშაულებდნენ ვილფარმას კორუფციასა და დანაშაულებში. ჰარვარდსვილის ქალაქი, რომელიც ეკონომიკურად განადგურდა 1990-იანი წლების კრიზისში, ვილფარმას ინვესტიციებმა 1995 წელს გადაარჩინა. კომპანიის რეპუტაციის შელახვა ქალაქის ეკონომიკას სერიოზულ ზიანს მიაყენებდა. სექტემბრის დასაწყისში ანჯელა იგებს, რომ რაკუნ-სიტის განადგურების წლისთავის მემორიალი გაიმართება ზამთარში. უსაფრთხოების ზომების გამო ღონისძიება აღარ ტარდება თავად რაკუნ-სიტიში, არამედ მეზობელ ქალაქში, რომელიც 100 მილითაა დაშორებული. გამოძიება ქალაქის განადგურებაზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს, თუმცა საბოლოო შედეგები საზოგადოებისთვის კვლავაც ხელმისაწვდომი არ არის. მოგვიანებით ანჯელა ხვდება ტერასეევის ყოფილ დირექტორს, რომელსაც მეტი ინფორმაციის მოპოვება სურს ვილფარმას შესახებ. თუმცა იგი ეჭვობს, რომ ანჯელა შესაძლოა ჰარვარდსვილის პოლიციის აგენტი იყოს და უარს ამბობს თანამშრომლობაზე. ოქტომბერში ანჯელა იღებს ზარს ტერასეევის ყოფილ დირექტორისგან, რომელიც ამტკიცებს, რომ ჩიკაგოში სასტუმრო სავოიში შეხვდა კურტის. ანჯელა ჩადის ადგილზე და აღმოაჩენს, რომ კურტისი იქ ნამდვილად იყო, თუმცა ფიქტიური სახელითა და ყავდი მისამართი. ნოემბრის დასაწყისში სენატორი რონ დევისი სტუმრობს ჰარვარდსვილის პოლიციის უფროსს. ის განიხილავს ტერასეევის დაგეგმილ დემონსტრაციას, რომელიც მედია ყურადღებას იპყრობს. ყოველდღიურად იმართება მრავალი საკონსულტაციო შეხვედრა, რადგან თემა სულ უფრო აქტუალური ხდება. დემონსტრაცია უნდა გაიმართოს იმავე კვირაში, სანამ დაიწყება ეროვნული ფარმაცევტული კონგრესი. ამ ღონისძიებას მთელ ქვეყანაში პირდაპირი მაუწყებლობა ექნება, რაც კიდევ უფრო გაამძაფრებს მოთხოვნას სიმართლის გამოძიებაზე. ვილფარმა ამერიკული ფარმაცევტული კომპანია იყო, რომლის მთავარი ოფისი მდებარეობდა ჰარვარდსვილში. კომპანია 1995 წლისთვის უკვე აქტიურად ფუნქციონირებდა და ფართო ბიოფარმაცევტულ კვლევებს ახორციელებდა. 2002 წელს ვილფარმამ შეიმუშავა ვაქცინის ადრეული ვერსია, რომელსაც მიენიჭა გადაუდებელი გამოყენების სტატუსი ინდოეთში. ვაქცინამ წარმატებით იმუშავა და ეპიდემიის გავრცელება იქ წარმატებით შეჩერდა. ამ წარმატების შემდეგ ვილფარმამ დაიწყო თანამშრომლობა პენტაგონთან, რის შედეგადაც ბიოტექნოლოგიურ და თავდაცვით პროექტებს სახელმწიფოს მხრიდან სრული მხარდაჭერა გაუჩნდა. 2005 წლამდე კომპანიის საქმეები სტაბილურად და წარმატებით ვითარდებოდა. თუმცა იმავე წელს ვილფარმას მთავარი მკვლევარი დოქტორი ფრედერიკ დაუნინგი დააკავეს ბიოტერორიზმთან დაკავშირებული ბრალდებებით. სკანდალის შედეგად კომპანია მძიმე კრიზისში ჩავარდა. საბოლოოდ 2005 წლის ბოლოს ვილფარმა შეისყიდა ტრაისელმა, ტრანსკონტინენტურმა გიგანტმა, რომელმაც შემდგომში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ბიოტერორიზმის ახალ ეპოქაში. მოქმედება ვითარდება 1 წლის შემდეგ, რაც Resident Evil 4-ის მოვლენები მოხდა. კლერ რედფილდი ამ დროისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ტერასეევის წევრია, რომელიც ბიოტერორისტული თავდასხმების დროს სამაშველო ოპერაციებით არის დაკავებული. კლერი ჩადის ჰარვარდვილის აეროპორტში, რათა შეხვდეს მეგობარს და მის დიშვილს, რანი ჩავალს. ლოდინისას იგი წამოიწყებს საუბარს ინგლისელ მამაკაცთან, რომელიც მოგვიანებით ფრედერიკ დაუნინგად გაგვეცნობა. ამ დროს აეროპორტისკენ მოსულ თვითმფრინავში ბორტგამცილებელი ამჩნევს მგზავრს, რომელიც T-ვირუსის ინფექციის ბოლო სტადიაშია. თვითონ მგზავრი დახმარებას თხოვს, რომ დაუკავშირდნენ ვილფარმა კორპორაციას. აეროპორტში იმყოფება სენატორი რონ დევისიც, რომელიც ცდილობს თავი აარიდოს დემონსტრანტებს, რომლებიც მას ვილფარმასთან ურთიერთობას ედავებიან. დემონსტრანტების მიერ შექმნილი ხმაური მოულოდნელად გადაიზრდება კოშმარში. რეალური ინფიცირებული ზომბები გამოჩნდებიან და იწყებენ ადამიანების განადგურებას. კლერი გადარჩენილებთან ერთად აფარებს თავს VIP ლაუნჯში. პარალელურად ჩამოვარდნილი თვითმფრინავიდან გადმოდიან გადარჩენილი მგზავრები, რომლებიც ასევე ინფიცირებულნი არიან. ამ დროისთვის ეროვნული უსაფრთხოების რეინჯერები აკონტროლებენ ტერიტორიას, იზოლირებულად დამოწმებენ გადარჩენილებს და იწყებენ უსაფრთხოების ოპერაციას. სპეცოპერაციის ხელმძღვანელობას იღებს ლეონ კენედი, რომელიც ადგილობრივმა სპეცრაზმა მოიწვია როგორც მთავრობის სპეციალისტი. მას ეხმარებიან ანჯელა მილერი და მისი პარტნიორი გრეგ გლენი. ლეონი ჯგუფს აეროპორტის სახურავიდან შეიყვანს შენობაში. მიუხედავად მითითებებისა, რომ ზომბებს მხოლოდ თავში უნდა ესროლონ, ანჯელა და გრეგი თითქმის აიგნორებენ რეკომენდაციებს და საფრთხეში ვარდებიან. ლეონი დროულად ახერხებს მათ გადარჩენას. კლერი საბოლოოდ უერთდება ჯგუფს, გადარჩენილები იღებენ გადაწყვეტილებას დატოვონ ტერმინალი. გაქცევისას გრეგ ზომბი უკმენს და ერჩევს დარჩენას, რათა სხვებს გაქცევის შანსი მისცეს. გაქცევისას სენატორი დეივისი შემთხვევით აგდებს რანს თვითმფრინავიდან. კლერი და ლეონი მის გადარჩენას ცდილობენ და ძლივს ახერხებენ. პერიმეტრზე მისულებს დახვდებათ უკვე სრულმასშტაბიანი სამხედრო ოპერაცია. ანჯელა ამჩნევს, რომ ვილფარმა სატვირთო მანქანები უკვე ადგილზეა. სენატორი და დაუნინგი ამხელენ, რომ ვილფარმა უკვე ფლობს ვაქცინას T-ვირუსის წინააღმდეგ და ყველა რეინჯერი ვაქცინირებული იყო. ამ ფაქტმა ანჯელა გააბრაზა, გრეგი შეიძლებოდა გადარჩენილიყო ვაქცინის დროული გამოყენებით. კლერი ხვდება, რომ ტერასეევი შესაძლოა შეცდომაში იყო შეყვანილი, მაგრამ მოულოდნელად ვილფარმას ვაქცინის სატვირთოები ფეთქდება. ლეონი და ანჯელა იგებენ, რომ ყველა კვალი კურტის მილერზე მიუთითებს. ანჯელას ძმაზე, რომელიც შურისძიებით შეპყრობილია რაკუნ-სიტის
კურტის ტრაგედიის შემდეგ. ლეონი და ანჯელა მიდიან კურტისის სახლთან, რომელიც უკვე ალშია გახვეული. ანჯელა ყვება, რომ კურტისმა დაკარგა ოჯახი და სწორედ ეს გახდა მისი შურისძიების მიზეზი. ამასობაში კლერი და დაუნინგი მიემართებიან ვილფარმას სათაო ოფისში, სადაც გაირკვევა, რომ კომპანია ფლობს ჯივირუსის ნიმუშებსაც. კლერი ცდილობს ლეონის ინფორმირებას, მაგრამ დაუნინგი ეხვეწება გაჩუმდეს. პარალელურად ლაბორატორიის ქვედა დონეებზე ბომბია დამონტაჟებული. ფრედერიკი კლერს ტოვებს. კურტისი გარბის ლაბორატორიიდან, მალე კი ხდება აფეთქება და კლერი მძიმედ დაშავდება. ლეონი და ანჯელა ჩადიან კომპლექსში. ანჯელა პოულობს თავის ძმას, რომელიც ჯივირუსით დაინფიცირდა. რეინჯერების შემოჭრისას კურტისი იწყებს მუტაციას და ხოცავს. ინფიცირებული კურტისი გიგანტურ მონსტრად გადაიქცევა. ლეონი და ანჯელა იძულებულნი არიან გადახდნენ წყალსაცავში. ლეონის გასროლის შედეგად ისინი მიწისქვეშა ლაბორატორიის ცენტრში აღმოჩნდებიან, მაგრამ კურტისიც მათ მისდევს. ბოლო მომენტში კურტისი გონების წამიერად გაწმენდისას ეუბნება დას გაიქეცი. საბოლოოდ ლეონის როლით გაანთავისუფლებს ანჯელას და კურტისი უფსკრულში ვარდება. ყველა გადარჩენილი ტოვებს ვილფარმას შენობას. კლერი სენატორ დეივის ადანაშაულებს სიტუაციის მანიპულაციაში, მაგრამ ლეონი ეუბნება, რომ დეივისი პირდაპირ დამნაშავე არ არის. მოულოდნელად კლერს ახსენდება სატელეფონო ზარის ხმა, ზუსტად იგივე, რაც დაუნინგთან საუბრისას გაიგონა. ასევე ირკვევა, რომ ფრედერიკ დაუნინგი იყო მთავარი ორგანიზატორი. ლეონმა, კლერმა და ანჯელამ საბოლოოდ სიმართლე გაარკვიეს. მოგვიანებით სენატორი დეივისი გარდაცვლილი აღმოჩნდება საკუთარ კაბინეტში, თვითმკვლელობის შესაძლო ნიშნებით. მისი კომპიუტერი ავტომატურად ანადგურებს ფაილებს, ხოლო მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ტრაისელი გეგმავს ვილფარმას შესყიდვას. სპეცდანაყოფი ტრაისელის ლოგოთი ჩამოდის ვილფარმას სარდაფში და იღებს ჯივირუსის ახალ ბიოლოგიურ ნიმუშს, კურტის მილერის მუტანტური ქსოვილის ფრაგმენტს. ტრაისელის ხელში მოხვდა მომავალი საშიშროების ახალი წყარო. BCA იღებს საიდუმლო ინფორმაციას ამბრელას დამფუძნებლის ოსვალდ სპენსერის ადგილმდებარეობას. კრის რედფილდი და ჯილ ველენტაინი იღებენ დავალებას შეაღწიონ ევროპაში მდებარე სპენსერის ვიქტორიანულ მამულში, სადაც მოხუცი იმალება. ისინი იმედოვნებენ, რომ სპენსერი გასცემს ინფორმაციას ალბერტ ვესკერის მდებარეობაზე, რომელიც კვლავ თავისუფალია. სანამ ეს ორი აგენტი გზაშია, იმავე მომენტში ვესკერი უკვე ესაუბრება თავად სპენსერს. საუბარში ვლინდება შოკის მომგვრელი ისტორია. ოსვალდ სპენსერი უყვება ვესკერს, რომ ის პროექტ ვესკერის ნაწილი იყო. ამბრელას ერთ-ერთი ყველაზე საიდუმლო ექსპერიმენტის, რომელიც მიზნად ისახავდა სრულყოფილი ადამიანების შექმნას. ამბრელა იტაცებდა ბავშვებს და აწარმოებდა მათზე გენეტიკურ მოდიფიკაციებს. ვესკერი მათ შორის ერთ-ერთი წარმატებული შედეგი იყო. სპენსერი თითქოს საკუთარი ქმნილების წარმატებით ამაყობს, მაგრამ მალევე აღიარებს იმედგაცრუებას. ვესკერი აღარ ემორჩილება მის იდეოლოგიას და საკუთარი მიზნებისთვის იბრძვის. ხედავს როგორც თავის შვილად, მაგრამ ვესკერი ცივი გულით უარყოფს კავშირს და კლავს მას. ის აღარც ქმნილებაა და აღარც ოსვალის ტყვე, ის თავისუფალია. მალევე სპენსერის მამულში შეჭრილი კრისი და ჯილი სიცოცხლისთვის საშიშ პირობებში ხვდებიან. დაცვა გამანადგურებელია, მთელ სასახლეში სასიკვდილო საფრთხეა. ისინი ძლივს აღწევენ სპენსერის ოფისამდე და ხედავენ შემზარავ სურათს. სპენსერი უკვე მკვდარია, ხოლო ვესკერი გასასვლელს ბლოკავს. კრისი არ კარგავს დროს და ცდილობს ვესკერის დაკავებას. ის უტევს უშუალოდ, მაგრამ ვესკერი მას წამებში განაიარაღებს. მისი მოძრაობები თითქოს უხილავია, ძალა კი ზებუნებრივ დონეზეა. იგი უკვე ადამიანის მიღმა არსებაა. კრის ერევა და ემზადება სასიკვდილო დარტყმისთვის. სწორედ ამ წამს ჯილი ყოველგვარი ყოყმანის გარეშე იღებს ასოწარკვეთილ გადაწყვეტილებას. თავს ესხმის ვესკერს და ორივე ერთად ვარდებიან უზარმაზარ უფსკრულში. კრისი ყვირის, მაგრამ ყველაფერი გვიანია. მისი პარტნიორი, მისი ერთგული მეგობარი ჯილ ველენტაინი იმედის გარეშე ქრება სიბნელეში. მისი ბედი კი გაურკვეველია. 3 წელი გავიდა Lost Nightmare-ის მოვლენებიდან. კრის რედფილდი ახლა უკვე BSA-ის ერთ-ერთი გამორჩეული აგენტია. გამგზავრებულია დასავლეთ აფრიკაში, კონკრეტულად კი კიჯუჯუს ავტონომიურ ზონაში, საიდანაც გავრცელდა ინფორმაცია ბიოიერაღით ვაჭრობის შესახებ. მისი მისიაა შეაჩეროს რიკარდო ირვინის მიერ დაგეგმილი იარაღის შეთანხმება ტერორისტებთან. ამ ოპერაციაში კრის პარტნიორობას უწევს ადგილობრივი აგენტი შევა ალომარი. ადგილზე ჩასვლისას ინფორმატორი აწვდის ირვინის ადგილსამყოფელს. თუმცა სანამ სამიზნესთან მივლენ, მოსახლეობა მოულოდნელად აგრესიული ხდება. ქუჩები ერთბაშად გადაიქცევა საჯარო სიკვდილით დასჯის ადგილად, სადაც ხოცავენ დამნაშავეებს, მათ შორის BSA-ის ინფორმატორსაც. კრისი და შევა ძლივს აღწევენ თავს ვერტფრენის დახმარებით. ამ ვირუსის სიმპტომები აშკარად ძალიან გავს 2004 წელს ესპანეთში გამოყენებულ ლას პლაგას. შეშფოთებული კრისი და შევა მიემართებიან ალფა გუნდის ბაზაზე. იქიდან მხოლოდ კაპიტანი დეშანტი გადარჩა. ის გადასცემს კრის ფაილს, რომელიც შეიცავს შემაშფოთებელ ინფორმაციას ახალ პლაგას ვარიანტზე. ხვდებიან
გადადიან გიგანტურ ბიომონსტრს, რომელმაც ალფა გუნდი გაანადგურა. მისი დამარცხების შემდეგ შტაბი გზავნის დელტა ქვედანაყოფს, რომელსაც კრისი და შევა უნდა შეუერთდნენ. გზად მათ ელოდებათ ხაფანგები, ინფიცირებულები და მოტოციკლიანი მტრები. დელტას ლიდერი ჯოშ სტოუნი გადასცემს კომპიუტერს, სადაც არის ინფორმაცია, რომ აფრიკაში გამოიყენება ახალი ტიპის ლას-პლაგასი, სწრაფად შეერთებადი და მყისიერად მუტირებადი. ამასთანავე კრისი ხედავს ფოტოს ჯილ ველენტაინი ცოცხალია. კომპლექსური გზის შემდეგ მტერთან ბრძოლით სავსე ოპერაციით აგენტები აღწევენ რიკარდო ირვინის ნავთობ ქარხანას. ირვინი გარბის, მაგრამ საბოლოოდ მას ეწევიან მდინარეზე, სადაც შეიყვანს სხეულში ლას-პლაგასის განახლებულ ვერსიას და მონსტრად გარდაიქმნება. კრისი და შევა უმკლავდებიან მტერს. სიკვდილის წინ ირვინი ახსენებს ვინმე ექსელას და მიანიშნებს, რომ პასუხები გამოქვაბულშია. აგენტები მიადგებიან გამოქვაბულს, სადაც იწყება ახალი კოშმარი. უძველესი ტომის ნანგრევები, ხაფანგები, ინფიცირებული აბორიგენები და ბოლოს მიწისქვეშა ბაღი უცნაური ყვავილებით. ეს ყვავილები აღმოჩნდება პროგენიტორ ვირუსის წყარო, უძველესი ბიოლოგიური ელემენტი, რომელსაც ამბრელა იყენებდა. აღმოაჩენენ მიწისქვეშა ლაბორატორიას, რომელიც ადრე ამბრელას ეკუთვნოდა, ახლა უკვე გადაცემულია ტრაისელზე, ახალ ფარმაცევტულ გიგანტზე. სწორედ აქ ვითარდება ახალი პროექტი ურობოროსი. კრისი და შევა ხვდებიან ექსელა გიონის, ტრაისელის დირექტორს, რომელიც უჩვენებს, როგორ მოქმედებს ურობოროსის საცდელ ობიექტზე. ადამიანი მყისიერად გარდაიქმნება ბოროტ მონსტრად. მოუწევთ საცდელი ობიექტის განადგურებაც. მოგვიანებით ჩდება ყველაზე დიდი მოულოდნელობა, ჯილ ველენტაინი ცოცხალია, მაგრამ ვესკერის კონტროლის ქვეშ იმყოფება. მას დამაგრებული აქვს მოწყობილობა, რომელიც გონებას აკონტროლებს. კრისი და შევა ახერხებენ მოწყობილობის მოცილებას და ჯილის გათავისუფლებას. ამასობაში ვესკერი და ექსელა ტოვებენ ბაზას და გადადიან გიგანტურ ტანკერზე, სადაც ვესკერი ამხელს მის გეგმას. სოფლიოში უნდა ურობოროსის გავრცელება, რათა გადარჩნენ მხოლოდ ღირსეულები, ხოლო დანარჩენი კაცობრიობა გადაიქცეს მუტანტებად. ვესკერი აინფიცირებს ექსელას და გარდაიქმნება გიგანტურ მასად. კრისი და შევა უპირისპირდებიან და ანადგურებენ. 2009 წლის 4-6 მარტი, იმავე დროს, როცა კრისი და შევა ურობოროსის ვაქცინას პოულობენ და სანამ დაიწყებენ ბრძოლას ვესკერთან. ჯოში შედის მონარქის ოთახში და პოულობს უგონოდ მყოფ ჯილ ველენტაინს. ის ეხმარება წამოდგომაში და უხსნის, რომ უნდა დაეხმარონ კრისსა და შევას. ვერტფრენი უკვე ელოდებათ. ორივე შედიან ლიფტში და ჩადიან მონარქის ნავსადგურის ტერიტორიაზე, საიდანაც ვესკერი გაიქცა. მაგრამ კარი ჩაკეტილია, ამჯერად დაგ ლუისისგან. ეს ჯილისა და დაგის პირველი კომუნიკაციაა. პირდება, რომ ვერტფრენთან ელოდება გაშლილი ხელებით, მაგრამ შემდეგი კარი კვლავ დაბლოკილია და დრო არჩებათ. მოულოდნელად თავს ესხმიან ბენზოხერხიანი მაჯინები. სასტიკი ბრძოლის შემდეგ ჯოში და ჯილი აორთქლებენ მტრებს და მიიწევენ წინ მატარებლის ტერიტორიამდე. აქ სიგნალიზაცია ირთვება და სრული ქაოსი იწყება. ჯილი ეტყვის ჯოშს, რომ აუცილებელია მივიდნენ საკომუნიკაციო ცენტრში, მხოლოდ ასე შეძლებს ის კრის გადასცეს ინფორმაცია ვესკერის სისუსტის შესახებ. ეს გზა ასევე მათ ვერტფრენამდე მიიყვანს. ჯოში თან ხვდება და მიდიან. შესასვლელთან ორი მაჯინი ხელში იღებს რაკეტ-ფორცნებს და ბრძოლა მძაფრდება. ჯილი კვლავ უკავშირდება დაგს, ამჯერად შეთანხმდებიან, რომ შეხვედრა საკომუნიკაციო ცენტრის სახურავზე მდებარე სადესანტო მოედანზე შედგება. ისინი პოულობენ გადამცემ მოწყობილობას, რომლითაც კრის უკავშირდებიან. ჯილი უხსნის, რომ ვაქცინის ზედმეტი დოზა ამცირებს ვესკერის ზებუნებრივ ძალებს, მაგრამ სიგნალი მალევე წყდება. ამ მომენტში იწყება ყველაზე მძაფრი შეტაკება. ჯოშს და ჯილს მაჯინების ტალღები ებრძვიან. პარალელურად დაგიც უკვე გზაშია და მალე შეუერთდება. დაგი მართლაც ჩამოდის, მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ, როცა სამივე ვერტფრენთან არის, მტრის სითბური რაკეტა პირდაპირ ხვდება დაგს და კლავს. ჯოში გლოვობს მეგობარს და ამბობს: უნდა დავეხმაროთ კრისსა და შევას, ვესკერი უნდა გავაჩეროთ. დაგის სიკვდილი ამაო არ უნდა იყოს. ისინი მკაფიოდ იღებენ გადაწყვეტილებას, უერთდებიან კრისისა და შევას ბრძოლას. უკან დასახევი გზა აღარ არსებობს, მხოლოდ ერთი მიზანი დარჩა: ვესკერის შეჩერება და კაცობრიობის გადარჩენა. ბოლო ბრძოლა თვითმფრინავში გრძელდება. ვესკერი რაკეტის გაშვებას ცდილობს, მაგრამ კრისი და შევა მას ვაქცინას PG-67AW-ს უკეთებენ, რაც მის ზებუნებრივ ძალებს დროებით თრგუნავს. ამ ვაქცინას ზოგჯერ P-30-აც უწოდებენ, თუმცა სინამდვილეში სხვა ნივთიერებაა, რომელიც ჯილის კონტროლისთვის გამოიყენა ვესკერმა. თვითმფრინავში მომხდარი ბრძოლით კრისი აყენებს ფატალურ დარტყმას, აფეთქებს ავს და თვითმფრინავი ვარდება ვულკანში. მაგრამ ეს ბოლო არ არის. ვესკერი გადარჩება და მთლიანად უერთდება ურობოროს. საბოლოო ბრძოლა ვულკანის შუაგულში მიმდინარეობს, სადაც კრისი და შევა იბრძვიან სიცოცხლისთვის. ბოლოს ისინი იმარჯვებენ, ვესკერი იძირება ვულკანში და კრისი ბოლო დარტყმას აყენებს რაკეტ-ფორცნით. ყველა ერთად ტოვებს ვულკანის ზონას. კრისი ბოლოს ფიქრობს: თუ სიცოცხლის გადასარჩენად ბრძოლაა საჭირო, მაშინ ამ ბრძოლას აზრი აქვს.
2011 წლის ზაფხული. კლერ რედფილდი ტერასეივის ერთ-ერთი წამყვანი წევრი ესწრება ორგანიზაციის სათაო ოფისში გამართულ საიუბილეო წვეულებას. იქ პირველად ხვდება თავის ახალ პარტნიორს მოირა ბარტონს, BSA-ის მრჩევლის ბარი ბარტონის ქალიშვილს. მაგრამ 7 საღამო მოულოდნელად ჯოჯოხეთად იქცევა. ნიღბიანთა ჯგუფი თავს ესხმის ოფისს. ყველას გათიშავენ და გაიტაცებენ. გონს კლერი მოირასთან ერთად უცნაურ ციხეში მოდის. ორივეს მაჯაზე სამაჯურები უკეთიათ, რომელთა საშუალებითაც იდუმალი ქალი, რომელიც საკუთარ თავს დამკვირვებელს უწოდებს, აკონტროლებს მათ გადაადგილებას. ის პოეტური ციტატებით ესაუბრება მსხვერპლებს და ფსიქოლოგიურ ექსპერიმენტს ატარებს. ციხის ლაბირინთში მათ მუტირებული არსებები დასდევენ. გამოუვალ სიტუაციაში კლერი და მოირა ცდილობენ მიაღწიონ საკომუნიკაციო კოშკს, რომ დახმარების სიგნალი გააგზავნონ. იქვე იგებენ, რომ იმყოფებიან მიტოვებულ კუნძულზე. ციხის დატოვების შემდეგ დამკვირვებელი ახალ დავალებას აძლევს. მათ უნდა მიაღწიონ მეზობელ ქალაქში ვოსეკში, სადაც ტერასეივის თანამშრომლები ნილ ფიშერი, გაბრიელ ჩავესი და პედრო ფერნანდესი იმალებიან. ისინი გაერთიანდებიან და გადაწყვეტენ მოძებნონ ვერტმფრენის შესაკეთებელი ნაწილები, რათა კუნძული დატოვონ. თუმცა გაქცევის გეგმა ჩაიშლება, როცა დამკვირვებელი ქალაქში განგაში სისტემას ააქტიურებს და მუტანტების მასობრივი შემოსევა იწყება. კლერი სისტემას გამორთავს, მაგრამ პედრო შიშის გამო მუტაციას განიცდის. აღმოჩნდება, რომ მათში ნერგავენ ახალ ვირუსს, თიფობოს, რომელიც მხოლოდ მაშინ აქტიურდება, როცა მფლობელი შიშსა და პანიკაში ვარდება. დაძაბულობის ფონზე პედრო და გაბრიელი იღუპებიან. მალე კლერი შენიშნავს იდუმალ გოგონას, რომელიც თავს არიდებს. მოირა უახლოვდება და გოგონა საკუთარ თავს ნატალია კორდად წარუდგენს. თუმცა მალე მოიტაცებს უცნობი ფიგურა და წაიყვანს დიდ შენობაში, საიდანაც სავარაუდოდ დამკვირვებელი აკონტროლებს პროცესს. კლერი და მოირა მიემართებიან კირლინგისკენ, მიტოვებული დასახლებისკენ, სადაც დამკვირვებლის ფარული ლაბორატორიებია განთავსებული. გზადაგზა მათ სასიკვდილო ხაფანგები და მუტანტები ხვდებათ. სიფრთხილით უნდა გააგრძელონ გზა, რათა მიაღწიონ დამკვირვებლის კოშკამდე ნატალიას სავარაუდო ადგილსამყოფელამდე. კოშკში კლერი და მოირა იგებენ ნამდვილ მიზეზს მათი გადაცების. ნილ ფიშერი ტერასეივის მაღალჩინოსანი აღმოჩნდება მოღალატე. მან თანამშრომლობა გააფორმა ალექს ვესკერთან იმ იმედით, რომ ურობოროსის ვირუსის ნიმუშს მიიღებდა. თუმცა ალექსი ღალატობს მას და თავადვე უნერგავს ურობოროს, რის შედეგადაც ნილი გიგანტურ ტირანისმაგვარ მუტანტად გადაიქცევა. ბრძოლაში გადამწყვეტი როლი აქვს მოირას. მას ბავშვობიდან მოყოლებული იარაღი შიში აქვს. გადარჩენის მიზნით იღებს იარაღს და კლავს ნილს. ამის შემდეგ კლერი და მოირა ლიფტით ჩადიან კოშკის სიღრმეში ალექს ვესკერის თავშესაფარში. იქ ალექსი მათ ხანმოკლე დიალოგში უხსნის, რომ საკუთარი თავის კლონირებისა და ცნობიერების ტრანსფერზე მუშაობდა. იხსენებს ძმას ალბერტ ვესკერს და აცხადებს, რომ ნატალია მისი მემკვიდრე გახდება. შემდეგ კი მოულოდნელად იარაღს იღებს და თავს იკლავს. ალექსი სიკვდილთან ერთად ლაბორატორია თვითგანადგურების რეჟიმზე გადადის. კლერი და მოირა ცდილობენ გაქცევას. მოირა ნანგრევებში მოყვება. იგი აიძულებს კლერს გადახტეს ოკეანეში და თავი გადაირჩინოს. 2011 წლის დასაწყისი. ლეონ კენედი შეერთებული შტატების ფედერალური აგენტი შვებულებიდან გამოიძახეს. მისი დავალებაა გაემგზავროს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში და შეხვდეს CIA-ის აგენტს კოდური სახელით Scarecrow, რომელსაც ბიოტერორიზმთან დაკავშირებული კრიტიკული ინფორმაცია აქვს. თუმცა ლეონის ჩასვლიდან მალევე ამერიკის მთავრობა უკან დახევის ბრძანებას გასცემს და ძალებს რეგიონიდან აბრუნებს. ამის მიუხედავად ლეონი წყვეტს ინსტრუქციების მიღებას და აგრძელებს გამოძიებას ყოველგვარი წესების გარეშე. ერთ-ერთი მიწისქვეშა ავტოსადგომის ახლობლად ის გადაიყრება მძიმე დაჭრილ CIA-ის აგენტს, რომელიც მხოლოდ ერთი სიტყვის თქმას ასწრებს, Beekeeper. საუბარი აღარ ესწრება, თავს ლიკერი ესხმით და კლავს აგენტს. ლეონი თავს აღწევს თავდასხმას, მაგრამ აფეთქება აფერხებს გაქცევას. შემდეგ კი ხედავს იდუმალ მამაკაცს, რომელიც ლიკერს უკრძალავს ლეონის მოკლას. გონს რომ მოდის ლეონი აღმოაჩენს, რომ ერთ-ერთ სახლის სარდაფში იმყოფება, რომელსაც აღმოსავლეთ სლავის არმია ჩხრეკს. იქვე ხვდება აჯანყებულებს, ჯეიდს, ალექსანდრ კოზაჩენკოს და ივან იუდანოვიჩს. ხედავს, რომ იუდანოვიჩს ძლიერი კრუნჩხვები დაეწყო, რაც შესაძლოა ინფიცირების ნიშანია. ურჩევს თვალყური ადევნონ. მეორე ჩხრეკისას ჯარმა იპოვა ისინი და დაიწყო სროლა. გაქცევისას ჯეიდი დაიჭრა და იფიქრა, რომ დაიღუპებოდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ლეონისგან აღებულმა ჯავშანჟილეთმა გადაარჩინა. მალევე იუდანოვიჩი აცნობიერებს, რომ გარდაქმნა გარდაუვალია და თავად თხოვს ბადის, რომ მოკლა, სანამ ზომბად გადაიქცევა. მან თხოვნა შეუსრულა. ბადი ლიდერობას იღებს და ჯეიდს დამალვას თხოვს. თავად კი ზევით ადის. ლეონი მიყვება და აღმოაჩენს, რომ აჯანყებულები პლაგას პარაზიტს იყენებენ როგორც ბიოიარაღს. მიუხედავად რისკებისა, ლეონი გადაწყვეტს ითანამშრომლოს მათთან, მაგრამ მალე აცნობიერებს, რომ ბრძოლა მარტო მოუწევს. ამავდროულად აღმოსავლეთ სლავის რესპუბლიკის პრეზიდენტი სვეტლანა ბელიკოვა იწვევს ადავონგს, რათა გაარკვიოს ინფორმაცია პლაგასის შესახებ. თუმცა მალევე ხვდება, რომ ადა თავს ასახებს BSA-ის აგენტად. სვეტლანა ეჭვობს მის ნამდვილ მიზნებზე და ცდილობს გაიგოს რატომ არის ადა რეალურად ქვეყანაში. სასახლის გარეთ კოზაჩენკო, რომელიც ამ დროისთვის დომინანტური პლაგასით ინფიცირებული მასპინძელია, იწყებს შეტევას. ის ლიკერი
ლიკერების არმიას უშვებს, რომლებიც მარტივად ანადგურებენ სასახლის დაცვას, რაც ლეონს აძლევს საშუალებას ჩუმად შეაღწიოს შენობაში. სარდაფის სიღრმეში ლეონი და ადა ერთად ამხელენ სიმართლეს. სვეტლანა თავად იდგა ქვეყანაში მოწყობილი ტერორისტული თავდასხმების უკან. მან პლაგასის დახმარებით შექმნა კრიზისი, რათა ძალაუფლება მოეპოვებინა. შემდეგ კი ყველა მოწმე გაანადგურა. კოზაჩენკოს ლიკერები თავს ესხმიან ობიექტს და ანადგურებენ თითქმის ყველა ჯარისკაცს. მხოლოდ სვეტლანა და მისი პირადი მდივანი გადარჩებიან. თავის დასაცავად სვეტლანა უშვებს TEAS-3 ტიპის მოდიფიცირებულ ტირანტებს. ლეონისა და კოზაჩენკოს ერთობლივი ძალით ახერხებენ გაქცევას ლიფტით, მაგრამ ლიფტი სიმძიმის გამო ინგრევა. ზემოთ ამოსვლის შემდეგ ხვდებათ მესამე ტირანტი კოდური სახელით 013. კოზაჩენკო ლიკერებს მიმართავს და აიძულებს ტირანტს დააზიანოს ნავთობის ავზი. თუმცა პრობლემას ქმნის ის, რომ 013-ს ენერგიის შემზღუდავი აპარატი აქვს და ძალათა ბალანსი არ ირღვევა. ლეონი ცდილობს შეიარაღებით ტირანტზე იერის, მაგრამ ვერ უმიზნებს. მოულოდნელად ლიკერი თავს ესხმის ტირანტს და შეუზღუდავს მხედველობას, რაც ლეონს აძლევს შანსს საბოლოოდ მიასხმევინოს ტვინი. თუმცა ტრიუმფს მალევე ჩრდილავს ორი ახალი ტირანტის გამოჩენა, რომლებიც სვეტლანას დაქვემდებარებაში მყოფ სუპერ ტირანტებად არიან გარდაქმნილნი. მათ ლეონისა და კოზაჩენკოს ლიკვიდაცია სურთ, მაგრამ ამ დროს ციდან ჩდება შტატების სამხედრო თვითმფრინავი და ორივე ტირანტს ანადგურებს. ამის შემდეგ ლეონი აცნობიერებს, რომ შეერთებული შტატები მთელ პროცესს უთვალთვალებდა როგორც პრეზიდენტ ადამ ბენფორდის პირად მეგობარს. სვეტლანას ტერორისტულ კავშირში გარევა საჯაროდ გამომჟღავნდება და მიუხედავად შტატებისა და რუსეთის ფედერაციის დაძაბული ურთიერთობისა, ისინი ერთობლივ სამხედრო ჩარევაზე თანხვდებიან. ლეონის დაპირისპირებისას მომხდარმა ტრაგიკულმა მოვლენებმა ბადი ემოციურად გატეხა. იგი აღიარებს, რომ აღარაფერი დარჩა და სთხოვს ლეონს, რომ მოასწროს მისი მოკლა, სანამ პლაგასის გამო მონსტრად გარდაიქმნება. ბადი იღებს იარაღს და ცდილობს თვითმკვლელობას, მაგრამ ლეონი ხელს უშლის. მკაცრად საყვედურობს და ეუბნება, რომ ვალდებულია გააგრძელოს სიცოცხლე მათთვის, ვინც მის გვერდით დაიღუპა. ესვრის ზურგში, რათა გაანადგუროს პლაგა, რომელიც მის ხერხემალზეა მიმაგრებული. ამით უნარჩუნებს ბადის ადამიანურობას. მოვლენების დასრულების შემდეგ ბადი დარჩება აღმოსავლეთში. ეტლით მოსიარულე გადის ქვაფენილიან ქუჩაზე, თან ატარებს პატარა ბოთლს, რომელიც ჯეიდს ეკუთვნოდა. მიდის სკოლისკენ და თავის ძველ პროფესიას უბრუნდება. მოირა ბარტონი გვიყვება თავისი გადარჩენის ისტორიას იმ 6-თვიანი პერიოდის განმავლობაში, რაც კლერის წასვლასა და ბარი ბარტონის კუნძულზე ჩამოსვლას შორის იყო. დამატებით ეპიზოდში ვიგებთ, რომ კლერის ნანგრევებში დატოვებული მოირა სიკვდილისგან გადაარჩინა ადგილობრივმა მონადირემ, ევგენი რებაჩმა. მას უნდობლობითა და სიფრთხილით შეხვდა. ევგენიმ დააწესა მკაცრი წესები. მოირას თავად უნდა ეტარებინა თავისი ტვირთი, დაეცვა სახლი და დახმარებოდა ნადირობაში, თუ მასთან ერთად დარჩენა სურდა. მოირა, რომელიც სულ უფრო ღრმად ეუფლება გადარჩენის მძაფრ ყოველდღიურობას, მარტო ცდილობს კუნძულიდან გაქცევის გზის პოვნას. აღიზიანებს ის ფაქტი, რომ კვლავ მამაკაც ევგენის უნდა დაემორჩილოს, მაგრამ მისი მცდელობა სულ კრახით მთავრდება. დაუდევრობით ის ინფიცირებულთა ჯგუფს მიიყვანს საკანალიზაციო სისტემაში, რაც საფრთხეს უქმნის მათ სამალავს. შემდეგ ორივეს ერთად უწევს ბრძოლა, რათა თავიანთი ერთადერთი თავშესაფარი გადაარჩინონ. მიუხედავად დაძაბულობისა, დროის გასვლასთან ერთად მათ შორის ჩნდება უხმო შეთანხმება, ერთობლივი ნადირობისა და გადარჩენის ინსტინქტის საფუძველზე. თვეების შემდეგ, როდესაც საკვების რესურსი ილევა და ახალი ტიპის ურჩხულები ველურ ცხოველებს ანადგურებენ, ევგენის თავაზობს მოირას ნადირობის არეალის გაფართოებას. ძიებისას ისინი აღმოაჩენენ დოკუმენტს სიას ექსპერიმენტებში მონაწილე ადგილობრივების შესახებ, რომლებიც მაღაროში გადაასახლეს. ერთ-ერთი სახელი ირინა რებაჩია, ევგენის ქალიშვილი. შვილთან დაკავშირებული სიმართლის გასარკვევად ევგენი გადაწყვეტს, რომ მაღაროში წავიდეს და მოირას თან მიყვება. მოირასთვის ეს არა მხოლოდ თანაგრძნობის აქტი იყო, არამედ იგი ფიქრობს, რომ თუ კუნძულზე დაიღუპება, მამამისი ბარი ვერასდროს მოასწრებს შვილის მონანიებას ან გადარჩენას. მიუხედავად იმისა, რომ მოირა ნებაყოფლობით ახლავს ევგენის, დროთა განმავლობაში იწყებს გაღიზიანებას. გრძნობდა, რომ ევგენი კვლავ დისტანციას ინარჩუნებდა. მას ეჩვენებოდა თითქოს მოხუც ისევ შიში ჰქონდა ვიღაც ძვირფასის დაკარგვის. მაღაროში მიაგნებენ ირინას წერილს, ბოლოს სიტყვებს, რომლებიც მის გრძნობებს ასახავს. წერილის წაკითხვის შემდეგ ევგენი იძულებულია შეეგუოს მწარე სიმართლეს. მისი ქალიშვილი მკვდარია. ეს შეტყობინება გულს უმძიმებს, საბოლოოდ იღებს მარტოობის გადაწყვეტილებას. ემშვიდობება მოირას და იკეტება, რათა სიცოცხლის ბოლო დღეები შვილთან ერთად ფიქრებში გაატაროს. მაგრამ ევგენის დანებება პირიქით მოირას უფრო მეტ ძალას აძლევს. ხვდება, რომ რაც არ უნდა მოხდეს, უნდა გადარჩეს და კიდევ ერთხელ შეხვდეს მამამისს, ბარი ბარტონს. ეპიზოდი მთავრდება იმით, რომ მოირა უკანა პლანზე ჩნდება იმ მომენტში, როცა ურობოროსით გარდაქმნილი ალექს ვესკერი ცდილობს ბარისა და ნატალიას მოკლას.
მოქმედება იწყება იქიდან, სადაც ნატალია კორდა იღვიძებს 6 თვიანი ბნელი ლაბორატორიული იზოლაციის შემდეგ. ეს დროის ხარვეზია კლერ რედფილდის წასვლასა და ბარი ბარტონის კუნძულზე ჩამოსვლას შორის. ეპიზოდი იხსნება უჩვეულო სიზმრით. ნატალია თამაშობს თავის ძვირფას სათამაშო დათვთან ლოტისთან და ყველაფერი მშვიდად ჩანს, მაგრამ მალე სიზმარი უცნაური და შემაშფოთებელი ატმოსფეროთი იცვლება. გოგონა იღვიძებს უცხოდ, ცივ და უჩვეულოდ გაჩუმებულ ოთახში, ადგილი რეალობასა და კოშმარს შორის. იქვე მას ხვდება იდუმალი ფიგურა, ბნელი ნატალია. ნატალიას ალტერ ეგო, რომელიც განასახიერებს მის შიშებსა და ტრამვებს. ბნელი ნატალია საუბრობს ცივად, აწვდის ლოტისგან მოტანილ წერილებს და უთითებს, რომ ლოტი სადღაც აქვეა, მაგრამ მისი პოვნის მცდელობა მხოლოდ უფრო ღრმად ჩაითრევს ნატალიას ფსიქოლოგიურ ლაბირინთში. ნატალიას ევალება გზის გავლა დასნეულებული კუნძულის მიტოვებულ ადგილებში, მონსტრებით სავსე მარშრუტებზე, ისე რომ არავის ყურადღება არ მიიქციოს. ბნელი ნატალია მუდმივად ცდილობს მის შეცვლას, არწმუნებს, რომ ლოტი სავარაუდოდ მკვდარია და გონივრული იქნებოდა დანებება. მას სურს აიღოს კონტროლი ნატალიას სხეულზე, მაგრამ მტკიცე წინააღმდეგობას უწევს. მიუხედავად შიშისა, მარტოობისა და არეული რეალობის, ნატალია აგრძელებს ლოტის ძიებას. ბნელი ნატალიას მაცდუნებელი სიტყვები, მისი დამაჯერებელი ტონი და შიგნით სივნელე წუთითაც არ ასუსტებს ნატალიას სულს. ბოლოს, როცა ლოტის მიტოვებულ ოთახში პოულობს, ნამდვილი სიმართლე იშლება. ეს ყველაფერი იყო ალექს ვესკერის ცნობიერების მიერ შექმნილი ილუზია, ფსიქოლოგიური მახე, რომლის მიზანი იყო ნატალიას გონებაში შესვლა და მისი სხეულის დაპატრონება. მაგრამ ალექსის გეგმა ჩავარდება, რადგან ნატალია არ გატყდა. ლოტი ქრება, ბნელი ნატალია ჩლის საკუთარ არსებობას და იღვიძებს უკვე რეალურ სამყაროში. ის დგას ნავსადგურის წინ, იმავე ადგილას, სადაც ცოტა ხანში ბარი ბარტონი პირველად დაინახავს საკუთარ შვილობილს, გადარჩენილს, მაგრამ შიგნიდან შეცვლილს. მას შემდეგ, რაც კლერი ზღვაში იპოვეს, სეინის კუნძულთან გადაიყვანეს საავადმყოფოში. ბარი ბარტონი ვერ იღებს პასუხს ქალიშვილის მოირას ადგილმდებარეობაზე. 6 თვის შემდეგ ბარი იღებს სოს შეტყობინებას, რომლის ხმა მოირას ეკუთვნის და კუნძულზე მიდის. ჩასვლისთანავე იგი ხვდება იდუმალ გოგონას, ნატალია კორდას, რომელიც არა მარტო ჩვეულებრივად საუბრობს, არამედ გრძნობს ბიოორგანულ იარაღებს, მათ შორის უხილავ არსებებსაც. გოგონა უთითებს ადგილს მიტოვებულ კოშკზე, სადაც ბოლოს მოირა იმყოფებოდა. იქ ისინი პოულობენ ნახატს ალბერტ ვესკერისა და ქერა ალექს ვესკერის გამოსახულებით. მალე ალექსი თავად ჩდება ნახევრად მუტირებული, ფსიქიკურად დანგრეული, გადარჩენილი სუიციდის შემდეგ. იგი ამტკიცებს, რომ მოირა მკვდარია და ბარის თავს ესხმიან რევენანტები. გზაში ბარი უზიარებს ნატალიას ძველ ისტორიას. მოირამ ბავშვობაში შემთხვევით დაჭრა თავისი და, რის შემდეგაც მასთან დაშორება დაიწყო. ამის ფონზე გადაწყვიტა ყველაფრის ფასად გადაარჩინოს ნატალია. გზად პოულობენ ევგენი რებაჩის გვამს და მოირას მობილურს, რომელშიც ჩაწერილია ხმოვანი მესიჯი, თითქოს ალექსმა მოკლა მოირა. შოკირებულები აგრძელებენ გზას ვოსეკისკენ. ერთ მომენტში ალექსი ცდილობს მოკლას ნატალია, მაგრამ უეცრად ჩერდება და ტოვებს ადგილს. როგორც ჩანს, ნატალიაში იღვიძებს ალექსის ცნობიერების ფრაგმენტი, მაგრამ გოგონა ახერხებს კონტროლის შენარჩუნებას. ბარი და ნატალია აღწევენ ალექსის ლაბორატორიაში, სადაც იწყება ფინალური ბრძოლა. ალექსი გადაჭარბებულად იღებს ურობოროს და მუტირებს. ბრძოლისას მოულოდნელად ჩდება მოირა, დროებით ამარცხებს ალექს და ბარის აძლევს შანსს, რომ ნატალია გაიყვანოს. ალექსი განაგზობს მუტაციას, ამ დროს მოდის კლერ რედფილდი, ბარის მითითებით იყენებს რაკეტყორცს და ანადგურებს ალექს ზუსტად ისე, როგორც წლების წინ კრისმა დაამარცხა ალბერტ ვესკერი. საბოლოოდ 4-ვე, ბარი, მოირა, ნატალია და კლერი გადარჩებიან. ბარი გადაწყვეტს იშვილოს ნატალია. შემდეგ BSA მოდის კუნძულზე დარჩენილი იარაღებისგან გასაწმენდად. მარავას ინციდენტი იყო სასტიკი ბიოტერორისტული აფეთქება, რომელიც მოხდა ჩრდილოეთ კუდანაკაში, მარავას სკოლაში დახურულ ქრისტიანულ სასწავლებელში. მოვლენები დაიწყო, როდესაც ორი სტუდენტი, ბინდი ბერგარა და ნანა იოშიჰარა მიზანმიმართულად სივირუსს ავრცელებდნენ, რომლის მეშვეობითაც აინფიცირებდნენ სხვა მოსწავლეებს და სკოლაში სასტიკი მკვლელობების სერია განახორციელეს. ბერგარას სიტყვებით ეს ყველაფერი მათთვის სასულიერო მისია იყო. საკუთარი მოქმედებები მათ ღვთისნებით აღიქვეს, ხოლო მკვლელობებს წმინდა ომის ნაწილად მიიჩნევდნენ. რამდენიმე დღიანი შეტევების შემდეგ ბერგარამ და იოშიჰარამ ვირუსი სკოლის გარეთ მოსახლეობაში გაავრცელეს. მიუხედავად BSA-ის ჩარევისა, სკოლა თითქმის სრულიად განადგურდა. სტუდენტები და პერსონალი ან დაიღუპნენ, ან თავდაცვისას იყვნენ ლიკვიდირებულნი. გამოძიების მიხედვით ბერგარა და იოშიჰარა მოქმედებდნენ დოქტორ კარლა რადამესის მითითებით. რადამესი იყო ორგანიზაცია ფემილის წამყვანი ბიომეცნიერი და სივირუსის სრულყოფაზე მუშაობდა. ის რადიკალიზაციას უწევდა ახალგაზრდა კლიენტებს და მათ იყენებდა ვირუსის ტესტირებისა და მონაცემების მისაღებად. თუმცა რადამესის გაუჩინარების გამო მისი პირდაპირი კავშირი მარავას ინციდენტთან ოფიციალურად ვერ დადასტურდა. მიუხედავად იმისა, რომ მომდევნო წელიწადში სივირუსი გავრცელდა სხვა ლოკაციებშიც. გაეროსა და კუდანკანის ხელისუფლებამ ინციდენტი გაასაიდუმლოა და სკოლის ტრაგედია
მედიისგან დაბლოკა, რათა თავიდან აეცილებინათ პანიკა და საერთაშორისო სკანდალი. 2015 წელი გლობალური ბიოტერორისტული თავდასხმებიდან 2 წლის შემდეგ და Umbrella კორპორაციის დაშლიდან 12 წლის შემდეგ. კომპანიის ვირუსული ნიმუშები და საიდუმლო კვლევები შავ ბაზარზე იყიდება, რაც იწვევს ბიოტერორიზმის უკონტროლო გავრცელებას. BSA ვეღარ აკონტროლებს სიტუაციას. ზონები იზოლირებულია და მიტოვებულია. ამ უბნებში მოქმედებენ დამოკიდებული ზომბი მონადირეები, დაქირავებული აგენტები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა კორპორატიული ინტერესებისთვის. მთავარ პერსონაჟს კოდურის სახელით 3A7 ერთ-ერთ ასეთ ზონაში აგზავნიან ახალი აღჭურვილობის ზომბი ჯემერის გამოსაცდელად. მიუხედავად მისიის წარმატებით შესრულებისა, ხელმძღვანელები მას აგზავნიან სულ უფრო სახიფათო მისიებზე, იმ იმედით, რომ გაანეიტრალონ. თუმცა 3A7 ყველა გამოცდას უძლებს, ყოველთვის ცოცხალი ბრუნდება, რაც შიშს და ინტრიგას იწვევს მის დამკვეთებში. მოთამაშე აწყდება სხვადასხვა ზონებს, მათ შორის რაკუნ სიტის ტიპის დაბინძურებულ უბნებს, კიჯუჯუს აფრიკულ რეგიონს, ესპანურ სოფელს, ანტარქტიდას ბაზის ნანგრევებს, რომლებიც კოუდ ვერონიკაში ვიხილეთ. კენონის მიხედვით თამაში გვიჩვენებს, რომ ნეო ამბრელამ ექსპერიმენტები ჩაატარა სივირუსზე ანტარქტიდის ბაზაზე. ესპანურმა სოფელმა ინფიცირების შემდეგ კარანტინის დარღვევა და პლაგასთან დაბრუნება ამჯობინა. ტრაისელის მიერ შექმნილი ტაიპური პლაგა გადაურჩა BSA-ის კიჯუჯუში შეჭრას. ასევე ვლინდება, რომ ტრაისელის აფრიკული შტაბი განადგურდა ბიოტერორისტული თავდასხმების შედეგად, სადაც ზომბირებული ცხოველებიც იყვნენ გამოყენებული. მთელი ამ ქაოსის ფონზე გლობალური კორპორაციები იწყებენ კონკურენციას. ისინი აგზავნიან დაქირავებულ მებრძოლებს, რათა მიაგნონ ვირუსულ ნიმუშებს, ძველ კვლევებს და მივიწყებულ ტექნოლოგიებს. შესაძლოა იმ იმედით, რომ ახალ ამბრელას და ახალ წესრიგს დაუდონ საფუძველი. 2004 წლის ტერაგრიგიის პანიკის შემდეგ ბიოორგანული იარაღის არსებობის შესახებ ინფორმაცია საჯარო გახდა. ბიოტერორისტული ჯგუფების მიერ ასეთი იარაღის ხელში ჩაგდების საშიშროება მნიშვნელოვნად გაიზარდა. ტერორისტთან მიმდინარე ომში ახალი ეტაპისთვის მოსამზადებლად 2007 წელს დაიწყო Umbrella შტატების აქტივობის რეორგანიზაცია. აღდგენის შემდეგ Umbrella შტატებმა თავისი ლოგო შეცვალა. წითელი ფერი შეიცვალა ლურჯით, რათა საზოგადოებისთვის გაემიჯნა თავისი თავი ორგანული Umbrella-სგან. თუმცა კომპანიამ მაინც შეინარჩუნა Umbrella-ს სახელი, რათა ღიად ეთქვა, რომ ისინი ასუფთავებდნენ იმ ქაოსს, რაც ძველი Umbrella კორპორაციის დანაშაულებმა გამოიწვია სინანულის ნიშნად. Blue Umbrella-ს დაევალა ტერორიზმთან ბრძოლაში მონაწილეობა ალბერტ ვესკერის სიკვდილის შემდეგ მიღებული კვლევითი მონაცემების გამოყენებით. გაეროს მიერ აკრძალული იყო USS-ის ხელახლა გააქტიურება, ამიტომ საბრძოლო ოპერაციები უნდა გადაცემოდა საერთაშორისო ორგანიზაციებს, როგორიცაა BSA. იმ ოპერაციებში, სადაც Blue Umbrella იყო ჩართული, BSA-ის აგენტებს ეკუთვნოდათ Blue Umbrella-ს მიერ მოწოდებული ანტიბიოორგანული იარაღები და ჰქონდათ ცდომა Umbrella არსენალის სისტემის საბრძოლო მონაცემებზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს სერვერი უნდა ყოფილიყო მკაცრად გასაიდუმლოებული, უცნობი ჰაკერების მიერ გაჟონა ინფორმაციამ და ნაწილი საჯაროდ გავრცელდა. მიუხედავად დადებითი რეკორდებისა და მიღწევების, ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით კრის რედფილდი, კვლავ უნდობლობით უყურებს Blue Umbrella-ს. თუმცა კომპანიამ განაგრძო მნიშვნელოვანი მონაცემების მიწოდება. 2012 წლის მოვლენების ფონზე ისინი კვლავ ჭდილში რჩებიან და ამზადებენ საკუთარ ძალებს ახალი საფრთხეებისთვის. 2012 წლის მიწურულს მსოფლიო აქამდე არნახული საფრთხის წინაშე დგება. ბიოტერორიზმი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ფარული ბრძოლების ფონზე ვითარდებოდა, ახლა სულმასშტაბიან კატასტროფად იქცა. ახალმა C ვირუსმა, რომელიც აერთიანებდა ძველი ეპიდემიების საშინელ ძალასა და ახალ ჭკვიან ინფექციას, გზა გაუხსნა ქაოსსა და განადგურებას. ეს იყო მომენტი, როცა კაცობრიობა აღმოჩნდა სიცოცხლისა და სრული გადაშენების ზღვარზე. C ვირუსის პროექტი იყო დერეკ სიმონსის, ამერიკის მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელისა და ორგანიზაცია Family-ის ხელმძღვანელის იდეა. სიმონსი დარწმუნებული იყო, რომ ბიოიარაღის გამოყენება ომში გარდაუვალი იყო, რადგან შტატები 1998 წელს რაკუნ სიტის განადგურების ინციდენტის შემდეგ უარს ამბობდა ბიოიარაღის შემდგომ განვითარებაზე. მან Family კერძო სახსებით დააფინანსა და ასევე საკუთარი კვლევები. C ვირუსის პროექტის ხელმძღვანელად დაინიშნა დოქტორი კარლა რადამესი, ბავშვობის დროინდელი გენია, რომელმაც სიმონსის ფონდი ჯერ კიდევ უნივერსიტეტის დამთავრებისთანავე მოირგო. რადამესი სწრაფადვე გადაიყვანეს Family-ის ლაბორატორიაში, სადაც იგი მნიშვნელოვანი ფიგურა გახდა ვირუსული კვლევებისა და ბიოორგანული იარაღის პროექტში. ზოგიერთი კვლევა ჯერჯერობით 1999 წლიდან მიმდინარეობდა, თუმცა C ვირუსის პროექტი ოფიციალურად დაახლოებით 2001 წელს დაიწყო და მასში არაერთი ცვლილება შევიდა. რადამესი მუშაობდა პროგენიტორის ვირუსის და T ვირუსის ვარიაციაზე, რომელმაც C ვირუსის პროტოტიპი მნიშვნელოვნად შეცვალა. მასში ჩააშენა T ვერონიკას გენეტიკური მასალა. სიმონსმა ვირუსი სავარაუდოდ 2002 წელს მოიპოვა მანუელა ილდაგოს გადარჩენის ოპერაციის შედეგად. ამ შთამს T-ნოლორი
2 ეწოდება. ანუ ეს ვირუსი T ვერონიკას და T ვირუსის შერწყმული ვარიაციაა. გამოირჩეოდა იმით, რომ მუტირებულ ადამიანში მეტწილად ინარჩუნებდა ინტელექტს. სიმონსმა ასევე უზრუნველყო შერი ბირკინის ნიმუშებზე წვდომა და გადასცა დოქტორ ადამეს G ვირუსის ნიმუში, რათა უფრო დაეხვეწათ ახალი ვირუსი. მას შემდეგ, რაც T-ნოლორი შტამი წარმატებით შეიქმნა კარლა რადამესის ხელმძღვანელობით, დაიწყო შემდგომი განვითარება. შერი ბირკინი, რომელიც იმ დროს დერეკ სიმონსის მეთვალყურეობის ქვეშ იყო, თავის სხეულში ატარებდა მცირე რაოდენობით G ვირუსის კვალს, ვირუსს, რომელიც მნიშვნელოვნად დასუსტებული იყო დევილ ვაქცინით. ისევე როგორც ადრე T ვერონიკას შემთხვევაში, კარლამ დაინახა პოტენციალი და მოახერხა ვირუსის სტაბილიზირება T-ნოლორთან შერწყმით და არასასურველი მახასიათებლების ჩახშობით. ამგვარად, სამი ვირუსის T-ნოლორი, G ვირუსის და T ვერონიკას კომბინაციით შეიქმნა ახალი რთული ქიმერული შტამი, რომელსაც ეწოდებოდა ქრისალიდის ვირუსი, ან მოკლედ C ვირუსი. C ვირუსი კვლავ ქმნიდა ინტელექტიან სუპერჯარისკაცებს მისი პირდაპირი ინექციის შედეგად, რასაც ეძახდნენ ჯავოს. მაგრამ G ვირუსის დამატებამ შემოიტანა ახალი თვისებები, რომლებიც მხოლოდ ვიაქტის პროცესის შემდეგ ვლინდებოდა. ვიაქტი არის ვირუსის ხელახალი გააქტიურება მასპინძელში მიყენებული დაზიანების გამო. G ვირუსის აქტივობა ძლიერად არის დამოკიდებული ვიაქტზე. როდესაც მასპინძელი იღებს დაზიანებას, C ვირუსი ხელახლა აქტიურდება, რის შედეგადაც ვითარდება G ვირუსის მუტაციები. მეგობრებო, გავაჩერებთ ხრობას ცოტა ხნით და აგიხსნით რაღაცას. მეექვსე ნაწილი ჰგავს სიუჟეტურ მოზაიკას, 4 მთავარი ხაზია, სხვადასხვა პერსონაჟით და ხედვით, რომელიც საბოლოოდ ერთ ამბად იქცევა. ამიტომ ზოგჯერ შეიძლება ერთი და იგივე მომენტი შეგხვდეთ სხვადასხვა პერსონაჟის თვალით. მე კი უბრალოდ ქრონოლოგიურად გადმოგცემ. ახლა გავაგრძელოთ. 2013 წლის ზაფხულში პრეზიდენტი ადამ ბენფორდი გეგმავს რაქუნ სიტის შესახებ სიმართლის გამჟღავნებას თოლოუქსის უნივერსიტეტში. მაგრამ სწორედ ამ დღეს ქალაქი ვირუსულ თავდასხმას განიცდის. პრეზიდენტი ინფიცირდება და ლეონ კენედის უწევს საკუთარი მეგობრის მოკლა. მასთან ერთად მყოფი აგენტი ჰელენა ჰარპერი ეუბნება, რომ პასუხები ადგილობრივ ტაძარშია. გზად აგენტები უამრავ ზომს ეჯახებიან და ლაბორატორიაში იგებენ, რომ ვირუსის უკან დერეკ სიმონსი დგას, პრეზიდენტის მრჩეველი და ფემილის წევრი. სიმონსმა მიზანმიმართულად გაავრცელა C ვირუსი, რათა სიმართლის გამჟღავნება შეეჩერებინა. ჰელენას დაჭრილი და დებორა ინფიცირებულია და მუტირებულია. მოკლაში ადა ვონგი ეხმარება. ორივე ამოვლენ მიწის ქვეშეთიდან და იგებენ, რომ ისინი სიმონსმა პრეზიდენტის მკვლელებად გამოაცხადა. ჩინეთში მიემგზავრებიან და აგენტებიც მიყვებიან. ედონიაში დაქირავებული ჯარისკაცი ჯეიკ მიულერი ინფიცირდება ვირუსით, მაგრამ მუტაცია არ ემართება. მას პოულობს შერი ბირკინი, რომელიც ახლა უკვე შტატების აგენტია. ჯეიკის სისხლით დაინტერესებულნი არიან, რადგან ის ალბერტ ვესკერის შვილია. წყვილს დევნის უსტანაკი, გონიერი ბიოიარაღი. შერი და ჯეიკი უპირისპირდებიან მტერს, გაურბიან ბრძოლებს, ვარდებიან მთებში და შემდეგ ტყვედ იყვანს ნეო ამბრელა. 2013 წელი. BSA-ის ყოფილი აგენტი კრის რედფილდი, რომელმაც ერთ-ერთ დავალებაზე ამნეზია მიიღო, ბარში ზის და ალკოჰოლს მიირთმევს. სწორედ აქ პოულობენ სხვა აგენტები, რომლებსაც ხელმძღვანელობს მისი ყოფილი ხელქვეითი პირს ნივანსი. ისინი კრის თხოვენ კვლავ ორგანიზაციაში დაბრუნებას. ამ დროს ჩინეთის ქალაქი ლანშიანი C ვირუსით ინფიცირებული არსებების ჯავოების შეტევის ქვეშაა. BSA-ის რაზმები, მათ შორის კრისი და პირსი, ქალაქში ჩამოვლენ, რათა შეტევა ჩაახშონ და ქუჩის ბრძოლებიც იწყება. მისი მთავარი მისიაა ადა ვონგის პოვნა და შეჩერება. ამ პროცესში კრისი იხსენებს თუ როგორ დაეცა მისი რაზმი ედონიაში, როდესაც ნეო ამბრელას მიერ მოწყობილი ფარული თავდასხმის დროს C ვირუსით ყველა მისი ჯარისკაცი დაინფიცირდა. ახლა პირს ნივანთან ერთად ის დაუნდობლად ანადგურებს მუტანტებს და ცდილობს ბოლომდე გამოააშკარაოს სიმართლე, რაც მისთვის პირადი ვენდეტაცაა. მათ თვითმფრინავში ლეპოტიცა ესხმის თავს. გადარჩენის შემდეგ ქალაქში ეშვებიან, რომელიც უკვე შეტევის ქვეშაა. ლეონი ხვდება შერისა და ჯეიკს. მოგვიანებით აგენტები პოულობენ დერეკ სიმონს, რომელიც უკვე ინფიცირებულია გაუმჯობესებული C ვირუსით. ის იწყებს მუტაციას და თამაშის განმავლობაში 4 სხვადასხვა ფაზას განიცდის. თავდაპირველად ის ჰუმანოიდურ მონსტრად იქცევა, შემდეგ კი ცხოველური ფორმებით ძლიერდება და ყოველი დაბრუნებით უფრო საშიში ხდება. ტყვეობიდან გაქცევის შემდეგ გმირებს კვლავ უსტანაკი გადაეღობება. ისინი მრავალჯერ დაუპირისპირდებიან ამ დაუნდობელ მტერს, საბოლოოდ კი ანადგურებენ. თუმცა სიმშვიდე მალევე მთავრდება, რადგან ჯეიკი მოულოდნელად იგებს კრის რედფილდისგან, რომ სწორედ მან მოკლა მამამისი ალბერტ ვესკერი. შურისძიების ძაფრის სრულით სავსე ჯეიკი ძლივს იკავებს თავს, რომ არ მოკლას კრისი. ახლა ჯეიკის წინაშე რთული არჩევანია, მიიღოს მამის შესახებ სიმართლე თუ დაემორჩილოს შურისძიების სურვილს. საბოლოოდ გმირები სწრაფად ტოვებენ კომპლექსს, რომელიც მათ უკან საშინელი აფეთქებით ინგრევა. კრისი და პირსი აღწევენ ნეო ამბრელას წყალქვეშა ბაზაზე, სადაც მათ უდიდესი საფრთხე ქაოსი დახვდებათ. ბიოორგანული იარაღი, რომელიც კარლა რადამესმა მსოფლიოს გასანადგურებლად შექმნა. სასტიკი ბრძოლის დროს პირსი მძიმედ დაიჭრება. თავის გადასარჩენად და ბრძოლის მოსაგებად პირსი იღებს გაუმჯობესებულ C ვირუსს და იწყებს მუტაციას. საკუთარი სხეულის და ცხოვრების ფასად პირსი ძალაუფლების უპრეცედენტო სიმაღლეს აღწევს, რის შედეგადაც ახერხებს ქაოსის საბოლოოდ განადგურებას. ბოლო წამს იგი ძალით ათავსებს კრის სამაშველო კაფსულაში. თვითონ კი უარს ამბობს გაქცევაზე და იღუპება ბაზის
ლამაზის აფეთქების შედეგად. კრისი ზედაპირზე ამოდის და BSA-ს ვერტფრენი გადაარჩენს, თუმცა გამარჯვების სიხარულს ახლო მეგობრის პირსის დაკარგვას მწვავე სევდა ჩრდილავს. ბოლო ბრძოლა მიმდინარეობს ცათამჯენის სახურავზე, სადაც სიმონსი საბოლოოდ მუტირებულია და ცდილობს გადარჩენას მიცვალებულების სხეულების შთანთქმით. ბრძოლაში ლეონს ეხმარება ადავონგი, ისინი ერთად უპირისპირდებიან მუტანტს და იყენებენ რაკეტყორს მის გასანადგურებლად. საბოლოოდ სიმონსი იღუპება. ბრძოლის შემდეგ ლეონი ადასგან ვერტფრენის და სიმონსის დანაშაულის მტკიცებულებებს იღებს, რის შედეგადაც აგენტები ტოვებენ ქალაქს და სიმართლეს ასაჯაროვებენ. ამავე დროს ადავონგი იწყებს საკუთარი სახელით ჩადენილი ტერაქტების გამოძიებას. კატასტროფამდე ერთი დღით ადრე იგი მიემართება წყალქვეშა გემზე, სადაც აღმოაჩენს, რომ მისი სახელით მოქმედებს სრულყოფილი კლონი, კარლა რადამესი, რომელიც იყო სივირუსის საშინელი ექსპერიმენტის ნაწილი. სწორედ კარლამ, როგორც ადას ორეულმა მოაწყო თავდასხმები ედონიაში, რითაც დაიწყო კატასტროფების სერია. ადა აგროვებს ინფორმაციას სიმონსისა და კარლას გეგმებზე. ორგანიზაცია Family, რომელსაც სიმონსი ხელმძღვანელობდა, მათი მიზანი შტატების ბალანსის შენარჩუნება იყო და ახლა თვითონვე აღმოჩნდა მტრობის და ქაოსის თანამონაწილე. ადა აფეთქებს სიმონსის ლაბორატორიას და მიემგზავრება ჩინეთში, რათა საბოლოოდ გაანადგუროს კარლას გეგმები. ჩინეთში ადა ჩრდილებიდან ეხმარება შერის და ჯეიკს, ანადგურებს ჯავოებს და ღრმად იკვლევს კარლას საიდუმლოებებს. პოულობს გადამწყვეტ დოკუმენტებს, საიდანაც ირკვევა, რომ ნეო ამბრელას შექმნის უკან სწორედ კარლა დგას. ამ დროს Family-ს წევრები ესვრიან კარლას, თუმცა სიკვდილის პირას მყოფი იგი უკონტროლო მუტაციას განიცდის და საშიშ მონსტრად იქცევა. საბოლოოდ ადა ანადგურებს საკუთარ ორეულს. მოგვიანებით ეხმარება ლეონს ბრძოლაში სიმონსის წინააღმდეგ. საბოლოოდ მისი დამარცხების შემდეგ კი ადა ვერტფრენსა და სიმონსის დანაშაულის დამამტკიცებელ მტკიცებულებებს უტოვებს ლეონს. მოვლენების დასრულების შემდეგ ადა იღებს ახალ საიდუმლო დავალებას უცნობი პირებისგან, რის შემდეგაც კვლავ იდუმალი ღიმილით ტოვებს ბრძოლის არენას. როდესაც დიდი ბოროტება ამბრელა კორპორაცია დაემხო, სამყარომ რაღაცნაირად ამოისუნთქა, მაგრამ ბნელი ძალა არასდროს ქრება. ის იცვლის სახეს, იცვლის სახელს და უფრო ღრმად უჩინარდება ჭრილში. ჩუმად და უხმაუროდ იქნებოდა ახალი საფრთხე, ორგანიზაცია, რომლის სახელს ვერც მთავრობის ფაილებში და ვერც ხალხის მოგონებებში შეხვდები. მათი მიზანი იყო არა სიცოცხლის მოკლა, არამედ სულის დამონება. მათი იარაღი არ არის უბრალოდ ვირუსი, ეს არის ცნობიერებაზე დარტყმა და გონების დამორჩილება. და ასე ჩუმად გაჩნდა The Connections, ჭრილოვანი ქსელი, რომელიც ბიოტერორიზმს ახალ უხილავ ფორმას ძენდა. Connections-ი შეხვდა მირანდას და შესთავაზა დახმარება, რომ ისინი დაეხმარებოდნენ მისი გარდაცვლილი ქალიშვილის მკვდრეთით აღდგენაში. პასუხად მირანდა მათ გადასცა მოლდი და ევას DNM-ის ნიმუში, რის შედეგადაც თავადაც შეუერთდა Connections-ის კვლევით გუნდს, რათა დახმარებოდა ახალი ბიოიარაღის შექმნაში მოლდის გამოყენებით. Connections-ი 2000 წელს თანამშრომლობდა HCF-თან ერთად რევოლუციური ახალი სოკოს შექმნაში. ისინი ქმნიდნენ სხვადასხვა სუბიექტების 5 ხაზს, რომლებიც გონებრივი კონტროლის უნარს ფლობდნენ. თითოეულ ხაზს მინიჭებული ჰქონდა ამბანის მიხედვით დასახელება. ადრეული ხაზები, როგორიცაა A-ტიპი, მუშაობის სერიოზულ პრობლემებს აწყდებოდნენ და არასაკმარისად ეფექტურად ითვლებოდნენ. შემდეგი ხაზები ამ უნარებს აუმჯობესებდნენ და უფრო პრაქტიკული იარაღები ხდებოდნენ. 2014 წლისთვის ყველაზე მოწინავე სერია იყო E-ტიპი. ბიოიარაღების ამ სერიებთან ერთად შეიქმნა ნეკროტოქსინიც, რომელიც თითოეული კონკრეტული ტიპის გასანადგურებლად იყო სპეციალურად დაპროექტებული. ამ ორგანიზაციის მიზანი იყო გონებრივი კონტროლის იარაღად გამოყენება და სურდა, რომ საკუთარი ბავშვის სუბიექტები გაეყიდა სხვადასხვა რეგიონების დასაპყრობად, ტრადიციული ბიოიარაღების საჭიროების გარეშე. 2014 წელს პირველი E-ტიპის E001, იგივე ეველინის შექმნის შემდეგ კონკურენტი კომპანიები და სხვა იარაღის მწარმოებლები სერიოზულად შეშფოთდნენ თავიანთი გადარჩენის შანსებით ახალ ვითარებაში, რადგან ეველინი და მისნაირი სხვა ბიოორგანული იარაღები ტრადიციულ იარაღს სრულიად გამოუსადეგარს ხდიდა. ასევე შეიქმნა D-ტიპის ნიმუშებიდან დამზადებული შრატი, რომელიც აძლევდა E-ტიპის გონებრივ კონტროლზე იმუნიტეტს და ასევე შეიქმნა სტაბილიზაციის ნაერთები, რომლებიც ეველინის გონებრივი სტაბილურობისა და ახალგაზრდობის შენარჩუნებას უზრუნველყოფდა. Connections-ი იძულებული გახდა ეველინი დაემალათ, როცა გაიგეს, რომ ორგანიზაციას მტრები გამოუჩნდა და უნდოდათ ეველინის ხელში ჩაგდება. საბოლოოდ ეს ორგანიზაციები იყო BSA და უცნობი ბიოიარაღის მწარმოებელი კომპანია. შედეგად Connections-მა ეველინი გადაიყვანა სხვა ლაბორატორიაში, რომელიც მდებარეობდა თხევადი ბუნებრივი აირის სატვირთო გემზე, ანაბელზე. ეველინზე ზედამხედველობის მიზნით გამოყენებული იყო გენომის კოდექსები, რომლებიც მისი კონტროლისა და მართვის პროცესში ეხმარებოდა აგენტებს. მია უინტერსი, ქალი, რომელიც ყველას მოსიყვარულე მეუღლე ჰგონია. მისი ისტორია იწყება 2000 წლიდან, რომელიც ტეხასში ცხოვრობდა და ჰქონდა ურთიერთობა ითან უინტერსთან. 2010 წელს მია გახდა მკვლევარი და ოპერატორი კრიმინალური სინდიკატისთვის სახელად Connections, რომელიც ქმნიდა ბიოიარაღებს. მისი საქმიანობა ითანმა არ იცოდა. მიუხედავად ამ საიდუმლოსი, მია და ითანი დაქორწინდნენ 2011 წლის 29 მაისს. ისინი გადავიდნენ
წავიდნენ კალიფორნიაში საცხოვრებლად. ქორწინებიდან რამდენიმე წლის შემდეგ მია გახდა პირველი წარმატებული E-ტიპის ბიოიარაღის ეველინის მომვლელი, ზოგისთვის ძიძა. მის კოლეგასთან ერთად ალან დრონისთან მიას დაევალა ეველინის ტრანსპორტირება სატვირთო გემ ანაბელზე, რომელიც უნდა გადაიყვანათ იგი ცენტრალურ ამერიკაში არსებულ ობიექტზე. გზაში მია უგზავნის ითანს თბილ ვიდეო მესიჯს, რომელშიც ეუბნება, რომ ძალიან ენატრება და მოუთმენლად ელის თავისი ძიძობის სამუშაოს დასრულებას. კრის რედფილდი, BSA-ის აგენტი, უერთდება მექსიკის არმიის ოპერაციას კერეტაროში, სადაც გლენ არიასი ბიოიარაღით მოვაჭრე და ტერორისტი იმყოფება. მათი მიზანია მძევლების აგენტი ქეთი უაითისა და მისი შვილის ზაკის გადარჩენა. რაზმი არიასის სასახლეს უახლოვდება, მაგრამ ოპერაცია კატასტროფით მთავრდება. ერთ-ერთ ჯგუფს ზომბად ქცეული ზაკი ესხმის თავს. კრისი იძულებულია ფანჯრიდან გადახდომით გადარჩეს. საბოლოოდ მას არიასი პირისპირ ხვდება, ესვრის და ეუბნება, რომ მის ახალ ვირუსს შეუძლია განსაზღვროს, ვინ მოკვდეს და ვინ არა. შენობიდან გასვლისას არიასი და მისი მცველები ზომბებს შორის გადიან. მათ შორისაა ინფიცირებული ქეთი. კრის ვერტფრენი გადაარჩენს, თუმცა ცეცხლის დროს ქეთი იღუპება. ფლეშბექით ვიღებთ, რომ არიასის ცოლი სარა საქორწინო წვეულებაზე დაიღუპა დრონებით თავდასხმის დროს. ეს ტრაგედია ხდება მისი ტერორის მოტივაცია. აწმყოში არიასი ნიუ-იორკში იმყოფება და ახალ გეგმას აწყობს. ამ მოვლენებიდან 4 თვე გავიდა. ჩიკაგოში დოქტორი რებეკა ჩემბერსი ვაქცინის შექმნაზე მუშაობს, რადგან ვირუსი უკვე ამერიკაში ფართოდ ვრცელდება. ხელისუფლება თავს იკავებს რეაგირებაზე. რებეკა და მისი ასისტენტი აარონი 252 ექსპერიმენტის შემდეგ ვაქცინას ამზადებენ. მალე ლაბორატორიაში მარია არიასის მცველი შეიჭრება, გაავრცელებს ვირუსს და აარონს კლავს. პერსონალი ზომბებად იქცევა. რებეკა ძლივ შედის ვაქცინის ოთახში და ინექციით საკუთარ ინფიცირებას აჩერებს. მალე ჩნდება კრისი თავისი რაზმით და რებეკას გადაარჩენს. სასტუმროში რებეკა აცნობიერებს, რომ არიასი თავისი ვირუსის ახალ შტამზე გადავიდა. კრისი ეჭვობს, რომ ვაქცინა მალე არაეფექტური გახდება. ისინი მიემგზავრებიან ლეონ კენედის მოსაძებნად, რომელიც დეპრესიაშია ვაშინგტონში დაკარგული რაზმის გამო. ლეონი დახმარებაზე უარს ამბობს, მთავრობის ქმედებები აბოროტებს. რებეკა ახსენებს, რომ ვირუსი უკვე ფართოდ გავრცელებულია, თუმცა ჯერ უძრავია. საჭიროა ტრიგერი, რომ მასობრივი მუტაცია დაიწყოს. ამ საუბრის დროს მათ არიასი უთვალთვალებს და რებეკას გადაცებას ბრძანებს. რესტორანში ლეონს ხვდება ძველი ნაცნობი პატრიციო, რომელიც მისგან მოითხოვს დახმარებას. იარაღით მოვაჭრეებმა მისი ცოლი და ქალიშვილი მძევლად დაიყვანეს. სანაცვლოდ ის აწვის ინფორმაციას არიასზე, თუმცა მალევე ადგილზე გატლინგით შეიარაღებული მტრები თავს ესხმიან რესტორანს და პატრიციო კვდება. კრისი ხვდება, რომ ეს ყველაფერი რებეკას გატაცების გადასაფარებლად მოეწყო. რებეკა გონსმოდი საქორწინო კაპით ოთახში, სადაც გარშემო კუბოებია და ეკრანზე ტყის ხედები ჩანს. არიასი მას თავაზობს ქორწინებას და სარას ჩანაცვლებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ვირუსით ინფიცირებას პირდება. რებეკა უარს ამბობს და არიასი ადასტურებს მის კვლევას. ეს ვირუსი შერწყმულია TG ვირუსებზე და ლას პლაგასზე, რომელსაც 3 შტამი აქვს. ფარული, გავრცელებულია სასმელ წყალში. ტრიგერი, აეროზოლური ფორმა, რომელიც მუტაციას იწყებს. ვაქცინის შტამი, აჩერებს გარდაქმნას. კრისი და ლეონი მის ლეპტოპს სწავლობენ და იგებენ, რომ აგვაჯი ბრენდის წყალი ნიუ-იორკში ვირუსით უკვე დაბინძურებულია. როცა პოპულარობა მიაღწევს პიკს, ტრიგერის საშუალებით დაიწყება მასობრივი ეპიდემია. პარალელურად არია სურს ვაქცინით ინფიცირებულების კონტროლი, რათა ბიოჯარი შექმნას. შეტევა იწყება. სატვირთოები ქალაქში ავრცელებენ ვირუსს. მოსახლეობა გარდაიქმნება. BSA-ის რაზმი ორ ჯგუფად იყოფა და იწყებს წყლის მანქანების განადგურებას. დემიანი ზომბი ძაღლებთან შეტაკებისას იღუპება. კრისი მიაგნებს არიას და ცდილობს რებეკას გადარჩენას. გაქცევისას ავად ხდება. კრისსა და არიას შორის შეტაკების შემდეგ არიასი ცათამბჯენიდან ვარდება. მძიმედ დაშავებულია, მაგრამ ცოცხალია. დიეგო პოულობს და არიასი ბრძანებას აძლევს მოიხსნას ვირუსის დამცავი მექანიზმები. მათი სხეულები ერთიანდებიან და იქმნება ტირანტის მაგვარი უზარმაზარი არსება, რომელიც მძიმედ მოძრაობს და არიასი ჯერ კიდევ ინარჩუნებს ცნობიერებას. კრისი უტევს ტირანტს, მაგრამ არაფერი გამოსდის. ზუსტად ამ დროს ლეონი მოტოციკლით შემოიჭრება შენობაში და მაქსიმალური სიჩქარით ეჯახება არსებას. სწორედ ამ მომენტში მოდის დახმარება და ვერტფრენი და ნადია პლაზმურ იარაღს ესვრის, რის შედეგადაც ტირანტს მხარი უზიანდება. ლეონი მოტოციკლს ესვრის და აფეთქებს. კრისი იპოვის შანსს და გულში ყუმბარფორს ჩააჭედებს. წამებში არიასი ყვირილით იშლება და მონსტრი ნადგურდება. რებეკა გადარჩება, ვაქცინის შტამი მასზე იმოქმედებს. გუნდი ვერტფრენი ტოვებს შენობას იმ იმედით, რომ ფარულ შტამს ფართოდ გაავრცელებენ და ეპიდემიას შეაჩერებენ. ამდენი დაძაბულობის შემდეგ მარია დაავიწყდათ, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალია.
გემი ქარიშხლის ზონაში მოყვება, ეველინი გახდება არასტაბილური. თავს ესხმის ალანს და აინფიცირებს ეკიპაჟის წევრებს, რომლებიც გარდაიქმნებიან მოლდებად. მია შეიარაღებულია, იწყებს ეველინის ძებნას გემზე. ამ დროს ხვდება, რომ ეველინს მასე ემოციური მიჯაჭვულობა აქვს განვითარებული და დედას ეძახის. მია ცოტა ხნით ხვდება ალანს, მაგრამ მალე კვდება. შემდეგ თავად მია ინფიცირდება სოკოსებრი ინფექციით. ცდილობს ითანს კიდევ ერთი ვიდეო მესიჯი გაუგზავნოს, სადაც თხოვს მას დაივიწყოს მათი ურთიერთობა და ბედნიერად გააგრძელოს ცხოვრება. მია გემიდან ზღვაში ვარდება, როცა ტანკერი დაშლას იწყებს. ტანკერის ნამსხვრევები გამოირიყება ლუიზიანას ჭაობებში, სადაც ჯეკ ბეიკერი პოულობს მიას და მიიყვანს მამულში, რომელსაც დროებით ზოი ბეიკერის ტრეილერში ათავსებენ. მია წერს პანიკურ წერილს, რომელშიც მადლობას უხდის ბეიკერებს თავიანთი სიკეთისთვის. ამასთანავე აფრთხილებს მათ ეველინთან მიახლოების საშიშროებაზე და შესაძლო მძიმე შედეგებზე. სამწუხაროდ ჯეკი არ კითხულობს დაუმთავრებელ წერილს. 10 ოქტომბერი 2014 წელი. ლუიზიანას შტატს ძლიერი ქარიშხალი ატყდება თავს. სატელევიზიო სიახლეები იუწყებიან ანაბელზე მომხდარი კატასტროფის, დათბორილი ტერიტორიების და გადარჩენილთა ძებნის შესახებ. ზოი ბეიკერი ტელევიზორს უყურებს, როცა ოჯახში ჯეკი ბრუნდება. თან ახლავს უცხო გოგონა, ეველინი, რომელიც მარტო იპოვა. მარგარეტი ამბობს, რომ მია, ქალი, რომელიც ცოტა ხნის წინ გადაარჩინეს, ეხლა ისვენებს. ჯეკი სთავაზობს, რომ ორივე რამდენიმე დღით მათთან დარჩეს, სანამ ქალაქში გადაიყვანენ. მარგარეტი ფიქრობს, რომ ეველინი ნავთობშია დასრული და სთხოვს ზოის სარეცხი ოთახიდან სუფთა ტანსაცმელი მოუტანოს. გადაწყვეტენ, რომ ეველინი ლუკასის ოთახში უნდა დააწვინონ. ლუკასი უკმაყოფილოა, მაგრამ ჯეკი ამშვიდებს. ამბობს, რომ ის უკვე გაიზარდა და სახლი სასტუმროდაც რომ ექციათ, პრობლემა არ იქნებოდა. ზოი ტანსაცმლით ხელში მიდის ეველინის ოთახისკენ, მაგრამ გოგონა მოულოდნელად ფხიზლდება და უცნაურად ამბობს: ახლა ისინი ჩემები არიან. მეხის დაცემისას სახლში შუქი ქრება. ეველინი უჩინარდება, ზოი ეძებს და პოულობს უგონოდ მყოფ ლუკას. შემდეგ ისმის მარგარეტის ბუტბუტი აბაზანიდან. ზოი უახლოვდება და დედამის, რომელსაც აშკარად რაღაც ჩასახლებულია გონებაში, ეუბნება: მაჩვენე საჩუქარი, რომელიც ეველინმა მომცა. შემდეგ ზოის ეცემა და პირიდან მწერების ნაკადს გამოუშვებს. ჯეკი ჩდება და ზოის გადაარჩენს, ეტყვის ავტოფარეხიდან თოკი მოიტანოს. აბაზანაში მყოფი მარგარეტი ბოდავს. ეველინი ახლა ჩვენი ნაწილია. როცა ზოი თოკით ბრუნდება, პოულობს ჯეკს, რომელიც აბაზანაში ცდილობს მარგარეტის ჩაძირვას, მაგრამ თავადაც აღარ არის სრულჭკუაზე. ჯეკი დანას მუცელში იმპულსურად ირთვამს. ის ცდილობს დაამტკიცოს ეველინისთვის ერთგულება და სიყვარული. ზოი სახლს უვლის და ცდილობს გაქცევას. ჯეკი ლუკას მიათრევს, სურს მასაც გადასცეს ეველინის საჩუქარი. მისაღებში მარგარეტი ზოის აკავებს. მისი ხმა, გამოხედვა და ქცევები გამუდმებულ შიდა ბრძოლას ასახავს. კუთხეში მომწყვლეული დედა ბოდიშს უხდის შვილს. არ ვიცი რა მემართება, მისი ხმა მესმის თავში. მარგარეტი მანქანის გასაღებს აძლევს ზოის და სთხოვს, რომ გაიქცეს. მიას წერილს პოულობს, სადაც მადლიერებაა გამოხატული გადარჩენისთვის. წერილში აფრთხილებს ეველინზე და ახსენებს შრატის არსებობას და სავარაუდო განკურნებას. ამ დროს ზოის უკან ეველინი ჩდება და დას უწოდებს. მეორე დილას ზოი იღვიძებს სადილის მაგიდასთან. ყველაფერი თითქოს ჩვეულებრივია. ჯეკი საუბრობს ქარიშხლის გამო მიყენებულ ზიანზე და გეგმავს სახლში რემონტს. ზოი ცდილობს ირწმუნოს, რომ წინა ღამე მხოლოდ კოშმარი იყო, მაგრამ რეალობა მალევე იცვლება. ზოის მხედველობა იბინდება და მის თვალწინ ეველინი ჩდება. ის ხმის ჩახლეჩვით, მაგრამ ბავშვური ღიმილით ეუბნება: გამარჯობა დაო. Raccoon City-ის განადგურების დღეებში Umbrella კერძო სამხედრო კომპანიას ქირაობს VIP პირების ევაკუაციისთვის. ივნით 6-ის რაზმი ქალაქში იგზავნება. დაძაბულ სიტუაციაში ჯარისკაცები უბრალო ხალხს აკავებენ, მაგრამ აღალჩინოსნები თავისუფლად გადიან. ოპერაცია სისხლიანი ფინალით სრულდება. ზომბების თავდასხმის შემდეგ მხოლოდ 2 გადარჩენილი რჩება, JJ და დილანი. შტაბი მათ ეუბნება, რომ ევაკუაციას მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიღებენ, თუ ინფიცირებულ მეგობრებს თავად მოკლავენ. დილანი წინააღმდეგია, JJ მტკიცე. ჩხუბს მოყვება გადამწყვეტი შეტევა. ჯგუფის უმრავლესობა იღუპება. ეს ტრამვა დილანს სამუდამოდ აღებეჭდება გონებაში. 2015 წელი სან-ფრანცისკოში აგენტები ლეონ კენედი და ინგრიდ ჰანიგანი ეძებენ დოქტორ ანტონიო ტეილორს, რომელსაც სახელმწიფო საიდუმლოებების გაყიდვა ედება ბრალად. ტეილორს უცნობი დაჯგუფება იტაცებს. დევნისას ლეონი უპირისპირდება მოტოციკლზე ამხედრებულ ქალს. ეს მარია გომესია, რომელიც მალევე გატაცებულთა ფურგონს უერთდება. მიუხედავად ამ ყველაფრისა, სანაპიროზე ადგილობრივი მაცხოვრებელი ვეშაპს პოულობს. ორკას ხეულზე აღმოჩენილი ტერასეივის ჩიპი და ნაკბენის სიგანე ბიოორგანულ იარაღზე მიანიშნებს. კლერ რედფილდი იღებს დნმ-ის ნიმუშებს და ბრუნდება ლაბორატორიაში. ამავე დროს ქალაქში უცნობი ინფექცია ვრცელდება. მსხვერპლთა სხეულებზე კანიბალიზმი, ნაკბენები და ნემსის კვალია. გამოძიებას იწყებს ჯილ ველენტაინი, რომელიც მარტო შედის სახლში და მსხვერპლს პოულობს. მოულოდნელად თავს ესხმის გარდაცვლილის ქმარი. კრის რედფილდის და სუოტის რაზმის ჩარევით გადაარჩენენ ჯილს, თუმცა მკაცრად უწუნებენ მისი ქმედებების რისკიანობას. კრის
კრისი ესაუბრება რებეკა ჩემბერს, რომელიც ამბობს, რომ ეს ყველაფერი არის ახალი დახვეწილი T-ვირუსის შტამი. ინფექცია არ ვრცელდება ჰაერიდან ერწყმით, მხოლოდ ინექციით. ჯილზე დაკვირვებით რებეკა აღნიშნავს. მას სუფთა სინდისის სურვილი აწუხებს კიჯუჯუს ოპერაციისგან მოყოლებული. ალკატრასის კუნძულზე დილანი და მარია ტესტავენ ბიოიარაღის ახალ სახეობებს. ტეილორის ტექნოლოგიით შექმნილი ლიკერების ამფიბიური ვერსიები მზადაა მასობრივი წარმოებისთვის. კრისი, ჯილი, კლერი და რებეკა იკრიბებიან BSA-ის ლაბორატორიაში. აღმოჩნდება, რომ ორკა ზომბები და მკვლელობები ერთი წყაროდან მოდის. ალკატრასის ქვეშ არსებული საიდუმლო ლაბორატორიიდან. დილანი აწყობს შეტევას. დრონები ტურისტებს ნემსებს ესვრიან და ინფექცია ვრცელდება. ინფლუენსერი ზაკი ინფიცირდება, აფიქსირებს კადრებს და თავადაც ზომბად იქცევა. კლერი უყრის ხალხს თავშესაფარს ასადილოში, მაგრამ ინფიცირება იქაც არის. კრისი და ჯილი ციხის მიმართულებით იბრძვიან. ჯილი ჩავარდება ხვრელში და აღმოჩნდება კანალიზაციაში. იქ უერთდება ლეონს, რომელიც ახლახან დაინიშნა ამავე საქმეზე. თავს ესხმიან ლიკერები, ახალი წყლისადმი მდგრადი ვერსიები და აფეთქები ძლივს აღწევენ თავს. ლეონი ამტრევს კედელს და საიდუმლო გვირაბს პოულობს. იმავდროულად დაძმა ნემსით ინფიცირდებიან და უგონოდ ეცემიან. მარია ტონი დევის კუთხეში იმწვდევს. აღმოჩნდება, რომ ის არის ნამდვილი დოქტორი ტეილორი. რებეკა იგებს, რომ ლეონის საქმეშია და გადაწყვეტს თავად გაემართოს კუნძულზე ვაქცინით შეიარაღებული. ჯილი და ლეონი დრონების გეგმებს პოულობენ. ყველა ერთად იკრიბება ერთ ადგილას და დილანი ამხელს გეგმას. გააკონტროლოს არიასის ქსელი, შური იძიოს რაკუნსითის და საკუთარი მეგობრის JJ-ის დაღუპვის გამო. მარიას უნდა შურისძიება მამის გლენ არიასის გამო. დილით დილანი ტეილორს ესვრის. კლერს გადასცემს ინფორმაციას, რომელიც მის კომპიუტერში წვდომის საშუალებას იძლევა. ამასობაში ვაქცინით შეიარაღებული რებეკა და მისი ჯგუფი თავს ესხმიან ობიექტს, მაგრამ მეგალოდონი ანადგურებს სამაშველო რაზმს. მხოლოდ რებეკა გადარჩება. დილანი თავს დააინფიცირებს, ერთიანდება მეგალოდონთან და მონსტრად გარდაიქმნება. ხუთივე ერთიანდებიან ფინალური ბრძოლისთვის. რაკეტყორცნი ვერ აჩერებს მონსტრს. ლეონი კლერსა და რებეკას კომპიუტერისკენ უშვებს. წვდომის მიღების შემდეგ რებეკა დრონებს გადააპროგრამებს და დილანისკენ მიმართავს ვაქცინის გადაჭარბებულ დოზას. მონსტრი სუსტდება. რებეკას გადაპროგრამებული დრონები ერთმანეთის მიყოლებით შეაღწევენ დილანის სხეულში და შეაშხურებენ ვაქცინის დიდ დოზას. გიგანტური არსება იწყებს სტრუქტურულ დაშლას. კანის კდება, ქსოვილები იშლება და ტირანტი ღრიალებს. ჯილი აყენებს ბოლო დარტყმას. ნაღმებით სავსე ჩანთას მის პირში დენის და სწრაფად მიცურავს მოშორებით. მომენტალურად ხდება აფეთქება, რომელიც კვამს შეახოს მონსტრის სხეულს და ბოლოს დილანი სამუდამოდ ჩუმდება. კრისი, ლეონი, ჯილი, კლერი და რებეკა ყოველი მათგანი დაღლილია, მაგრამ ცოცხალი. ისინი ერთმანეთს შეხვდნენ. ყველა ხედავს ერთმანეთის თვალებში, რომ ბრძოლა დასრულდა. ისმის ვერტფრენის ხმა, ნელი ნაბიჯებით მიუყვებიან გზას. თუმცა ცაზე ვერტფრენის ჭდილს მიღმა ჯერ კიდევ უცნობია შემდეგი საფრთხე საიდან მოვა. 2017 წლის 1 ივნისი, საღამოს 11:23 წუთი. გადაცემა სევერ გეითორსის ჯგუფი იწყებს გადაღებას მოჩვენებით სავსე სახლზე. ისინი გადაწყვეტენ შევიდნენ სახლში და გამოიკვლიონ. დახეტიალობენ შენობაში, ამ დროს კი ანდრე და პიტი საუბრობენ სახლის ისტორიაზე. როგორც ირკვევა, სახლი უკვე 3 წელია მიტოვებულია და ეკუთვნოდა ჩუმ უცნაურ ოჯახს ბეიკერებს, რომელიც აღწერილია როგორც დაძაბული პრობლემური ბავშვი. მალე ანდრე იკარგება, პიტი და კლენსი ამჩნევენ მის გაუჩინარებას და იწყებენ ძებნას. ბევრი ხეტიალის შემდეგ პოულობენ საიდუმლო გასასვლელს ბუხარში. აქაა კიბე, რომელიც მიწისქვეშა სივრცეში ჩადის. პიტი აგზავნის კლენსის ქვემოთ და ეუბნება, აიღე კარგი კადრი, როგორ ჩამოდივარ გმირულად. ჩასვლის მერე ხედავს ანდრეს, რომელიც კედლისკენ სახით დგას, მაგრამ მკვდარია. ამ დროს სიბნელიდან გამოდის უცნობი კაცი და მიემართება კლენსისკენ. სანამ კადრი წყდება, ისმის ყვირილი. ეს აღარ არის მხოლოდ აგენტების და ბიოიარაღების ისტორია. ახლა ეს არის ჩვეულებრივი კაცის ამბავი, რომელიც სიყვარულის გამო მზად არის ყველაფერზე წავიდეს. მისი სახელია ითან ვინტერსი და მისი კოშმარი ახლა იწყება. ინფორმაციის სიმცირის გამო მოკლედ რომ გითხრათ, ის დაიბადა დაახლოებით 1984 წელს. პროფესიით იყო სისტემური ინჟინერი. დაქორწინდა მიაზე და ყავთ ქალიშვილი როუზი. ითანი ფიქრობდა, რომ მია მუშაობდა მაღალ თანამდებობაზე სავაჭრო კომპანიაში. ის ჩვეულებრივი ადამიანი იყო, რომელიც ბიოტერორის კოშმარში აღმოჩნდა, როცა ცდილობდა გადაერჩინა თავისი ცოლი მია. იბრძვის ბეიკერების ოჯახის წინააღმდეგ და აჩერებს ეველინს. 2017 წელი. ითან ვინტერსი მიემგზავრება ლუიზიანაში სოფელ დალვიში. მას შემდეგ რაც იღებს საიდუმლო ვიდეო მესიჯს ცოლისგან, რომელიც 3 წელია უგზო-უკლოდაა დაკარგული. მისი ძიება მიხავს თითქოს მიტოვებულ ბეიკერების სახლისკენ, სადაც მალე აღმოაჩენს მიმოფანტულ სიგიშეს. სარდაფში პოულობს მიას, თუმცა ის უცნაურად იქცევა და მალევე გადაიქცევა აგრესიულ არსებად, რომელიც ზებუნებრივ ძალას იძენს და თავს ესხმის ითანს. მია დროებით განეიტრალებულია. ითანი იღებს ზარს უცნობი ქალისგან სახელად ზოი, რომელიც დახმარებას თავაზობს.
მალევე ითანს ისევ თავსესხმის შეპყრობილი მია და მეორე შეტაკების შემდეგ ითანი გონებას კარგავს ჯეკ ბეიკერისგან. იღვიძებს სადილის დროს ბეიკერების ოჯახის გარემოცვაში ჯეკი, მისი ცოლი მარგარეტი, ვაჟი ლუკასი და გაურკვეველი ქალი ედლით. გარემო აშკარად დაავადებულია და ბეიკერები ქარიზმატული სიგიჟით ავლენენ გაუმართლებელ აგრესიას. ოჯახი ტოვებს ოთახს და ითანს გაქცევის საშუალება ეძლევა. თავდაპირველ ბრძოლებში ითანი არაერთხელ ეჯახება ჯეკს, რომელსაც აქვს რეგენერაციის არაბუნებრივი უნარი. თავი ტყვიას უძლებს, კიდურების ამპუტაციასაც კი კურნავს. ზოი განმარტავს, რომ ისინი არიან ინფიცირებულნი უცნობი ბიოლოგიური ვირუსით. შესაძლებელია შატის დამზადება, რომელიც ინფექციას შეაჩერებს. შატის ინგრედიენტების მოსაპოვებლად ითანი მიემართება ძველ სახლში, სადაც ხვდება მუტირებულ მარგარეტს და ბრძოლაში ბოლოს უღებს. თუმცა მანამდე იწყება ილუზიები. პატარა გოგონა ეველინი მუდმივად ჩდება. ლუკასი იტაცებს ზოისა და მიას. ითანი მიყავს მახეებით სავსე სივრცეში, მაგრამ საბოლოოდ ახერხებს მათ პოვნას. ერთს იყენებს მუტირებული ჯეკის წინააღმდეგ, ხოლო მეორეთი უნდა აერჩიოს ვის გადაარჩენ, ზოის თუ მიას. თუ ითანი აარჩევს ზოის, მია გულგატეხილი რჩება. ზოისთან ერთად ტოვებს სახლს, თუმცა ეველინი კლავს ზოის და ნავი ნადგურდება. თუ ითანი აარჩევს მიას, ზოი მშვიდად ემშვიდობება ორივეს. მალე ნავს უცნობი მონსტრი ესხმის თავს და ისინი შორდებიან. მია მარტო იღვიძებს ჩაძირული ტანკერის ნანგრევებში და იძულებულია მოძებნოს ითანი. თანდათან ახსენდება ყველაფერი. ის იყო დაქირავებული, რომელიც იცავდა ბიოიარაღ ეველინს. დიდი ხნის ძიძობის შემდეგ ეველინმა მიას მიმართ დედობრივი სიყვარული გაიჩინა და დედას ეძახის. მია პოულობს ითანს და აძლევს ეველინის გენეტიკურ ნიმუშს. სიტუაციიდან გამომდინარე შესაძლოა მია კვლავ ჩაითრიოს ეველინმა კონტროლში და საბოლოოდ ითანს მოუწევს მისი მოკლა ან გადარჩენა. იმის მიხედვით ვის მისცა ვაქცინა წარსულში. ითანი ლაბორატორიაში მიემართება, რომელიც დაფარულია მარილის მაღაროში. აქ იგებს, რომ ეველინი არის ის ერიის ბიოორგანული იარაღი, რომლის მიზანია გონებრივი კონტროლი და ოჯახის შექმნა. მას შეუძლია ინფიცირება, მუტაციის, რეგენერაციის და ფსიქოზის გამოწვევა. ითანი ამზადებს ნეკროტოქსინს და აიგნორებს ჰალუცინაციებით სავსე გზას. ბოლოს ეველინს უკეთებს ტოქსინს, რაც იწვევს მის მასიურ მუტაციას. ეველინი გარდაიქმნება გიგანტურ ბიომონსტრად. ბრძოლაში ერთვება სამხედრო დანაყოფით, რომლის დახმარებითაც ითანი საბოლოოდ ანადგურებს მას. დასასრული ორი ვერსიით სრულდება. თუ მია გადარჩა, ის ითანთან ერთად გარბის ვერტფრენდს, რომელსაც მართავს კრის რედფილდი. თუ მია ვერ გადარჩა, ითანი მარტო ტოვებს ადგილს და ნახულობს ვიდეოს, რომელიც მიამ დაუტოვა. ეველინის განადგურებიდან რამდენიმე საათში ლუკას ბეიკერის დასაჭერად გაგზავნილი აგენტები უგზო-უკლოდ ქრებიან დურვის ქვეშა მღვიმეებში. მათ მოსაძებნად სპეცოპერაციაზე მიდის კრის რედფილდი, რომელიც ამჯერად მუშაობს ამბრელას განახლებულ ბიოტერორიზმის წინააღმდეგ მებრძოლ ორგანიზაციაში, BSA-ის პარტნიორობის ფარგლებში. კრისი იკვლევს მღვიმეების ლაბირინთს, რომელიც ლუკას ბეიკერის მახეებითაა სავსე. ერთ-ერთი დაკარგული აგენტი ჯერ კიდევ ცოცხალია, მაგრამ ლუკასი მასყელზე მიმაგრებული ბომბიანი ყელსაბამით კლავს. მომდევნო შეტაკებისას ლუკასი თავად უმაგრებს კრის ბომბს და ემუქრება, რომ ააფეთქებს თუ უკან არ დაიხევს. მიუხედავად საფრთხისა, კრისი აგრძელებს გზას, პოულობს გალიის გასაღებს, სადაც კიდევ ერთი აგენტი იმყოფება ტყვეობაში. მაგრამ ესეც ლუკასის მახია და მეორეც იღუპება, შემდეგ მესამეც. ლუკასი უკვე მანიაკალურ სიამოვნებას იღებს ამ ყველაფრით. კრის ულტიმატუმს უყენებს, ან უკან დაიხევს, ან მომდევნო იქნება და ბომბის ტაიმეს რთავს. გამოსავლის ძიებისას კრისი პოულობს სუპერ გაციების სითხეს, თხევად აზოტს და მისი დახმარებით დროულად აჩერებს დეტონაციას. მათ შორის კოშმარული ჭიდილი გრძელდება. კრისი აღწევს ლაბორატორიის განყოფილებამდე, სადაც ლუკასი აგზავნის ახალ ძლიერ ბიოიარაღს. მძიმე შეტაკების შემდეგ კრისი ძლივს გადაურჩება, მაგრამ ლუკასი რთავს თვითგანადგურების რეჟიმს და გარბის მთავარ სერვერულ ოთახში. ლაბორატორიაში აღმოჩნდება, რომ ლუკასი მუშაობდა The Connection-ზე, არიასის სინდიკატის მსგავს ტერორისტულ დაჯგუფებაზე და მონაცემებს აგზავნიდა კონკურენტ ბიოტერორისტულ ქსელებში. კრისი ასწრებს და ესვრის თავში, მაგრამ ლუკასის სხეული იწყებს არაკონტროლირებად მუტაციას. მისი რეგენერაცია ნორმას აჭარბებს. მუტირებული ბეიკერი მონსტრად გადაიქცევა ოჯახის სტილში, მაგრამ უფრო ტექნოლოგიური და ველური ფორმით. კრისი მძიმე ბრძოლაში ამარცხებს, საბოლოოდ ანადგურებს მონაცემთა გადაცემის კავშირს და წყვეტს კიდევ ერთი ბიოტერორისტული ქსელის გაფართოებას. ოპერაციის დასრულების შემდეგ კრისი ბრუნდება ზედაპირზე, სადაც თავის რადიო კოორდინატორს აძლევს ანგარიშს, მაგრამ ყველაფერი ჯერ არ დამთავრებულა. ატყობინებენ, რომ დარჩენილია კიდევ ერთი დავალება. სიუჟეტი იწყება იმ მომენტიდან, როცა ითანი შრაც მიას აძლევს და ზოის ტოვებს. ის დაპირდა დახმარებას, მაგრამ ზოი უარს ამბობს ვინტერსის დახმარებაზე, გულგატეხილი და მარტოა დარჩენილი. თავის დაღწევის მცდელობისას ზოი სახლს ტოვებს, მაგრამ ინფექცია სწრაფად პროგრესირებს. მისი სხეული კალციფიცირდება და სრულად პარალიზდება. რამდენიმე კვირის შემდეგ ზოის ადგილმდებარეობას პოულობს ამბრელას აგენტები. სანამ ის ვინაობას დაადგენენ, იქვე გამოჩნდება ჯო ბეიკერი, ჯეკის უფროსი ძმა და ოჯახის უკანასკნელი გადარჩენილი წევრი. ჯო გაბრაზებულია, ვერ უგებს
იცოდებს რა სჭირს გოგონას და რატომ მუტირებს. ამბრელას აგენტი უხსნის, რომ ეს ტერიტორია ბიოლოგიური იარაღითაა დაბინძურებული და შრატია საჭირო. თუმცა ერთადერთი დოზა სხვა აგენტს ჰქონდა, რომელიც დაიკარგა. ჯო დაუფიქრებლად მიდის მის საძებნელად. მეორე აგენტი მკვდარია, მაგრამ შრატი გადარჩენილია. ჯო აბრუნებს ზოის ქოხში და უკეთებს შრატს, თუმცა ინფექცია მხოლოდ ნაწილობრივ იხევს უკან. გოგონა ისევ უგონოდაა, სჭირდება მეორე დოზაც. უცბად თავს ესხმის უცნობი, ცხოველურად აგრესიული ურჩხული. კლავს აგენტს და წვავს ქოხს. ჯო ზოისთან ერთად ნავით გარბის და მიემართება იმავე მეთევზეთა ბანაკისკენ, სადაც ოდესღაც ითანმა მუტირებული ჯეკი დაამარცხა. ბანაკში ძველ ამბრელას ბაზას პოულობს. თავს ესხმის იგივე მონსტრი და ამჯერად ზოის იტაცებს. ჯო იწყებს დევნას და მიყვება ურჩხულს ეკლესიის ნანგრევებამდე. იქ საშინელ სიმართლეს იგებს. მის წინ მდგარი ურჩხული ჯეკ ბეიკერია. მისი ძმა, რომელმაც კვლავ მოახერხა მუტაციის ფორმით დაბრუნება. მძიმე ბრძოლისას ჯო მარცხდება და გონებას კარგავს. ჯეკი კუბოში ათავსებს და მდინარეში აგდებს. გონზე მოსვლის შემდეგ ჯო უკან ბრუნდება. ბეიკერების მამულთან იგი პოულობს მექანიკურ საბრძოლო ხელის პროტეზს EMG 78 Ace და აღჭურვილი ბრუნდება, სადაც ჯეკმა უკვე ნახევარი ბანაკი ამოხოცა. სასტიკ ფინალურ ბრძოლაში ძმები უპირისპირდებიან ერთმანეთს. ჯო ამარცხებს მუტირებულ ჯეკს და ზოის უკეთებს მეორე და საბოლოო შრატს. სწორედ ამ დროს სახლში ჩდებიან ამბრელას და BSA-ის აგენტები კრის რედფილდის ხელმძღვანელობით. ზოი გადარჩენილია, ბეიკერის კოშმარი კი დასრულებული. იგი იღვიძებს სრულიად მარტობნელ და ცივ სასახლეში, სახელიც კი არ ახსოვს. მხოლოდ ის იცის, რომ ეს ადგილი სავსეა სიკვდილით და ერთადერთი შანსი გაქცევაა. კვლევისას გოგონა პოულობს წერილებს, რომლებიც მიანიშნებს, რომ სასახლეში მრავალი მოახლე დაიკარგა უცნაურ ვითარებაში. მალევე იგებს ალცინა დიმიტრასკუს შესახებ, გიგანტური ქალი არისტოკრატული ჩაცმულობით, რომელიც თავის სამ ვამპირ ქალიშვილთან ერთად მართავს სასახლეს. თავად აწარმოებს ღვინოს სახელად სანგვის ვირჯინის, ქალწულის სისხლი. ჩანაწერები მიუთითებენ, რომ ეს ღვინო შესაძლოა ნამდვილად ადამიანთა სისხლით მზადდება. სათავსოში გადანაცვლებისას მას კასანდრა დიმიტრასკუ უთვალთვალებს. გოგონა ცდილობს მთავარი დარბაზიდან გასვლას. ურთულდება გზა თავსატეხებით და ნელ-ნელა უახლოვდება ეზოს კარს, მაგრამ როგორც კი გასაღებით კარს აღებს, იქ დგას თავად ალცინა დიმიტრასკუ. ღიმილით ეუბნება, როგორც იქნა შეხვდით საყვარელო. შემდეგ კი მისკენ ისვრის ბასრ, წაგზელებულ კლანჭებს. რამდენიმე წლის შემდეგ ბეიკერების მამულში მომხდარი კოშმარული მოვლენების შემდეგ ითან ვინტერსი ცდილობს მშვიდ ცხოვრებას მიასთან და მათ ახალშობილ ქალიშვილთან როუზთან ერთად. ისინი ცხოვრობენ მყუდრო სახლში, თუმცა იდილია მალევე ინგრევა. ერთღამე სახლში ითიშება სინათლე. შემდეგ კი მიას კრის რედფილდი ჩაცხრილავს და ითან საკუთარ შვილთან ერთად მოიტაცებენ. მათი მანქანა ავარიაში ხვდება. ითანი გონს მოდის თოვლიან ტყეში მარტო. ირგვლივ მხოლოდ გვამებია. დაბნეული იწყებს გზის ძებნას, რაც მიიყვანს პატარა სოფელში. სოფელი მისთვის უცხოა. უკიდურესი სიღატაკი, მიტოვებული სახლები და იდუმალი ატმოსფერო. გზადაგზა ხედავს, რომ სოფელი დაცლილია, თუმცა მალევე შეხვდება უცნაურ არსებებს, ადამიანური ფორმის, მაგრამ ხეცური ძალის მქონეებს, რომლებსაც ადგილობრივები ლიკანებს უწოდებენ. ლიკანები არიან სოფლის მაცხოვრებლები, რომლებიც დაინფიცირდნენ კადოუ პარაზიტით. ბიოლოგიური იარაღით, რომელიც დედა მირანდამ შექმნა მეგამაისიტის ბაზაზე. ეს პარაზიტი ადამიანებში იწვევს ძლიერ მუტაციას, ზოგი მუტაციას უძლებს და ხდება უნიკალური ბიოიარაღი, ხოლო დანარჩენი გადაქცეულები ხდებიან უკონტროლო ხეცური არსებები, ანუ ლიკანები. მათ სხეულს ბეწვი ფარავს, აქვთ გაუმჯობესებული სმენა, ხედვა და თითქმის ცხოველური ინსტინქტები. თუმცა ზოგიერთ მათგანს ჯერ კიდევ აქვს ადამიანური ცნობიერების კვალი. ისინი ემორჩილებიან დედა მირანდას, რომელიც ფსიქიკურ კავშირს იყენებს მათ სამართავად. საწყისი შეტაკების შემდეგ ითანი ხვდება უცნაურ ვაჭარს, რომელიც მას დახმარებას თავაზობს. დუკი იდუმალი ფიგურაა, უზარმაზარი ადამიანი, რომელიც გადაადგილდება მთელ სოფელში და ითანს თავაზობს იარაღებს, მოდიფიკაციებსა და საჭმელს. მის შესახებ თითქმის არაფერი ვიცით, არც მუტირებულია, არც მტრულია, თუმცა აშკარა რომ მას გააჩნია ღრმა ცოდნა სოფლის 4 ლორდისა და დედა მირანდას შესახებ. ის თითქოს მაყურებელივით აკვირდება მოვლენებს და ითანს მხოლოდ იმ შემთხვევაში ეხმარება, როცა მას ეს სჭირდება. შესაძლოა დუკი იმ ძალებს ეკუთვნის, ვინც ბალანსის დაცვას ცდილობს, ან უბრალოდ ამ ყველაფერში საკუთარი ინტერესები ამოძრავებს. დუკის დახმარებით ითანი იწყებს მოგზაურობას მთელ ტერიტორიაზე, სადაც ხვდება 4 ლორდს, დიმიტრასკუს და მის ქალიშვილ ვამპირებს, ბენევიენტოს ილუზიურ სახლში, მოროს, რომელიც ტბას მართავს და საზარელ მუტანტად გადაიქცა, ჰეიზენბერგს, რომელიც თავის ქარხანაში ქმნის კიბორგების არმიას. თითოეული მათგანი მირანდას ემორჩილება და მათ სჭირდებათ როუზის სხეულის სხვადასხვა ნაწილი მის რიტუალში გამოსაყენებლად. ჰაიზენბერგთან საბოლოო ბრძოლა განსაკუთრებით რთულია. იგი მუტირდება რკინისა და ხორცის კომბინაციად, უზარმაზარ მანქანა მონსტრად. ითანი მის დასამარცხებლად იყენებს სამხედრო საბრძოლო პლატფორმას, რომელსაც კრისი ქარხნის ქვეშ აღმოაჩენს. ამის შემდეგ ითანი ეჯახება დედა მირანდას, რომელმაც გაამხილა, რომ მია გაიტაცა და მისი ფორმით იმყოფებოდა ითანის
სახლში. მირანდას მიზანია აღადგინოს თავისი გარდაცვლილი შვილი ევა და ამისთვის გამოიყენოს როუზის სხეული. ასევე ითანს გულსაცლის. მირანდა გადის 4 მუტაციის ფაზას და ხდება თითქმის ღმერთისმაგვარი არსება. პარალელურად კრისი პოულობს მიწისქვეშა ლაბორატორიას, სადაც მია ჯერ კიდევ ცოცხალია. კრისი ათავისუფლებს და აღმოაჩენს ინფექციის წყაროს მეგამაისიც. აყენებს ბომბს და მზადაა ყველაფერი ააფეთქოს. საბოლოო ბრძოლაში ითანი უკლავდება მირანდას. ბრძოლა სასტიკია, მაგრამ ითანი ანადგურებს და საბოლოოდ იხსნის როუზს. თუმცა გაირკვევა, რომ ითანი ინფიცირებულია ჯერ კიდევ ბეიკერების სახლში გადატანილი ინფექციით. მისი სხეული იწყებს დაშლას, რაც ნიშნავს, რომ მას სიცოცხლის მცირე დრო რჩება. ითანი როუზს გადასცემს კრის და თავად რჩება მეგამაისიტის აფეთქების ეპიცენტრში. აფეთქებს ბომბს და თავის სიცოცხლეს წირავს, რომ გაანადგუროს ინფექციის წყარო. მია, კრისი და როუზი ვერტმფრენი გარბიან. სოფელი, რომელიც ერთ დროს წყნარი იყო, ახლა სამხედროების მიერ მიწასთან სწორდება. მოვლენები ვითარდება 16 წლის შემდეგ, რაც ითან ვინტერსმა თავი გაწირა შვილის გადასარჩენად. ახლა უკვე თითქმის სრულწლოვანი როუზმარი ვინტერსი გარიყულია გარშემოყოფებისგან და სძულს საკუთარი ზებუნებრივი ძალები, რომლებიც მეგამაისიტის მეშვეობით ერგო დაბადებისას. ის ნატრობს იმპულსურ, ნორმალურ ცხოვრებას, სადაც არ უწევს მუდამ დამალვა. როუზი უკავშირდება ჰანას, მკვლევარს, რომელიც მუშაობს BSA-სთან და ამბრელას მემკვიდრე ჯგუფებთან. სთავაზობს გამოსავალს. შევიდეს მეგამაისიტის ნაშთში შემონახულ ცნობიერ სივრცეში, რათა იპოვოს და ამოიღოს ძველი კრისტალი, რომელიც მოაშორებს ძალებს სამუდამოდ. როუზი გადადის ეგრეთ წოდებული მეგამაისიტის ცნობიერებაზე დაფუძნებულ რეალობაში. სივრცე, სადაც არც ფიზიკის კანონები მოქმედებს და არც სიცოცხლის სტანდარტული გეგმა. აქ ყველაფერი არის დამახინჯებული წარსულის ანარეკლი. დიმიტრასკუს სასახლე, ბენევიენტოს სახლი, მირანდას ლაბორატორია და ჩრდილოვანი ქალაქის ვარიანტები. ის ხვდება საკუთარ კლონებს, ნიღბიან როუზებს, რომლებიც მტრულად უყურებენ მას. ეს რეალობა არის მეგამაისიტის მეხსიერებაში ჩარჩენილი ადამიანების ცნობიერების ნაკრები. მეგამაისიტი ინახავს ყველა სულიერ ანაბეჭდს, ვინც ოდესმე შეეხო, მათ შორის ითანი, ეველინი და მირანდაც. როუზს მუდმივად ავიწროებს აგრესიული და დესტაბილიზებული ეველინი, რომელიც ცდილობს დაარწმუნოს, რომ მარტოობაა მისი ბედი და წყევლა. ეველინის ცნობიერება არ არის მკვდარი, ის მეგამაისიტის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერად ჩაბეჭდილი სულია. როუზს გვერდით უდგას იდუმალი არსება, რომელსაც მხოლოდ ტექსტური გზავნილებით ეკონტაქტება. დასასრულს ვიგებთ, ეს არის ითან ვინტერსის ცნობიერება, რომელიც მეგამაისიტში ჩარჩა საკუთარი გარდაცვალების შემდეგ. იგი უყურებდა ყველაფერს, რასაც როუზი ცხოვრებაში აკეთებდა. ის სწორედ ამ რეალობაში ებრძვის მირანდას ცნობიერების ანარეკლს როუზთან ერთად. როუზი ასევე ხვდება დიუკის ბნელ ვერსიას, რომელიც ამ სივრცეში იქცა მეგამაისიტის манипуляციურ ფიგურად. დიუკი აქ არაა რეალური, ის წარმოადგენს მეგამაისიტის მიერ შექმნილ დამახინჯებულ ემფისის, რომელიც თამაშობს ანტაგონისტის როლს. ეს მისი რეალური ბუნების არასწორი ანარეკლია, რადგან ვილიჩი დუკი არც კარგია და არც ცუდი, უბრალოდ ნეიტრალურია. როუზი ბოლომდე იღებს თავის ძალებს, ხვდება, რომ საკუთარი თავის უარყოფა მას ვერ განკურნავს. ის უპირისპირდება მირანდას ცნობიერებას, ამარცხებს და საბოლოოდ ანადგურებს კრისტალს, რომელიც ძალების დაკარგვის ერთადერთი გზა იყო. ეს არის გამარჯვება არა ძალაუფლებით, არამედ საკუთარი თავის მიღებით, როგორიც არის. ის არ ირჩევს ძალების მოშორებას, არამედ ითვისებს მათ და ანადგურებს კრისტალს. რას ვიგებთ Shadows of Rose-დან? მეგამაისიტი ინახავს ყველა გარდაცვლილი ადამიანის ცნობიერებას, მათ შორის იმითაც, ვინც იქ დაიღუპა ან შეეხო. ითან ვინტერსი ფაქტობრივად არ არსებობს ფიზიკურად, მაგრამ მისი ცნობიერება კვლავ ცოცხლობს მეგამაისიტში. ეველინის ცნობიერება აქტიურია და აგრესიულად იქცევა. მას სურს, რომ სხვაც დაიტანჯოს როგორც თავად. როუზს აქვს ძალები, რომლებიც მოლტთან და მეგამაისიტთან ბიოლოგიურადაა დაკავშირებული. ის ამ ძალებს ბოლომდე იღებს და აკონტროლებს. დიუკის ბუნება უცნობია, მაგრამ მისი ბნელი ვერსია მხოლოდ ანარეკლია, არა რეალური არსება. რამდენიმე წლის შემდეგ გაზრდილი როუსი ავტობუსით მიემგზავრება სასაფლაოზე მამამისის საფლავს. თან Village of Shadows წიგნი მიაქვს. სასაფლაოსთან მისულ საიდუმლო ორგანიზაციის აგენტი ეკონტაქტება. ხუმრობით ეძახის ეველინს, რის გამოც როუზი ბრაზდება და აფრთხილებს მეორედ აღარ უთხრას. როუზი მანქანაში ჯდება, მიდიან და შორიდან გზაზე უცნობი ფიგურა ხვდებათ. ამ დროინდელი მონაცემებით ფანები ვარაუდობენ, რომ ითან ვინტერსია. სიუჟეტი ვითარდება ალისია ეშკროფტის შვილის გრეის ეშკროფტის ირგვლივ. ალისია იყო ცნობილი ბიოეთიკის მკვლევარი და ჟურნალისტი, რომელმაც მრავალ საიდუმლო ამბრელას პროგრამას ახადა ფარდა. თუმცა Resident Evil 7-ის მოვლენებამდე ცოტა ხნით ადრე ის უგზოუკლოდ ქრება გამოძიებისას ვრენვუდის სასტუმროში, რომელიც მდებარეობს დანგრეული რაკონ-სიტის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში. გრეისი მის კვალს მიყვება და მივყავართ განადგურებული რაკონ-სიტის სიღრმეში, რომლის ტერიტორიაც მიუხედავად წლების გასვლისა, ისევ დახურულია და უსაფუძვლოდ მკაცრად დაცული. თითქოს ამბრელას მემკვიდრეებმა ჯერ კიდევ ვერ დაასრულეს თავისი საქმე. ჯერჯერობით ეს არის ცნობილი, რაც ვიცით რექვიემის შესახებ. ეს იყო ისტორია, რომელიც დაიწყო უბრალო ექსპერიმენტით.
და გადაიქცა კაცობრიობის უკვდავ კოშმარად. ამბრელას დაცემა არ იყო ბოროტების დასასრული. ის მხოლოდ ახალი სახელებით, ახალი მიზნებითა და ახალი ორგანიზაციებით დაბრუნდა. მაგრამ სიბნელე ყოველთვის ერთსა და იმავე ფესვზე ბრუნდება. ამ ისტორიაში იყვნენ ისინი, ვინც არასდროს დანებდა, ვინც ყველაფერი დაკარგა, მაგრამ მაინც იბრძოლა. დიდი მადლობა ყურებისთვის. ამ ვიდეოს მომზადებას 2 თვე-ნახევარი დაეთმო. ასე რომ თუ შენს ბრძოლას აგრძელებ, გთხოვ გამოიწერე არხი. ეს არის ჩემი мотиваცია მომავალ ისტორიებზე მუშაობისთვის და მეტი ხარისხისთვის. მადლობა ყურადღებისთვის, დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეები, განხილვები, მიმოხილვები და ისტორიები. შემდეგ ვიდეომდე დროებით.